აურდ ჩვენ იმას უკეთ ცნებით ღირებულებების თემებზე გვაქვს ჩვენ მუშაობა და რიგით მე17 წიგნს კითხულობთ ახლა ჩვენ. ბიბლია იმით არის უცნაური და საოცარი, რომ მრავალფეროვნება არის თემების თვალსაზრისით, წიგნების თვალსაზრისითაც. ერთ-ერთი ასეთი უჩვეულო წიგნი არის რიგით მე17 და ესთერის წიგნი. საინტერესოა მთელი რიგი მოსაზრეები. ჯერით ეს არის სპარსული პერიოდი. იცით რომ სპარსეთის იმპერიის პერიოდი მოიცავს 228 წელს, თუ ახლოს ავიღებთ 550 წელს, როცა მიდიის სამეფო დაიქვემდებარა აქემენიდთა დინასტიამ, რომელიც სათავეში კიროსი არის. მოყვება ამას ის მეფეები და ბიბლიაში ესთერში ხუთი მეფიდან ოთხი მოხსენიებულია, მარტო კამბიზი. მეფე კამბიზი არჩას დუმილის პერიოდემან ეზრაში რო ვისწავლეთ, მაგრამ დანარჩენი კიროსი, დარიოსი, დარიოს პირველი, კამბიზი არ ფიგურირებს, იმიტომ რომ გითხარით დუმილიამან. შემდეგ ქსერქსე და არტაქსერქსე. აი ესენი მოხსენებულია. იმ პერიოდებს რო გავეცანეთ, მევადექით სპარსულ პერიოდს და ისრაელერს მიყვებით, რა არის და როგორ არის და რატომ არის ეს უცნაური წიგნი. ჯერ ერთი იმით არის, რომ 66 წიგნიდან ეს მეორე წიგნი არის ქალის სახელს რო ატარებს. ჩვენ ვიცით რომ ქალის სახელით ერთი წიგელი არის კიდე რუთი. შემდეგ არის მეორე კიდე უცნაურობა ის რომ ამ წიგში ღმერთის სახელი არ მოიხსენიება. არც ღმერთის ტიტულების თვალსაზრისით, არც ნაცვალ სახელით და ამავე დროს 192 ჯერ მოხსენებული წარმართი მეფის სახელი მათა. რატომ არის ეს? ასევე მეორე წიგნი არის ამასთან ერთად რო გვერდზე დაუყურეთ ქებათაქება. სიტყვა ღმერთი არ ფიგურირებს. ჩვენ კი ვიცით, რომ ბიბლია ღმერთზე დაწერილი წიგნია, სულ ღმერთზე არის მაგა, საერთოდ ღმერთი არის მთავარი და მისი თვისებები. ესე იგი, რა თემები, აი თეოლოგების კვლევა-ძიებით ამოყრილია ბიბლიიდან თემები, საინტერესო თემები და აი მაგალითად გამოსვლა თემა არის, გამოსყიდვის თემა არის მანდ. შემდეგ რუთი ჩვენ ვიცით, ეს არის რომანტიკული სიყვარული ნაწილი გამოსყიდვისა ხოლო სიყვარულის ფორმით. და როგორც შეიყვარა ეკლესია ქრისტემ, ლამაზი წიგნი მისავლეთ რუთი, იობი, ვიცით ეს არის მონანიება, ეს თემა თეოლოგებმა კვლევა-ძიების შედეგად რო გადავხედავთ, ამოიღებთ ამას. იონა არის ეს აღდგომაზე და ახსოთალბათ იონა ასე თუ ისე გაგიგიათ. რუთი კი არის პროვიდენციაზე. პროვიდენცია ლათინური სიტყვა არის, გითხარით რუსულად მაგას პრომისლი ქვია და ქართულად თუ შეიძლება ითქვას წინასწარ განჭრეთ და წინასწარ რაღაცის დასახვა. ლათინური პროვიდენცია შევინარჩუნო ჩვენ საალექციო საუბარში და ახსნა განმარტებით მოგაწოდეთ ეს რას ნიშნავს. ესე იგი, ამ წიგში ესთერში სპარსული სახელია ქალისა, რომელსაც იშიფრება როგორც ვარსკულავი და იგი ებრაელი გოგონა იყო, გადასახლებული იყო ბაბილონში, იცით ისრაელიერი და ჩვენ ეს ვისწავლეთ. ახლა მე ჩხარა მინდა ვილაპარაკო, იმიტომ რომ ძალიან ბევრია სალაპარაკო და ვერ ჩავეტევით დროში საალექციო საუბარში. ნატალიამაც უნდა ილაპარაკოს, მე უნდა ვილაპარაკო კიდე, თორე ისე რა საინტერესოა, რომ ამის წინა ისტორია, პრეისტორია მოგიყვეთ მაგალითად, დავიწყოთ. საინტერესოა ხო ისტორია და განვლილი ადამიანების ცხოვრება, ისტორია და მითუმეტეს ისეთი იმპერიებისა, როგორც იყო აღმოსავლური იმპერიები. რო დასავლეთი ამ დროს არ ფიგურირებს. 766 წელს უკვე ძველი წელთა აღრევით ათენის ოლიმპიადა, 753 წელს რომი არსდება. ჩვენ კიდევ ვსწავლობთ რომელ ეპოქას. მერვე, მე-9, მე-10, მე-11 საუკუნე ძველი წელთა აღრევით. ესე იგი, აღმოსავლეთია ცენტრი, ხომ? აღმოსავლური იმპერიები ვისწავლეთ. ეგვიპტე, ასურეთი, ბაბილონი, მიდის სამეფო. ბიბლიაში ისე დიდი ადგილი ამას არ აქვს დაკავებული, იმიტომ რომ ისრაელთან შეხება ვისაც აქ იმას ვსწავლობ და სპარსეთის დიდი იმპერია, რომელიც ძალიან დიდი ხანი იარსება. მიდის ვასალი იყო თავის დროზე და ბოლოს კამბიზი 550 წელს იპყრობს ამას და შემოდის აი ამ ტერიტორიაზე დღევანდელი აზერბაიჯანის, ირანის მაგმედამოებში და ძალიან საინტერესო ისტორია აქემენიდთა დინასტია, სპარსეთი. სხვათაშორის სპარსეთი დღევანდელი ირანის ისლამური რესპუბლიკა რო არის 925 წლამდე სპარსეთი ერქვა. მერე გადაერქვა ირანის ისლამური რესპუბლიკა. ეს სხვათაშორის რო იცოდეთ. ეხლა აი ეს ისტორიული დოკუმენტი, რომელიც ჩაწერილია და არ დაგვაწყდეს საერო ლიტერატურა არ არის, არის ბიბლია ღმერთის წიგნია. რატომ არის მოთავსებული აქ? იმიტომ რომ აქ ისრაელიერზეა ლაპარაკი. ესე იგი, რა მოხდა მან და რა არის და ამ სპარსულ პერიოდში, როცა ვეცნობით, რომელიც ბიბლიური ქრონოლოგიით 129 წელს შეიცავს, ისე სპარსეთის მთელი ეს სამეფო დინასტია მეარსება 228 წელი და ამას ბოლო მოუღო ალექსანდრე მაკედონელმა 322 წელს. ჩვენ გვაინტერესებს ბიბლიური სპარსეთი ახლა. ბიბლიური სპარსეთი მოიცავს, რომ გავწელოთ 129 წელი 400-მდე თუ ჩამოვალთ, 400 წელი ძველ წელთან აღწევთ. ჩვენ ეს ვისწავლეთ: ეზრა, ნეემია, ესთერს ახლა გავდივართ და ამასთან პარალელზე ანგია და ზაქარიას, მალაქიას წინასწარმეტყველები. რომ კარგად შეიკრიბოს ეს და რაღაცა ჭკუის სასწავლებელი პრაქტიკული, აი რაზეც დღეს თავში ვილაპარაკობთ, როგორ ავწთეთ იმ სისულელებს, რაც თავში ვილაპარაკეთ. ხო, ადამიანს არაფერი შეუძლია.
რატო გონი ადამიანს რომ ამე შეუძლია, ეს ცალკე თემა არის. ესთერში ჯერეთ ესე კარგად სიუჟეტურად იკითხება 10 თავია, სულ კანონიკურში 10 თავია, მაგრამ ამავე დროს არის არაკანონიკურიც 6 თავია დამატებული, სადაც ბევრი არის ინფორმაცია ღმერთზე. თითქოს გამოასწორეს, მაგრამ არაკანონიკურია ის და არ არის შეტანილი მაგაში. ვისაც არაკანონური ციგნები აქვს ანა ისეთი მართლმადიდებლობაში და კათოლიციზმში, ეგ დამატებული არის 10 თავს, კიდე 6 თავი აქვს და აი იქ არის თუ არის ღმერთზე ლაპარაკი. ეს არ ჩათვალავს სწორად, ვთქვათ, აი სულიწმინდამ და ჩვენ ვიცით 66 ციგნის სახით და კანონიკური 10 თავი არის ესთერის. რა ისტორია ეს და რატომ არის მთავარი გმირად აქ ქალი? ებრაელი ქალი არის, ახალგაზრდა ქალი. პერიოდი გაშლილი არის ამის ქრონოლოგია რო ვიცოდეთ 10 წლის ისტორია გადმოცემული აქვს. ქსერქსე სპარსეთის მეფე არის და დაანდიდების მწვერვალზე არის და უდიდესი იმპერია არის რო დაიწყო პაპის პაპა მერე აღარ ამას მემკვიდროებით. ერგო და ეს ის ქსერქსე რომელიც ხან ატაქსერქსეთ მოიხსენია ახაშვეროშად არ დაგვაბნიოს სამან. ფაქტობრივად ეს ქსერქსია ისტორიულში და ატაქსე მისი შვილია და ეს ტიტულია და სახელი არ არის მამას ნიშნავს ატაქსეს უფროს მამას, დიდ მამას, აი ესეთ და მამასავით იყო იმპერიაში. ამის დროს ზენიტზე იყო სპარსეთის იმპერია. აწარმოებდნენ დაპყრობით ომებს და ფაქტობრივად დაპყრობილი ჰქონდა იმჟამინდელი მთელი მსოფლიო. ინდუეთიდან დაახლოებით დღევანდელი პაკისტანის ტერიტორიიდან მოდიოდა ეგვიპტის ჩრდილო-აღმოსავლეთ მხარეს და აფრიკის რაღაც ნაწილებს მოიცავდა. ესე იგი, უდიდესი იმპერია ხომ? 127 ოლქი შედიოდა პროვინცია ამაში. უდიდესია. არ გინდათ ეს განაგოდა. მიუხედავად ამისა, მას უნდა კიდე დასავლეთით წამოსულიყო და დასავლეთში ეწარმოებია ომები. მამამისმა ქსერქსეს მამამისს დაიწყო და 490 წელს ცნობილია ეს ბერძენ სპარსელთა ომები, რომელიც ამის წყაროს ჰეროდოტე გვაძლევს. ეს არის ისტორიის მამა, ჰეროდოტე, მე-5 საუკუნე და ძველ წელთა აღწერს 490-480 წლებში, სავარაუდოდ ზუსტ თარიღი არის დაბადების, აი ესე არის ისტორიოგრაფიაში. მე კემბრიჯის ისტორია მაქვს და ის არის ჩემთვის კომპეტენტი. კემბრიჯის ესეც სათაურით ძველი მსოფლიოს კემბრიჯის ისტორია. კემბრიჯი ინსტიტუტი მუშაობს და იმის 16 ტომი არის გამოცემული და როდესაც მე თქვენთან აი სასაუბროთ ვემზადებოდი, კიდე ერთხელ გადავხედი ამას, რომ ვიცით ხან ხან გამეორებად საჭიროა, ხო შეიძლება წახდეთ, ადამიანი ვარ მე და ხანდახან უნდა შეამოწმო, რაც ლაპარაკობის, ხوار და გავიწყდა, იქნებ სხვა რაღაცა გაბატონდა და გუშინაც კიდე ჩემს ბიბლიოთეკიდან გადმოვიღეს კემბრიჯის ისტორია და დამინტერესდი, გამიტაცა, კითხავ და ამის 2 საათამდე კიდე გავყევის იმიდის სამეფოს სპარსეთს და ჰეროდოტეს ცნობები მაგალითად, რომელიც ძალიან კარგად აღწევს კრეტა მიკენის კულტურას, მიკენის განსაკუთრებით კრეტის მეფეზე, ასევე მიდის სამეფოს და სპარსეთის ბერძენ სპარსელთა ომები, რომელიც 50 წლის განმავლობაში მიდიოდა. პირველ ეტაპზე 490 წელს სასტიკი მარცხი იგემა სპარსეთის მეფემ და ეს კომპლექსი შემორჩა სპარსელებს და გამართა მარათონთან ბრძოლა. მარათონი ცნობილი არის, ხო იცით რომ მარათონი სოფელ ათენთან ახლოს მარათონში გამარჯვეს ბერძნებმა და შიკრიკი აფრინეს ხო ათენში და აქედან მარათონელი მორბენალი 52 კილომეტრი და ცოტა მეტი ირბინა კაცმა და გამარჯვეს, გამარჯვების მიდან მოკვდა, გარდაიცვალა. ესე იგი სპარსელები ურიცხვნი იყვნენ, მაგრამ ინდივიდუალობა, ეს იმპერია მოდის დასავლეთისკენ, მეგობრებო. და მართლაც 322 წელს ალექსანდრე მაკედონელმა აღმოსავლური იმპერია გაანადგურა და უკვე დასავლეთმა აიღო დროშა იმპერიისა. საბერძნეთი, რომი და ასე ბრიტანეთი, ეს ცალკე თემა არის. ესე იგი დიდი ხნის ესეთი დიქტატორული, ესე პიროვნული მონარქისტული მართლობა შეიცვალა დემოკრატიული მეფე და დემოკრატიული აკვანი ირწევა ათენში და ამხრივ ყველაზე საინტერესო კიდე არის საბერძნეთის ისტორია. ხო, სპარსეთის, ბაბილონის, ასურეთის, ახლა ძველი აღმოსავლის ისტორია, ასე თუ ისე ქალებს კი უჭერთ ამის გაკითხვა, მაგრამ ბიბლიასთან რაც დაკავშირებულია, ის მაინც ცოტა რაღაცა წარმოდგენა უნდა შეგვექმნას, რომ აი წარმართულ სამყაროში ერთი უაზესი ისრაელი რო არის. და ღმერთი როგორ მიყვება მას, ამ ფაქტორად ცოცხალი ღმერთი მაინტერესებს და დღესაც ჩვენ ახლა ნახეთ გაუგებრობაში ვარ მთელი პლანეტა. ორი ორიენტაციები როგორ ავიღოთ? ამიტომ გავუჭებით ამას, ეს ჩვენი ღუზა არის, ჩვენი კომპასია, ჩვენი სახსნელი საშუალება არის ბიბლია. ეხლა ჩვენ ისტორიული წიგნის მე-12 წიგნს ვკითხულობთ და ახლა რას ვადევნებთ აყოს? გახსენების თვალსაზრისით, ჩქარულაპარაკობ მეგობრებო, მომიტერეთ. პირველი, ესე იგი, გავიხსენოთ ის, რომ ისრაელის სამეფო რო იყო 2, ეს არის 931 წელი და გაიყო 2-ად. ჩრდილოეთი და სამხრეთი სამეფო დარჩა 10 შტოიკით. სამხრეთში 2 ბენიამინის შტო და იუდას, მთავარი ჩვენ იუდას ხალხს მიყვებით. მოიხსენოთ 722 წელს ასურეთმა ტყვეც აიყვანა ჩრდილო სამეფომ და ამით არსებობა შეწყვიტა და 126 წელს მე 586-ზე ძველი წელთა ღრიცხვებია ჩვენს საუბარში. ბაბილონმაც ტყვეთ წაიყვანა სამი ტალღით შემოსევით ისრაელიერი და ჩვენ გავყევით ისრაელიერს და ეზრა ნეემია სწორედ იქიდან დაბრუნების ისტორია არის და რაოდენ საწყენი იყო, რომ ბაბილონსა და შემდგომ სპარსეთის იმპერიაში მიმობნეული ისრაელიერი, რომელიც გაიფანტა ღმერთის ნებას არ გამოეხმაურა და
უკან ისრაელში 60000-ზე კაცზე მეტი არ დაბრუნებულა. აი ვინც იქ დარჩა რაბედი ეწია, ამას გვასწავლის ესთერი. ქრონოლოგიურად ვიმეორებ, ესთერის ისტორია გაშლილია 10 წლის ისტორია. ქსერქსეს მესამე წლის თავზე, ქსერქსე მეფობდა 485 წელი, ძველი წელთაღრიც სხვა, 20 წელი იმეფა, 65 წელი, 465 წელი. ამ ციკში აღწერილია ის პერიოდი სწორედ. ეზრაში მე-6-ე, მე-7-ე თავში შვალეთში რა ხდებოდა. და ამიტომაც თქვენ სამი ციგნი ერთად როცა გაიაზრებთ, სწორი წარმოდგენა გვექნება ჩვენ ამაზე. ნუ ქალებს უჭირთ თარიღების დაზეპირება ისტორიული, მაგრამ ღმერთის დახმარებით რა არ შეუძლია ადამიანს ხომ ყველაფერი და აგვიტკენს, როცა მასზე ვლაპარაკობთ, აბა მე საიდან ვიცი ყველაფერი ხო? როცა გიყვარს, რაც გიყვარს, ხო ის ყოველთვის გახსოვს. ესთერი ახლა კიდევ ვიმეორებ, იმიტომ არის საინტერესო, რომ ღმერთი თუ ხალხი არ არის ერთგული მაგისი, ღმერთი თავის სიტყვას არ წეხავს. და შესულდა მეორე ჯულის კანონის 31 თავის მე-17 მუხლით ვარ ვწდები. დავფარავ ხელებსო, ღმერთი რო იძახის. მხოლოდ იმიტომ, გახსოვთ ალბათ, ჯერ სანამ მოსეს წინამძღოლობით რომ მოდის ისრაელერი და ისუ ნავინის უნდა გადააბაროს, ბოლო გამოსამშვიდებელი ქადაგება მოსემ წაიკითხა და იქ გაახსენა ამ ხალხს, ეს არის 1857-1807 წლების ძველი წელთაღრიცხვით, ამ 40 წლიან იმაში დაიწერა ხუთ წიგნეული, ახსენებს შეგონებარი და წინასწარ ღმერთი ეუბნება რა ელოდება ამერს. ნაწინასწარმეტყველება ბაბილონის ტყვეობა, შემდეგ იერუსალიმის დაქცევა რომაელი ჯარისკაცებზე, რაც შესულდა 100%-ით და რამაც რო უსმენს ხალხი, გახსოვთ ალბათ ერთ-ერთ ფსალმში ისიც არის, რომ ღმერთო ენა ააკარი ჩემს ასას, თუ მე დაგივიწყო ლოცვებშიო. ზუსტად ეს მოხდა. და იქვე წერია ესეთი რამე, მე დავიფარებ ჩემს სახეს ხელით, რომ თქვენი წარმართული რელიგიასთან ზურგი რო შემაქციეთ, რომ ეს მე არ დავინახო. ეხლა თუ ამით ვიხელმძღვანელებთ ესთერში, ღმერთი ჩრდილიდან არის, კი არ გაქრა და პროვიდენციით მუშაობს. ასე რომ დაგვამშვიდოს სიმარო, როცა ჩვენ სხვათაშორის ამ წიგში არც ლოცვა არის, მარტო ის არის მარხვა, მაგრამ არც მარდოქე ლოცულობს, არც ესთერი. დავიწყებული აქვს ყველაფერი. ესთერი გაზრდილია ტყვეობაში. ეს ზდის მაგას ბიძაშვილი, უფროსი ბიძაშვილი, მას ოჯახი მოუკვდა და ბიძის შვილი არის ის, რომელიც იშვილა მარდოქემ ესთერი და ებრაულად მას სახელი აღაზა ქვია, რომელიც ყვავილია მირტას ნიშნავს და შეიცვალა ვარსკვლავი იგივე მერე რაც სპარსულად ესთერი ქვია. სავარაუდოდ ჩვენ ისეც არ ვიცით პატარა ისტორია რომ მოგაწოდოთ ვინ არის ამის ავტორი, მიწერი ავტორი, მაგრამ მეცხრე თავის 29 მუხლში ამავე ციკში რაღაცა მინიშნება არის და ზოგი თეოლოგები ამას ებღაუჭება. კარგად რო წავიკითხე მე გულდასმით, ვერ დამაჯერა მაგ მუხმა რომ აშკარა თქვათ ავტორად ან ესთერი ან მარდოქი გამოაცხადო. სხვადასხვა მოსაზრებით არის ეზრაც, ნეემიაც, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ბიბლია სულიწმინდით არის დაწერილი და ღმერთმა შეგნებულად ავტორზე არაფერი არ მეანიშნა, მაგრამ აშკარა რომ ავტორი ებრაელია და კარგად ციცის სპარსული იმჟამდელი ცხოვრება და დაახლოებული პირი უნდა ყოფილიყოს სპარსულ სამეფო კარზე. კიდევ ვიმეორებ, ქრონოლოგიურად მოიცავს 10 წლის ისტორიას, რაც ახლა ჩვენ ვსწავლობთ. ქსერქსეს პერიოდი არის. ვიმეორებ, მესამე წლის თავზე იწყება ქსერქსეს გამეფებიდან მესამე წლებზე 483 წლის, აქედან ვიწყებთ პირველი თავი, ამას გვაუწყებს და მეორე თავიდან მე-7 წლის თავია გამეფებისა. და უკვე როცა ჩვენი ესთერი სადედოფლო თან ჰარამხანასთვის არის გამზადებული. თავიდან თუ ეს ვერ ჩაიჭრება და ჰარამხანაში ამოყოფდა თავს. და მე-12 მეფობის თავზე უკვე ამას გვამცნობს მესამე მეათე თავი, უდაველიერის გამოხსნისა და გადარჩენის თავებია აღწერილი. ეს კომპოზიციურად. ახლა დანარჩენს კი დაწვრილებით, ესა როცა ტექსტს გავიცნობთ პირველი ორ თავს, ძალიან საინტერესო თემა არის. მერე მოგიყვებით და ძალიან ბევრია სალაპარაკო. ახლა კი ვთხოვოთ ტექსტი პირველი ორ თავი წავიკითხოთ, მე ნატალიას მოუხმოთ. აბა, კარგად იყავით, დიდი მადლობა და დროებით. აბა, მოისმინოთ. ესთერი ავტორის სახელი უცნობია, მაგრამ იგი ნამდვილად უნდა ყოფილიყო ებრაელი, რომელიც კარგად იცნობდა სპარსულ ტრადიციებსა და ენას. შესაძლოა ეს მორდექაი ან ეზრა იყოს. ესთერის წიგნი ხატოვანი თხრობა, რომელიც ძველი წელთაღრიცხვით მე-5 საუკუნეში ღვთის ერის გადარჩენის ამბავს უკავშირდება. წიგნის სახელწოდებას იღებს ლამაზი ობოლი ებრაელი ქალის სახელისგან, რომელიც სპარსეთის მეფის ახაშვეროშის მეუღლე გახდა. ზოგადად მიღებულია, რომ ეს გახლავთ მეფე ქსერქსე პირველი, რომელიც ტახტზე დარიოს პირველის შემდეგ ავიდა ძველი წელთაღრიცხვით 485 წელს და 20 წლის განმავლობაში განაგებდა ინდოეთიდან ეთიოპიამდე გადაჭიმულ 127 პროვინციას. იგი სპარსეთის დედაქალაქ შუშანში ცხოვრობდა. ამ დროისთვის ებრაელთა გარკვეული რაოდენობა კვლავ ბაბილონში იმყოფებოდა სპარსეთის მმართველობის ქვეშ.
თუმცა მათ ჯერ კიდევ 50 წელზე მეტი ხნის წინ მიეცათ იერუსალიმში დაბრუნების უფლება. წიგნში აღწერილი ამბავი 4 წლის განმავლობაში ვითარდება და ქსერქსეს მეფობის მესამე წელს იწყება. ესთერის წიგნი გახლავთ სწავლება მტრულ გარემოში ღვთისერის გადარჩენის შესახებ. ჰამანს, რომელიც მეფის შემდეგ პირველი კაცი იყო, ებრაელების განადგურება სურდა. გარკვეული ხრიკების წყალობით მან მოახერხა მეფის დათანხმება იუდაელთა გაჟლეტაზე. ამ დროს წინა პლანზე გამოდის ესთერი. ღმერთი მას ებრაელთა გადასარჩენად იყენებს. ჰამანი ჩამოხრჩობილია, ხოლო მორდოქაი, რომელიც სპარსეთის იმპერიაში მცხოვრები იუდაელთა წინამძღოლია, პირველი მინისტრი ხდება. ამით საფუძველი ეყრება ფურიმის დღესასწაულს, რომელიც ებრაელთა გადარჩენის აღმნიშვნელია. ესთერის წიგნის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ უფლის სახელი ნახსენები არ არის, თუმცა ღვთისა და მისი გზების კვალი მთელ წიგნში შეინიშნება, განსაკუთრებით ესთერისა და მორდექაის ცხოვრებაში. ადამიანური პერსპექტივით ესთერი და მორდექაი ყველაზე ნაკლებ შესაფერისი იყვნენ იმისათვის, რომ ერის ფორმირებაში მნიშვნელოვანი როლი დაკისრებოდათ. მორდექაი ბენიამინის ტომელი გადასახლებული იყო, ხოლო ესთერი მისი ობოლი, შვილივით გამოზრდილი ბიძაშვილი. ქალის სულიერ მოწიფულობაზე მეტყველებს იმის გაცნობიერება, რომ ღვთისმიერ დადგენილ დროს დალოდებოდა და მეფესთან მიეტანა სათხოვარი ერის დახსნის შესახებ და ჰამანის სამხილებლად. მორდექაიც ამჟღავნებს სულიერ სიმწიფეს ღვთის ძიებაში. ამის შედეგად მან სწორად შეარჩია დრო, როდესაც ესთერს თავისი ებრაული წარმომავლობა უნდა გამოეშკარავებინა. ამგვარად ღვთისგან წარმართული დაძაბული ვითარებები გადამწყვეტი მნიშვნელობის მქონე აღმოჩნდა და შექმნა ამ წიგნის სულიერი საფუძველი. და ბოლოს ესთერსა და მორდექაის ღვთის ეშინოდათ და არა კაცისა. შედეგების მიუხედავად მორდექაიმ უარი თქვა ჰამანისთვის პატივის მიგებაზე. ესთერმა სიცოცხლე საფრთხეში ჩაიგდო და თავისი ხალხის გულისთვის გამოუძახებლად შევიდა მეფესთან. მათი მისია ერის სიცოცხლის გადარჩენაში მდგომარეობდა, რომლის განადგურებასაც მტერი ზრახავდა. შედეგად მათ არამარტო ერის თავისუფლებას მიაღწიეს, არამედ მეფისგან უფრო დაფასებულები გახდნენ და უფრო მეტი ძალაუფლება, პრივილეგიები და პასუხისმგებლობა მიენიჭათ. ესთერის წიგნის ერთ-ერთი მთავარი მიზანია ესთერისა და მორდექაის ცხოვრების სახით წარმატებული გუნდური მუშაობის კლასიკური მაგალითის ჩვენება. მათი ურთიერთდამოკიდებულება ნათლად გვიხატავს ერთობას, რომელიც უფალიესოს ლოცვით მის მოწაფეებს უნდა განეცადათ. ინდივიდუალური წარმატება, თვით მათი სიცოცხლის გადარჩენაც კი მთლიანად მათ ერთობას ემყარებოდა. ესთერის წიგნი მასაც გვაჩვენებს, თუ როგორ ანადგურებს ღმერთი მათ, ვინც მისი ხალხისთვის ზიანის მიღენებას განიზრახავს. ეს ყველაფერი გვახსენებს, რომ უფალი არ გადაუხვევს სატანის განადგურების გზიდან და საბოლოო ჯამში მისი უზენაესი მიზნები აღსრულდება. დედოფალი ესთერი იესოს გავს გარკვეულ ასპექტებში. იგი მორდექაისა და მეფე ახაშვეროშის სახით ღვთისგან დადგენილი ძალაუფლების მორჩილი, მასზე დამოკიდებული და თამდაბალია უფალივით, რომელიც დედამიწაზე მსახურებისას მამა ღმერთის სრული მორჩილებით, მასზე დამოკიდებულებითა და თავმდაბლობით ცხოვრობდა. ესთერი სრულად გაიგივდა თავის ხალხთან და სამი დღე მათი გულისთვის მარხულობდა და შუამდგომლობდა. ებრაელთა მეორე თავის მე-17 მუხლი გვეუბნება, რომ მოვალე იყო ყველაფერში, ძმებს დამსგავსებოდა. ასევე მარხულობდა და ლოცულობდა იესო მისი კუთვნილისთვის. და ბოლოს ესთერმა სიცოცხლის უფლება დათმო უცილობელი სიკვდილისგან ერის გადასარჩენად. ამისთვის იგი მეფემ აღამაღლა. ასევე დათმო იესომ თავისი სიცოცხლე, რათა ცოდვილი ქვეყნიერება საუკუნო სიკვდილისაგან ეხსნა და დიდად ამაღლებულიყო ღვთისმიერ. სულიწმიდა პირდაპირ ნახსენები არ არის, მაგრამ სწორედ მისმა მოქმედებამ წარმოშვა მორდექაისა და ესთერში ღრმა თავმდაბლობა, რამაც ისინი ურთიერთ სიყვარულსა და ერთგულებამდე მიიყვანა. ესთერი, თავი პირველი. ეს მოხდა ახაშვეროშის დროს, იმ ახაშვეროშისა, რომელიც ინდოეთიდან ეთიოპიამდე 127 ოლქზე მეფობდა. იმ დღეებში, როცა მეფე ახაშვეროში თავის სამეფო ტახტზე იჯდა შუშანის სასახლეში, თავისი მეფობის მესამე წელს ნადიმი გაუმართა მთელ თავის დიდებულებსა და მსახურთ. სპარსეთისა და მიდიის ლაშქრის მხედართ მთავარნი, დიდებულნი და ოლქთა მთავარნიც მის წინაშე ისხდნენ. 180 დღის განმავლობაში აჩვენებდა თავისი დიდი სამეფო სიმდიდრესა და სიდიადის ბრწყინვალებას.
ამ დღეთა დასასრულს კი მეფემ შუშანის სასახლეში მყოფი ყველა ხალხისთვის შვიდღიანი ნადიმი მოაწყო სამეფო სასახლის ეზოში. ლაჟვარდოვანი და თეთრი ბამბეულის ქსოვილები მეწამული ბისონის ზონრებით ეკიდა ვერცხლის რგოლებზე და მარმარილოს სვეტებზე. ოქროსა და ვერცხლის ტახტრევნები იდგა ალისფერი ქვის, მარმარილოს და ძვირფასი ქვების ქვაფენილზე. სასმელს ოქროს მრავალფერი სასმისები ცვამდნენ. სამეფო ღვინო კი უხვად იყო მეფური ხელგაშლილობისამებრ. როგორც წესი ძალდატანების გარეშე სვამდნენ, რადგან ასე დაავალა მეფემ თავის სახმართველებს, რომ თითოეულს თავისი სურვილებისამებრ მოქცეოდნენ. დედოფალმა ვაშტიმაც მოაწყო ნადიმი ბანოვანთათვის ახაშვეროში სამეფო სასახლეში. მეშვიდე დღეს, როცა მეფის გული ღვინით გამხიარულდა, უბრძანა მეჰუმანს, ბიზეთას, ხარბონას, ბაქთას, აბაქთას, ზეთარსა და ქარქას, მეფე ახაშვეროშის მომსახურე შვიდ საჭურის, რომ მეფის წინაში მოეყვანათ დედოფალი ვაშტის სამეფო გვირგვინით, რათა ეჩვენებინათ ხალხისა და დიდებულებისთვის მისი სილამაზე, რადგან მშვენიერი იყო იგი. მაგრამ არინება დედოფალმა ვაშტიმ მისვლა, საჭურის და მეშვეობით მისთვის გადაცემული მეფის ბრძანებისამებრ. ძლიერ განრისხდა მეფე და გამძვინვარდა. დაეკითხა მეფე დროჟამის მცოდნე ბრძენკაცთ, რადგან ასე შეოდა მეფეს საქმის გადაწყვეტა კანონისა და სამართლის ყოველი მცოდნის წინაშე. მასთან დაახლოებულნი იყვნენ ქარშენა, შეთარი, ადმათა, თარშიში, მერესი, მარსენა და მემუქანი, სპარსეთისა და მიდიის შვიდი მთავარი, მეფის სახის მხილველი, სამეფოში პირველ ადგილზე მსხდომნი. როგორ მოვექცეთ დედოფალ ვაშტის კანონით იმისთვის, რომ არ აღასრულა საჭურისების პირით შეთვლილი მეფე ახაშვეროშის ბრძანება, თქვა მემუქანმა მეფისა და მთავართა წინაშე. არამარტო მეფის წინაშე დააშავა დედოფალმა ვაშთიმ, არამედ ყველა მთავრისა და იმ ხალხთა წინაშე, მეფე ახაშვეროშის ყველა მხარეში რომ ცხოვრობენ. გაიგებენ დედოფლის ამბავს დედაკაცები და ისინიც დაამცირებენ თავიანთ ქმრებს. იტყვიან, მეფე ახაშვეროშმა მის წინაშე დედოფალ ვაშთის მიყვანა ბრძანა ის კი არ მივიდაო. სპარსეთისა და მიდიის მთავართა ცოლებიც, ვინც გაიგებს დედოფლის ამბავს, შეეპასუხებიან მეფის მთავრებს და მრავლად შეგხვდება მდამცირება და წყენა. თუ ინებებს მეფე, გასცეს სამეფო განკარგულება, რომ სპარსეთისა და მიდიის კანონებში ჩაიწეროს და არ შეიცვალოს. აღარასოდე შევიდეს ვაშტი მეფე ახაშვეროშის წინაშე, მისი დედოფლობა კი მეფემ სხვას, მასზე ღირსეულს მისცეს. მეფის განკარგულება მთელ მის ვრცელ სამეფოში გამოცხადდება და ყოველი დედაკაცი დიდიდან მცირემდე პატივისცემით მოექცევა თავის ქმარს. მოიწონათ ეს სიტყვა მეფესა და მთავრებს და მემუქანის სიტყვისამებრ მოიქცა მეფე. ყველა მხარეში დაიგზავნა წერილები, ყოველოლკს თავისი დამწერლობით. დაეუწყა ყოველ ხალხს თავის ენაზე, რომელზეც ლაპარაკობდნენ იმერში, რომ ყოველი კაცი ბატონი ყოფილიყო თავის სახლში. თავი მეორე. ამ ამბების შემდეგ, როცა დაცხრა მეფე ახაშვეროშის რისხვა, გაიხსენა მან ვაშტი მისი საქციელი და მის წინააღმდეგ გამოტანილი განაჩენი. და თქვეს მეფის გარემოცვამ, მისმა მსახურებმა, მოუძებნონ მეფეს ყმაწვილი ლამაზი ქალწულები. დანიშნოს მეფემ ზედამხედველები თავის სამეფოს ყველა სამთავროში, რათა შეკრიბონ ყველა ლამაზი და ყმაწვილი ქალწული შუშანში, სატახტო ქალაქში, ქალთა სახლში და ჩააბარონ ჰეგეს, მეფის საჭურის, ქალთა მცველს და დაურიგოს მათთვის საჭირო ნელსაცხებლები. ქალწულმა, რომელიც თვალში მოუვა მეფეს, იდედოფლოს ვაშტის ნაცვლად. მოიწონა ეს სიტყვა მეფეს და ასეც მოიქცა. იყო ერთი ებრაელი კაცი სატახტო ქალაქ შუშანში, სახელად მორდექაი, ძე იაირისა, ძისა შიმყისა, ძისა კიშისა, ბენიამინელი, რომელიც გადასახლებულ იქნა იერუსალიმიდან იუდას მეფე იეკონიასთან და იმ ტყვეებთან ერთად, რომლებიც გადაასახლა ნაბუქოდონოსორმა ბაბილონის მეფემ. მან უპატრონა თავისი ბიძის ასულ ჰადასას, იმავე ესთერს, რადგან არც მამა ჰყავდა მას და არც დედა. ტანად დიდი მშვენიერი იყო ეს ყმაწვილ ქალი. დედმამა რომ დაეხოცა მორდექაიმიშვილა. როცა მეფის ბრძანებითა და განკარგულებით მრავალ ყმაწვილ ქალს მოუყარეს თავის სატახტო ქალაქ შუშანში და ჩააბარეს ეგეს, მაშინ ესთერიც წაიყვანეს მეფის სახლში და ჩააბარეს ქალთა მცველს. მოეწონა მას ყმაწვილ ქალი და მადლი ჰპოვა ჰეგეს თვალში. სასწრაფოდ მიაცემინა მისთვის განკუთვნილი ნელსაცხებელი და მისი წილი საზრდო. მეფის სახლიდან შვიდი საუკეთესო მხევალი მიუჩინა და
ქალთა სახლის საუკეთესო სადგომში გადაიყვანა თავის მხევლებთან ერთად. არ გაუმჟღავნებია ესთერს თავისი ხალხი და წარმომავლობა, რადგან ასე დაარიგა მორდოქაი. ყოველდღე მიმოდიოდა მორდოქაი ქალთა სახლის ეზოს წინ, რომ ესთერის მდგომარეობა და ამბავი გაეგო. 12 თვის შემდეგ მოუწევდა ყმაწულ ქალს მეფე ახაშვეროშთან შესვლის რიგი, როგორც ქალებისთვის იყო დაწესებული, რადგან მანამდე 6 თვე მურის ზეთით ზელდნენ და 6 თვე სურნელებებით და ქალთა ნელსაცხებლებით. ამის შემდეგ შედიოდა ყმაწულ ქალი მეფესთან და, რაც არ უნდა მოეთხოვა ქალთა სახლიდან მეფის სახლში მიმავალს, გაატანდნენ ხოლმე. საღამოხანს შედიოდა და დილით ბრუნდებოდა ქალთა მეორე სახლში, შაყაშგაზის მეფის საჭურისის და ხარჭათა მცველის ხელქვეით. ვეღარ შევიდოდა მეფესთან, თუ თვითონ მეფე არ მოისურვებდა მას და სახელდებით არ დაუძახებდა. როდესაც ესთერს, მორდექაის ბიძის, აბიხაილის ასულს, რომელიც მორდექაის ყავდა ნაშვილები, მეფესთან შესვლის რიგმა მოუწია, არაფერი მოუთხოვია გარდა იმისა, რაც მეფის საჭურისმა, ქალთა მცველმა ჰეგემურჩია და მადლი პოვა ესთერმა ყველა მისი მხილველის თვალში. მიქვარეს ესთერი მეფე ახაშვეროშს მის სამეფო სახლში მეათე თვეს, ანუ ტებეთის თვეში მისი მეფობის 17 წელს. ყველა ქალზე მეტად შეეყვარა მეფემ ესთერი და ყველა ქალწულზე მეტი მადლი და სიკეთე პოვა მეფის თვალში. დაადგა თავზე სამეფო გვირგვინი მეფემ და ვაშთის ნაცვლად გაადედოფლა. გამართა მეფემ დიდი ნადიმი, ესთერის ნადიმი, ყველა თავისი მთავრისა და მსახურისთვის, გადასახადების შეუმსუბუქა სამთავროებს და საჩუქრები გასცა მეფური გულუხობით. როცა მეორედ შეკრიბეს ქალწულები, მეფის კარიბჭესთან იჯდა მორდექაი. ჯერ კიდევ არ ამჟღავნებდა ესთერი თავის წარმომავლობასა და ხალხს, როგორც მორდექაის ჰქონდა ნათქვამი. ისევე ასრულებდა მორდექაის სიტყვას, როგორც მაშინ, როცა მისი მზრუნველობის ქვეშ იყო. იმ დღეებში, როდესაც მეფის კარიბჭესთან იჯდა მორდექაი, გაბრაზდნენ ბიქთანი და თერეში, მეფის ორი საჭურისი, მისი კარის მცველები და მეფე ახაშვეროშზე ხელის აღმართვა ჩაიდეს გულში. შეიტყო ეს ამბავი მორდექაიმ და აცნობა დედოფალ ესთერს, ხოლო ესთერმა მეფეს მოახსენა მორდექაის სახელით. გამოიძიეს ეს საქმე, დადასტურდა და ორივენი ხეზე ჩამოგიდეს და ჩაიწერა ეს მეფის წინაშე მადიანის წიგნში. გამარჯობათ. დღევანდელ წაკითხვ ბიბლიის ტექსტში კარგად ჩანს, რომ ყველაფერი უფლის ხელით იმართება და რომ ჩვენ მუდამ არჩევნის წინაშე ვდგებით, თუ რომელი მხარე ავირჩიოთ, უფლის მორჩილებისა თუ მისი მოჯაყის. უფალო იესო, შენი სურვილით გავჩდით ამ ქვეყანაზე სიცოცხლისათვის. ჩვენი დაბადების დღიდან დაკვების სულ და გვიფარავ შენი ვენებით, თუმცა რამდენჯერ ავირჩიეთ ბოროტება და გაგაბრაზეთ. შენი სრულვილით ჩამოხვედი ჩვენთან ადამიანის ხორცით, შემოსილი და საკუთარ სიცოცხლე გასწირე ჩვენი სიცოცხლის სანაცვლოდ, რომ შენი ვერისხვისაგან გვეხსერი. იზეიმა სატანა, თუმცა არ იყო მისი სიხარული ხანგრძლივი, რადგან ღმერთი ხარ შენ და თავად სიცოცხლის წყარო სიცოცხლეს ვერასოდეს დაკარგავდი. და მას მერეც უფალო, რამდენჯერ გაყიდეთ და რამდენჯერ გაგცვალეთ კერპებში, მას ვპატიობ და გველოდები. გთხოვთ უფალო იესო, შენ წინაშე ვარ ჩვენი უძლურებით და ჩვენი უნარობით, ისევ შენიყავი ჩვენი სიცოცხლის ფარველი. დაგვიყენე გუშაგი, რომ არ მოგცეს უფლება შენს გზას გადამხვიოთ და მაინც თუ კი შეცდებით როგორცი ძალა ისე ფეხზე წამოდგობისა. ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ შენ გემსახუროთ და შენი სახელი განვადიდოთ ჩვენი ცხოვრებით. გთხოვთ, ჩაგვაყენე შენი ნებით სიკეთის სამსახურში, დღეიდან ამ წუთიდან გსურს ვიყოთ შენი ხალხი, ვიდრე გავაგრძელებდეთ იგივეს შენ სასუფეველში. და მუდამ იდიდოს შემა წმინდა სახლმა, უფალო, მამაში, ძეში და სულიწმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. ესთერის წიგნის პირველ ორ თავში ბევრი საკუთარი სახელები არ გვხვდება. ამას რა თქმა უნდა თუ შევადარებ ნეემიას წიგნსა და ეზრას წიგნს. საკუთარი სახელები დასაწყისში, რაც გვაქვს მოცემული, ეს არის მეფე ახაშვეროში. ეს სიტყვა ნიშნავს ბელაც, პრინც. იგი ინდოეთიდან ეთიოპიამდე მართველობდა და მეფობდა. თვითონ სიტყვა ინდოეთი მოდის დინარის სახელიდან, სინდჰუ, და სინდჰუ ნიშნავს აუარება წყალს და დიდ ზღვას. სიტყვა ეთიოპია კი ნიშნავს გარუჯულ სახიანთა მიწას. დედაქალაქი იყო შუშანი. შუშანი ითარგმნება როგორც ყვავილის სახელი შროშანი.
სიტყვა სპარსეთი ქვეყნის სახელი გადაითარგმნება როგორც წყალგამყოფი ტიხრები. არის მეორე თარგმანიც მოწოდებული, რაც ნიშნავს გრიფონს. გრიფონი არის მისტიური ცხოველი, არწივის ფრთებიანი ლომი. კიდევ ერთი მნიშვნელობა სიტყვა სპარსეთისა არის ფხიზელი დარაჯი. მეცხრე მუხში გვხვდება ვაშთი დედოფლის სახელი. ეს შესატყვისება ისტორიულ პიროვნებას, რომელიც იყო ახაშვეროს მეფის ცოლი, და იგი ისტორიაში ცნობილია როგორც ამესტრისი. სიტყვა ვაშთი რუსულად ასტი ნიშნავს ლამაზმანს. მეორე თარგმანი რაც მოვიძიე ინტერნეტში, ეს არის თრობა, ან კიდე ის, რასაც თრობისას ღებულობ. და ეს ბიბლიურ სიუჟეტს მართლაც შეესატყვისება. თრალი სტუმრების წინ და შეზარხოსებულ ქმრის წინ მან არინება გამოცხადება და მან ამ დაუმორჩილების გამო მიიღო საკადრისიც. მეათე მუხში ჩამოთვლილია შვიდი მოსამსახურე საჭურისის სახელი, ახაშვეროს რომ ემსახურებოდნენ: მეჰუმანი, ხიზეთა, ჰარბონა, ბიქთა, აბაქთა, ზეთარსა, ქარქასი. თითოეულ სახელს თავისი მნიშვნელობა აქვს. მაგალითად, ჰარბონ ნიშნავს ვირის წინამძღოლს, ის ვინც ვირს წაუძღვება. მეჰუმანს კაი თარგმანი აქვს, ნიშნავს ერთგულს. ქარქასი კრავის საფარველს. ესენი არ არის ებრაული სახელები და ამიტომ ღმერთის მნიშვნელობასთან იქ ჩადებულ ღრმაას ნაკლებად თუ დავიჭერთ, ისევ ჩვენ თუ შევიტან მასში მნიშვნელობას. მე-14 მუხში ჩამოთვლილია შვიდი მთავრის, ესე იგი სპარსეთისა და მიდიის მთავრების სახელები. ისინი იყვნენ მეფის სახის მხილველნი, მათ ჰქონდათ საშუალება რომ მეფესთან მისულიყვნენ და იგი ენახათ და ისინი ითვლებოდნენ სამეფოში პირველ ადგილზე მსხდომ პირებად, მრჩევლებად. ესენი არ იყვნენ საჭურისები, ისინი გარგანმა განმარჩიოთ მეათე მუხში მოცემული შვიდი სახელი და მე-14 მუხში მოცემული შვიდი სახელი: ქარშენა, შეთარი, ადმათა, თარშიში, მერესი, მარსენა, მემუქანი. ხა თარშიში გაგოგია ჩვენ, ეს უბრალოდ პიროვნების საკუთარი სახელია, მაგრამ თარშიშის გემები, თარშიშის ფლოტილია, ეს ადგილი არის ნიშნავს ზღვის სანაპიროს. მაგალითად სიტყვა ადმათა, ერთ-ერთი მთავარი სახელი ნიშნავს სიკვდილის ღრუბელს. და ისევ იმას გავიმეორებდი, რომ აქ დიდად ცოცხალი ღმერთის სახელებს ვერ მოიკითხავ. შეთარი, ეშთერი მონათესავე სიტყვებია და თვითონ სიტყვა შეთარი ნიშნავს თურმე ვარსკვლავს. ესეთი თარგმანი შემოგთავაზეს. მიდო პერსი არის ნახსენები ამავე მუხში. პერსია იგივე სპარსეთი, ეს ზემოთ მოგაწოდეთ, ხოლო მიდია ნიშნავს საზომს, საწყაოს, ერთ-ერთი მნიშვნელობა არის კიდევ მართველი. ეს რაც შეეხება საკუთარ სახელებს პირველ თავში. მოკლე ისტორიული მოხლა უკვე აქ ნათქვამი იყო, მე უბრალოდ იმპერიებს ჩამოვთვლი. ესე იგი ჯერ იყო აშურის იმპერია, იგივე ასურეთი, გადასახლებული იქნა ისრაელის ნაწილი, შემდეგ ბაბილონელები გადასახლებენ იუდას შტომს. მოგვიანებით ბაბილონს დაეპყრობენ მიდო პერსიელები, შემდეგ უკვე ამ თავში მოხსენიებული პირი რომ არის ისტორიული პირი ახაშვეროში, იგი შემდეგ მარცხს განიცდის ბერძნების წინაშე და ბერძნები ჩამოაყალიბებენ საბერძნეთის დიდ იმპერიას, ეს მოხდება ალექსანდრე მაკედონელის მეთაურობით, ხოლო შემდეგ საბერძნებს დაიპყრობს რომი. ესე იგი აშური, ბაბილონი, მედოპერსია, საბერძნეთი, რომი. ეს ყველაფერი მოცემული არის ძალიან ლამაზად ბაბილონიდან დაწყებული დანიელის ციკში, რამოდენიმე ხილვაში და იმის განმარტებაში. ეს რაღაც მოკლე მიმოხილვა. ახლა შეხება მეფე ახაშვეროს. მას რამოდენიმე სახელი აქვს, არ უნდა შეგვეშალოს. ახაშვეროში ამ თავში არის მოხსენიებული. შემდეგ სხვა სახელია ისტორიული პიროვნებისა: ქსერქსე, იგივე იგი ქსერქსე პირواد არის ნახსენები, ესთერის ქმარი. იგი იყო ართახშასთა მეფის мама. ესე იგი ასტინ დედოფალთან, იგივე ვაშ დედოფალთან მას შეეძინება ართახშასთა და მის შემდეგ იმეფებს. მეფე ახაშვეროშის მამას ერქვა დარიუსი, ხოლო ბაბუას კი კიროსი. კიროს მეფე, კიროს დიდი, ეს ცნობილია, ბევრჯერ ვახსენეთ მისი სახელი. კიროს მეფის მიერ იქნა გაცემული ბრძანება, რომ ტაძარი აშენებულიყო. ესე იგი ესენი არიან ისტორიული პიროვნებები და ეს სპარსეთის დინასტია კიროსი, დარიუსი ახლა არის ახაშვეროში და შემდეგ იქნება ართახშასთა ცნობილი ისტორიული პიროვნებები, რომლებიც ფიგურირებენ ამ წიგნებში, ძველ აღთქმაში რომ არის მოცემული. ორენ ურისმი მოგვაწოდა კიდე ერთი ისტორიული პიროვნების სახელი, ეს იყო არტაბანი, ახაშვეროს მეფის ბიძა. ეს ექვთვიანი დიდი ნადიმი რო გაუმართა ახაშვეროსმა თავის სხვადასხვა ოლქების წარმომადგენლებს და დაპატიჟა, ფიქრობენ რომ ის მონაცვლეობით ეპატიჟებოდა მათ, რომ ამ ექვთვის განმავლობაში ყველა სატრაპი, ყველა ოლქის წარმომადგენელი ჩამოსულიყო და
იგი უმასპინძლებოდა. ეს იყო ფაქტიურად გამართული კომპანია, რომ დაეყოლიებინა ისინი, ჯარისკაცები გამოეყვანა და შებრძოლებოდნენ საბერძნეთს. ეს იყო ექვსთვიანი სამზადისი პერიოდი და დამაგურგვნებული იყო შვიდდღიანი ნადიმი დედაქალაქ შუშანში. ამ ყველაფერზე წინააღმდეგობდა არტაბანი, მისი ბიძა, მისი თვლიდა, რომ ეს არ იყო კარგი აზრი, საბერძნეთს შებრძოლებოდა და არტაბანი მართალი აღმოჩნდა. სპარსელები შემდეგ დამარცხდებიან. ესე იგი, მოკლედ ვიტყვის უკვე ნახსენები იყო, რომ დარიუს მეფე მისმა მამამ წააგო თერმოპოლისთან ბრძოლა, თუმცა 300 სპარტანელს შეებრძოლა და არტახშესთან ჰქონდა დიდი სურვილი, რომ შური ეძია მამისთვის და ამიტომ სურდა მას ეს დიდი საბრძოლო კომპანია წარემართა. იგი ძალიან ამაყი ადამიანი იყო. ჰეროდოტე ისტორიკოსის გადმოცემით, მას ორი დიდი სიცოცხლე ახასიათებდა. ეს იყო ღვინოს მიტანება, ლოთობა და ქალების მოყვარული იყო და ეს ფაქტიურად ისტორიულად ბევრი მონაცემებით დასტურდება და ამ ორივე მისთვისებას ესთერისტიკში ხვდებით. პირველ თავში ის, რომ ასეთ ნადიმებს აწყობს, შეზარხოშებულია და მერე ის, რომ ჰარემში ქალებს მიართმევენ მისი მთავრები, როდესაც ეს მისი დედოფლის ვაშთის გადაყენება უნდათ. ზურგსუკას სცენის მიღმა მთელი ამბები ხდება. ვაშთი დედოფალი იყო ერთ-ერთი დიდგვაროვანი სპარსეთის ერთ-ერთი საგვარეულოს წარმომადგენელი. მასაც თავისი უფლებების გავრცელება უნდოდა და როდესაც მრჩევლები დაუპირისპირდნენ ვაშთის, მათ უნდოდათ რომ ეს ამ ქალის ძალაუფლება შეეცვლათ, იმიტომ რომ ეს ქალი ისტორიაში ცნობილი იყო როგორც ძალიან სასტიკი პიროვნება, ვისაც იგი ამოიჩემებდა და დაუპირისპირდა, აუცილებლად სიცოცხლემდე მიჰყავდა ხოლმე. მაგრამ ეს ყველაფერი ბრძოლის ამბები პირველ ორ თავში არ არის მოცემული, იმიტომ რომ სულიწმინდას ღმერთს მიაჩნია, რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი არ არის. ჩვენთვის საინტერესოა გავეცნოთ ამ ფაქტებს, მაგრამ მაინც მთავარი თემა ამ ბიბლიაში არის ღმერთი, როგორ ალაგებს ისტორიაში მთელ მოვლენებს, რომ ყველაფერს იგი აკონტროლებს. უორენ ურსპიმ ნადიმების რაოდენობა ჩამოგვითვალა და ფაქტურად შეაჯამა, რომ მთელ ესთერის წიგში ჩვენ გვაქვს სულ 9 ნადიმი მოცემული. პირველი ნადიმი არის ექვსთვიანი, რომელიც თავის მთავრებსა და კარისკაცებს გაუმართა 180-დღიანი ან 6-დღიანი წვეულება. მეორე ნადიმი ეს არის დედაქალაქში შუშანში 7-დღიანი ნადიმობა. მეფის სასახლის ბაღში მოხდა ეს, იმიტომ რომ არც ერთი შენობა მათ ვერ დაიტევდა. ეს იყო ძალიან დიდრულად მოწყობილი წვეულება. მესამე ნადიმი, რაც ნახსენები არის, ეს არის ვაშთი დედოფალს ცალკე ჰქონდა წვეულება გამართული ბანოვანთათვის, ანუ მთავრების ცოლებისთვის, სასახლის შიგნით, ესე იგი მეფე ახაშვეროშის სასახლის შენობაში. მეოთხე ნადიმი, ეს არის ესთერის ნადიმი, როდესაც ესთერი გამეფდება მეორე თავში, გამართავენ დიდ, ასე ვთქვათ, ქორწილ ნადიმს, გადაიხდიან და ამ დროს გამოუშვებენ ბრძანებას, რომ ვალები შემსუბუქებოდათ ხალხს და ბევრი კეთილი რამ გაეკეთებინათ. ეს არის მეოთხე ნადიმი. მეხუთე ნადიმი არის ბოროტი ადამიანის ნადიმი, როდესაც ახაშვეროში და ჰამანი შუშან ქალაქში შეიკრიბებიან, დასხდებიან, განკარგულებას გამოსცემენ. სატახტო ქალაქში ისინი ქეიფობენ, მაგრამ ამ დროს ებრაელები გლოვატირილს გამართავენ და შეძრულები არიან. მეექვსე და მეშვიდე ნადიმი, რაც ამ წიგში არის მოცემული, ეს არის ესთერის მიერ გამართული ორი ნადიმი. ამ ნადიმზე მოწვეულია მხოლოდ მისი ქმარი, ახაშვეროშ მეფე და ჰამანი. ვინც სიუჟეტი იცით, ეს იცით, რომ პირველ ნადიმზე მან ესთანმა არ გაახმიანა, რაც სურდა, არ უთხრა მას გულმა და იგი სულოცულობდა. დარწმუნებული ვიყოთ, რომ მის ღმერთ, მის გულს, მის ფიქრებს, მის საუბარს ღმერთი წარმართავდა. მან ერთი დღით გადარდო და ამ გადადებისას, ანუ მეორე ნადიმი გამოიმართებოდა ესთერის მიერ, ღამე ისეთი რამ მოხდა, ისე ღმერთის ნების წარმართვით, რომ მთელი გადაწყვეტილება შეიცვალა და მეორე დღეს მთელი ამბები ხდება. მეორე ნადიმი არის სასიხარულო შვების ნადიმი, როდესაც იულდაველები გამართავენ ამას, რადგან ისინი მეფის შემდგომ ბრძანებას გაიგებენ, განკარგულება გაიცემა, რომ ებრაელებს ეძლევათ უფლება თავი დაიცვან და უპირისპირდნენ და ხმალიც აღმართონ თავიანთ ტრებზე. და ბოლო დამაგვირგვინებელი მეცხე ნადიმი არის მოცემული მეცხე თავში, ეს არის პურიმის დღესასწაული. ეს მოკლედ თუ ცხაპასკუპით ისე ჩამოვთვლით ნადიმებს, სქემა რომ მაინც რო გქონდეს გონებაში. ხო, უღრანურის მიზანი რატო იყო ეს ნადიმები ჩამოთვლით, რომ ეხლაც ადამიანებს ეს ახასიათებს, რომ რაღაცა ხელშეკრულების დადების დროს პუიჭამა ხდება ხოლმე, ადამიანები იკრიბებიან, ნებისმიერ მენეჯერის შეხვედრაზეც არის ხოლმე რაღაცა პეჩენიები დადებული ან რაღაცა სენდიჩები, ეს ისე ძალიან ტრივიალურად გაფორმება, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ნებისმიერი მის დროს ნადიმი იქნება სუფრა დღესასწაული კეთილი განზრახვით, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ღმერთი. რომ უორნურის ადგილი მოყავს პირველ კონტელთა წერილიდან. მეათე თავის 30-31 მუხლები. თუ კი მადლიერებით ვჭამთ, რაღად უნდა ვიგმობოდეთ, რისთვისაც მადლიერი ვართ,
ამიტომ ჭამ, სვამთ თუ სხვა რამეს აკეთებთ, ყველაფერი აკეთეთ ღვთის სადიდებლად. ეს დამაგურგინებელი მეცხრე ნადიმი პურმი დღესასწაული მართლაც იყო ღმერთის განდიდება, რომელიც ყველაფერ ამას უწევდა დირიჟორობას, აი როგორც კარგი ორკესტრის წამყვანი და ყველაფერი კარგად ისტორიაში მან დაალაგა. ხლა აქ ზოგადი საუბარია, წინ უკვე უსწრებდა ჩემ საუბარს და მე შეეცდები უფრო ჩაუღმავდი ამას და პატარ-პატარა დეტალები ამოვკრიფო, რაც წავიკითხე და უფრო თითქოს მიკროსკოპის ქვეშ დავაყენო რამოდენიმე თემა, რომელიც პირველ თავში არის მოცემული. ეს არის ძალიან საინტერესო თემა, იონ ნურსბის ბევრი აბზაცები აქვს დათმობილი, ლოთობა, ზღვინისმას, რომ არ არის ეს გამართლებული, მაგრამ ფიქრობ, რომ იგი ხელმძღვანელობდა ეხლანდელ ეკლესიებში წამოყენებული აზრით, რომ თითრამ ღვინის მაგივრად მოდით ღვინის წვენით შევცვალოთო. მე ამაზე არ გავჩერდები, დიდხანს უბრალოდ გადავდებდა შემდეგ თემაზე, რომელიც მოსმი წამოსწია ამ პირველ თავში, ეს არის რისხვის თემა. მეფე ახაშვეროში იყო წარმართი მეფე. და იგი არანაირად ჭეშმარიტ ღმერთს არ ცნობდა. მიუხედავად იმისა, იგი ჭეშმარიტ ღმერთის ხელში ინსტრუმენტი იყო და მისი ნება, მისი გულის მდგომარეობა ისე წარიმართა, რომ მან იუდაელი ობოლი გოგო მოიყვანა ცოლად, რომელიც დედოფალი გახდა და რომელიც ღმერთის მიერ გამოყენებული იყო ინსტრუმენტად, რომ ებრაელები არამოხოცილიყვნენ და გენოციდი არ მომხდარიყო. ამ შემთხვევაში ვინც ამას ყველაფერს ორგანიზებას უწევდა, იყო სატანის იარაღის, ხოლო სატანას უნდა რომ ეს ხალხი ამოეწყდა, რომ იქიდან მესია არ დაბადებულიყო. ლაპარაკი არ არის მხოლოდ შუშანის ქალაქში ებრაელების დახოცვაზე, ან მხოლოდ სპარსეთის ტერიტორიაზე. მთელი იმპერია, რაც ჰქონდა დაპყრობილი, მაშინდელი მთელი მსოფლიოს უდიდესი ნაწილი სპარსეთის დაქვემდებარებაში იყო, იქ ყველა ებრაელი უნდა ამოეშლიტათ ამ ძალიან მკაცრი კანონის თანახმად, რომელსაც თვითონ მეფეც კი ვერ შეცვლიდა. და რადგანაც პირველი ბრძანება ებრაელებს ამოხუცოვეში იცოლა, მეორე ბრძანება გამოიცა, ამას შემდეგ ავიცნობით, რომ ებრაელებს უფლება ეძლებოდა დაპირისპირებოდნენ და მოეკლათ კიდეც მათზე ამხედრებული მტრები. და თვითონ ეს ექვსთვიანი ნადიმობა რომ მოხდა, არანაირად არ გაამართლა მეფე ახაშვეროშისთვის ამან. ჯარი კი შეკრიბა და შეეცადა დაპირისპირებოდა ბერძნებს, მაგრამ იგი დამარცხდა. და დამარცხებით მას უნდა გაკვეთილი ესწავლა, რომ ყველაფერს ღმერთი წარმართავს. დამარცხებასაც ღმერთი წყვეტს, მიუხედავად იმისა, შენ რაც არ უნდა დიდი რაოდენობით ჯარისკაცი შეკრიბო და ყველანაირად კარგი სტრატეგოსები აირჩიო. ფარაონი მეფე ეგვიპტეში იყო, მაგრამ იგი დამარცხდა, იმიტომ რომ მან ღვთისნება ვერ გამოიცნო. ნაბუქოდონოსორ მეფე ბაბილონში იყო. ეგონა რომ თვითონ მართავდა მთელ დედამიწას, მაგრამ მეოთხე თავში აღწერილი არის, როგორ დაეცემა იგი. მეფე ბელშეც არის ნაბუქოდონოსორის შთამომავალი. დიდი ნადიმობისას ასე ბილწადრო წარმართა და ჭურჭელი გამოიყენა, მეხუთე თავში დაეცემა. ესე იგი ამ აღზევებას დაცემა მოსდევს. ეს იგავების წიგში არის მოცემული მე-16-ის მე-18 მუხში. დაღუპას წინ უცხვის ამპარტავნება, დაცემას კი ქედმაღლობაო. ქედმაღალი იყო მეფე ახაშვეროში და მისი ეს ექვსთვიანი კომპანია კარგად ვერ დამთავრდა. ასეთივე მაგალითები მოყავს უერ ნურისბის, რომ აშურის მეფე სენხირიბი იერუსალიმის მისადგომებთან დაეცა. ეს ესაიას თავებშია 36-37 თავები, ხოლო ახლა თქმასაც თუ მივაკითხავთ, იქაც არის აღზევებული მეფე ჰეროდე აგრიპა პირველი, მას მერე მატლები შეჭამენ, იმით რომ საქმე მოციქულთაში ეს აღწერილი მე-12 თავში, მან ღმერთი არ განადიდა და ხალხი მას რომ ხოტბას ასხამდა, თავში აუვარდა, დაეცა და ნაწლავების დაავადებით მოკვდა და პირდაპირ განკებით მატლები რო ჰქონდა ნაწლავებში, იმითი დაიღუპა. მეფე ახაშვეროშისთვის ასეთი მატლები და ასეთი დაცემა აღზევების შემდეგ იყო მისი ფლოტილიის დამარცხება სალამისთან. დიდი რაოდენობით მაშინელი საუკეთესო გემები ჰქონდა სპარსეთის მეფეს, დაქირავებული, ფული გადახდილი, ყველანაირად შეერღებული, ცოტა რაოდენობით ბერძნებმა ისინი დაამარცხეს, იმიტომ რომ მათ რაღაცა სპეციფიური სტრატეგია გამოიყენეს, ტარანივით დაეჯახებოდნენ გვერდიდან და ამ გემებს ჩაძირავდნენ ხოლმე. ეს ხდება პირველსა და მეორე თავ შორის, როდესაც მეფე ახშოვოსის თვალწინ მისი დიდი ფლოტილია დაიღუპება. მერე ხმელეთით რო უნდა და მეფე ახშოვოს გადასვლა და საბერძნეთზე იერიშის მიტანა, მან მაშინ ააშენებინა ხიდები თავის ინჟინრებს. მაგრამ ისე მოხდა, რომ თვითონ მას ღმერთი ეწინააღმდეგებოდა, აწყდა დიდი ქარიშხალი ზღვაზე და ეს პატარა ჰელიოს, ჰელესპონდი ერქვა იმ ადგილას, საბერძნეთში ეს პატარა ყურე იყო, რომელიც აკავშირებდა შავ ზღვასა და ხმელთაშუა ზღვას, იქ გადასასვლელზე უნდა გადაეყვანათ სპარსეთის დიდი ჯარები და გადაყვანა ვერ მოხდა, იმიტომ რომ ხიდი წყალმა წაიღო. და ერთ-ერთი ფაქტი, რაც დაფიქსირებული აქვს ჰეროდოტე ისტორიკოს, ეს არის, რომ ახაშვეროში იმდენად გამწარდა ყველაფერი, ეს დააბარალა ინჟინერებს, რომ კარგად ვერ ააშენეთ თქვენ ეს ხიდიო
მან ყველანი დაიბარა და ბრძანება გასცა რომ თავი მოეკვეთა. იგი ცნობილი იყო როგორც ფეთქებადი პიროვნება, რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებდა, შეიძლება მერე ეს გადაწყვეტილება თვითონ მას შეენანა კიდევაც. და კიდე მისი არარაციონალური ბრძანება იყო ცნობილი, რომ ისე იყო გაბრაზებული ხა ზღვაზე, რომ მან თავის ჯარისკაცებს უბრძანა, შოლტები აიღოთ ხელში და სამასჯერ დაეკრათ შოლტი წყალზე, ეს უშუალოდ წარმოუდგენელი რამ არის, და თითქოს დაესაჯათ ზღვა და კიდე აიღოთ გავარვარებული ხუნდები რკინის და დაესერათ წყლის ტალღები. ესეც რაღაცა სულელური ახირება იყო მისი, თითქოს ამითი უნდა გამოეშღანები და თავისი რისხვა. მისი რისხვის ერთ-ერთი შედეგი იყო ისიც, რომ განურისხდა თავის დედოფალს. ხა დედოფალი არანაირად არ გამართლდა, რომ ქმას არ დაუჯერა. თუმცა რამოდენიმე ქადაგება მაქვს მოსმენილი, რომ ფიქრობენ ისტორიულად, რადგან დაემთხვა იმ წელს, იმ ნადიმობისას, იმ დიდი სამზადისის წელს დაიბადა მისი ძე და თვლიან, რომ შესაძლებელია მე ქალბატონი ვაშტი, ეს დედოფალი ვაშტი ყოფილიყო ფეღმძიმე და მან არ ისურვა, რომ ფეღმძიმობის დროს ამ თვალების წინ ყოფილიყო. ეს მას მაინც არ გაამართლებს და რაც ძალიან პიროვნულად დიდ შეურაცხყოფად აღიქვა მეფემ, ეს იყო მისი სამმაგი შეურაცხყოფა. პირველი რომ ქალი არ დაემორჩილა კაცს, ყველაფერს რომ დავიდავანებოთ, ვაშტი დედოფალი ქალი იყო. შემდეგ იგი იყო მისი ცოლი და ცოლი არ დაემორჩილა ქმარს, ეს ორმაგი შეურაცხყოფა. და მესამე ძალიან მისთვის შეურაცხყოფელი რამ იყო ის, რომ ის იყო მეფე, დედოფალი მასე იყო დაქუნდებარებული და დედოფალმა მას არ დაუჯერა. უარმურსვის ისე იუმორით უწერია, არ ჯობდაო გაეღიმაო ამ დროსო, მხრები აეჩეჩაო და დიდად არ მიექცია მისთვის ყურადღებაო, განაუფრო დიდ მადლს არ მოიპოვებდა თავის წარჩინებულების წინაშე, რომლებიც გულში ამას იფიქრებდნენ, რომ აი დედოფალიც ისეთივე ჩვეულებრივი ადამიანი, როგორიც ოლები ჩვენ თავზე გვაზისო და რაღაცა უფრო ახლობლობას აღმოაჩენდნენ მეფესთანო. უარმურსვი ამას ამბობს, მაგრამ ჩვენ ამას ყველაფერს თავი დავანებოთ, აქ ხდება მთელი პროვიდენციით წინასწარ ხედვით ღმერთი ალაგეს მოვლენებს, რომ უნდა მოშორებული იყოს დედოფლობის ამ ტახტრევანიდან ეს ქალბატონი ვაშტი და იქ ებრაელი ობოლი გოგო უნდა გადედოფლებულიყო, რომ მას შემდეგ თავისი ხალხი სათანადო დროს, სათანადო მომენტში დაეცვა და გენოციდისთვის გადაერჩინა. თვითონ ამ მეფეზე უარმურსვის უწერია, რომ იგი იყო ისეთ პიროვნება, რომელიც თავს ვერ იოკებდაო და მოხავს ადგილები ისე ვიგავებდნენ. იგავში ძალიან ბევრი არის ეს. როგორც ამათ უცებ ჩამოთვლი, რომ თუ რომელიმე ჩვენთა გვანს გვახასიათებს ფეთქებადი რამ, ეს ყველანაირად დაგმობილი არის ბიბლიაში. თქვა იგავებში არის მე-16 თავის 22 მუხლი. რისხვაში ნელი ძლიერ სჯობია, საკუთარ თავის მმართველი კი ქალაქის დამპყრობ სჯობიაო. შემდეგი სხვა იგავი არის რაღა უგალავნო დანგრეული ქალაქი და რაღა კაცი, რომელიც საკუთარ თავს ვერ იოკებსო. ახაშვეროშ მეფეს დიდი დარბაზები ჰქონდა, საკუთარი ლამაზი სასახლე აშენებული, მაგრამ იგი თვითონ პიროვნება გავდა დანგრეულ ქალაქს, რომელიც ვერ იოკებდა თავის მრისხანებას. და იგივე იგავებში გვაქვს მე-14 თავის მე-17 მუხში გულფიცხკაც სისულელე წასცდებაო. ამიტომ არანაირად არ უნდა გვახასიათებს გულფიცხობა. ერთად რაც ბიბლიით არის გამართლებული, თუ ჩვენ განურისხდებით და უპირისპირდებით რა ცოდვას, რომ თუ ჩვენს თავში ცოდვას დავაფიქსირეს, ეს აუცილებლად მონანიებული უნდა იყოს. თუ ჩვენს ახლობლებში დავინახავთ ცოდვას, ის ახლობელი უნდა სიყვარულით მხილებული უნდა იქნას. და ამაზე არის საუბარი რომაელთა წერილში მე-12 თავის მე-9 მუხლებში. სიყვარული იყოს უთვალთ მაქცო თქვენ შორის, შეიძულეთ ბოროტება, ესე იგი რისხვის გამოხატვა შეგვიძლია ჩვენ ცოდვის პირისპირ, ესე იგი გძაგდეთ ბოროტი და მიეკარით კეთილს. ძმური სიყვარული გიყვარდეთ ერთმანეთი, პატივისცემაში დაასწერით ერთურთს. ეს ძალიან კარგი სიტყვებია და გაგრძელებათ ამიტომ ნახე, რომ იმიტომ თუ მრისხანებ აუცილებლად იმას სიყვარული ნახდეს თანს. თუ სიყვარული არ ახლავს, რისხანება გამოდის, რომ არის დაფუძნებული ეგოიზმზე, ამპარტავნებაზე და იმას აუცილებლად დაცემა მოხვება. ამის პარალელურად არის პეტრესთან პირველი პეტრეს წერილი მე-4 თავის მე-2 მუხლი, რომ უპირველეს ყოვლისა კი იქონიეთ გულითადი სიყვარული ერთმანეთისადმი, რადგან ცოდვათა სიმრალეს სიყვარული ფარავს. ჩვენ ყოველას რაღაცა ცუდი თვისებები გვახასიათებს, ზოგს რა ნაკლი აქვს, ზოგს რა ნაკლი, მაგრამ როდესაც ქრისტიანები ხვდებით, ერთმანეთი გიყვარს როგორებიც ვართ, მაგრამ ერთმანეთისთვის ლოცულობთ და სიყვარულით ვადასტურებთ ამას, რომ ის ადამიანები გამოსწორდნენ. და ამას აუცილებლად სიყვარული უნდა ახლდეს, იმიტომ რომ სხვანაირად იქნება ჩხუბი, კამათი, დაპირისპირება, მაგრამ როდესაც სიყვარული ამ ურთიერთობას გადაფარავს, მაშინ რისხვასაც თავისი ადგილი ექნება, მაგრამ რისხვით, როგორც ეფესელთა წერილში წერია, ზე ნუჩავა თქვენს რისხვაზეო. მე-4 თავის 26 მუხლში ეს ეფესელთან. რაც შეეხება აქ თემას, ქალების თემას, აქ ძალიან ლამაზად არის დაწერილი პირველ ტიმოთეს წერილში.
ჩემი სურვილი ამბობს პავლე მოციქული მეორე თავში, მეორე მე-11 მე-12 მუხლებია პირველ ტიმოთეს წერილში, რომ ყველა ადგილას ლოცულობდნენ კაცები და აღაპრობდნენ წმინდა ხელებს რისხვისა და ეჭვა კანათის გარეშეო. ნახეთ, თურმე რა ხდება, რომ როდესაც ეჭვები გაქვს, ლოცვაში გეშლება ხელი, ეს იმთავთოთ ვიცით, მაგრამ თურმე თუ რისხვა გაქვს, მაშინ ლოცვა გიჭირს. ეს ორი რაღაცაა პავლეს მითითებული, რომ კაცები უნდა აღაპრობდნენ ხელებსო რისხვისა და ეჭვის გარეშეო. ნახეთ, ეს ორი რამ არის, ესე იგი წრფელი ლოცვის მტერი არის რისხვა და ეჭვი. და მე ძალიან ყურში მომხდა ეს მომენტი, რომ აი ამ მუხში დაწერილი იყო, რომ კაცებმა აღაპრო ხელები და მოვიძიეს სხვა თარგმანი, მაინტერესებდა, იქნება იქ რაღაცა იყოფილიყო ქრისტიანები, ღვთისმშვილები, რაღაცა განზოგადებული. მაგრამ გამეცინა, როდესაც შემდეგ მუხში წავიდითხე, რომ დედაკაცნი უნდა სწავლობდნენ მდუმარებაში სრული მორჩილებით, დედაკაც არ ვაძლევს სწავლებისნებას არც ქმარზე ბატონობისას, არამედ იყოს მდუმარედო. ნუ დაგვაუწყდება, რომ ეს არის ტიმოთეს მიერ დაწერილი წერილი და სანამ პიროვნება, მდედრი პიროვნება ნამდვილად ქრისტიანი გახდება, იჯერ დედაკაცია და დედაკაცებს ენაჭარდალობა ახასიათებს. ამიტომ თუ საწყის ეტაპზე ხართ, რა თქმა უნდა, ყველანაირად გმართებს დედაკაცები თუ ვიქნებით, რომ მდუმარედ ვისწავლოთ და შემდეგ როდესაც მოხდება ჩვენი სრულყოფა ქრისტიანობაში და მართლა ჩვენი საქციელი, ჩვენი ცხოვრებით, ჩვენი სიტყვაპასუხით დავადასტურებთ, რომ ქრისტიანი ვიყავთ, უკვე ჩვენზე ახდება გალატეთა წელში დაწერილი, რომ არ არის არც მამრი, არც მდედრი, ვინაიდან თქვენ ყველანი ერთი ხართ ქრისტე იესოშიო. ასე რომ გალატელთა ავტორი არანაირად ეწინააღმდეგება პავლე მოციქული თავი თავს ტიმოთესთან, რომ წერსო დედაკაც არ ვაძლევ უფლებას, რომ კაც ჭკუა და არიგოს და ასწავლოსო. და ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, იგავებში სოციალისტი რამწერია ჩემი ერთი საყვარელი ადგილია, 17:28-თან ჭკუის სასწავლებელია, იგავია ბოლოს და ბოლოს. მდუმარე სულელიც ბრძნათ მოგეჩვენება, ენის მომთოკველი კი გონიერადო. ესე იგი, არჯობია რომ თუ მაინც თვლი რომ რაღაცა სისულელი არ წამურუშო, მდუმარედ იყო, შეიძლება შენ ჭკვიანად ჩაქთვალონ. ეს უფრო ქალებთან დაკავშირებით, რაც აღმეძრა, რომ ის გამეხსენებინა და თქვენთვისაც გამეზიარებინა. ისევ მიუბრუნდები უორენ ურისბის ამ თემას, რომელიც მან წამოწია პირველ თავში, ეს არის რისხვის თემა, რომ ვინც უმიზეზოდ განურისხდება თავის ძმას, საშველის თანამდები იქნება. ეს იესო ქრისტეს სიტყვებია მათეს წერილში: უმიზესოდ არ უნდა გაუსწრე შენ ძმას, იმიტომ რომ თუ უმიზესოდ რისხდები, გამოდის რომ შენი მოძმის მიმართ ბოღმა გაქვს და შური და ისე ბრასდები, ესე იგი არ გაძლევს ისაბლავს და მაინც გადრისხებული ხან მასზე. და ეს იესოსთან ნელ-ნელა უფრო მაღალ რეგისტრში მიდის და მკვლელობის სტატუს უთანაბრდება. ესე იგი ძმა არ გიყვარს, ესე იგი მას სასიკვდილოდაც კი გაიმეტებ. და ისე ვიგავების ადგილი მოჰყავს უორენ ურისბის, ესე წერია, რომ უგუნური მყისვი ავლენს თავის გაბრაზებას, გონიერი კი არ იმჩნევს წენასო. ნახეთ რა ჭკვიანური აზრია. განა ჩვენ არ გვახასიათებს, რომ ხანდახან რაღაცას წამოვროშავთ და ადამიანს გულს ვამტკენთ, მაგრამ მეორე ადამიანი, რომელიც ახლა მიზანში ამოღებული, რომ გული იტკენეს მისთვის ნატკენი, თუ ამას გაიხსენებს, იგი ქრისტიანულ გონიერებას უნდა დაეწაფოს და არ შეიმჩნიოს ეს წენა და იმ თავითვე სიყვარული რო გადაფარას მათ ურთიერთობას, აბატიოს, არ გაუბრაზდეს, იმიტომ რომ რაც იქნება მეორე დღეს, მერე თვითონ მასაც შეეშალოს. ამიტომ ეს უნდა ვისწავლოთ, უგუნური მყისვი ავლენს თავის გაბრაზებას, ესე იგი მეხსეულად აფეთქება არ უნდა გვახასიათებს, როგორც ეს ახაშვეროს დაემართა, არამედ თუ გონიერები ვართ, წენა არ უნდა შევიჩნიოთ და გაგვახსენდეს ის, რომ ეს 100 დინარზე უფრო ნაკლებია, რომელიც ჩვენ მოგვეთხოვება ვაპატიოთ ჩვენ ახლობლეს, იმიტომ რომ ჩვენ ღმერთმა თითოეულ ჩვენგანს 10000 ტალანტის სტორი გვაპატია. და ეს პირველი თავი მთავრდება, ბოლო მუხლი არის, რომ ყველა მხარეში დაეგზავნა წერილები ყოველ ოლქს თავისი დამწერლობით და ეუწყა ყოველ ხალხს თავის ენაზე, რომელზეც ლაპარაკობდნენ იმაში, რომ ყოველი კაცი ბატონი ყოფილიყო თავის სახლში. ხა რა თქმა უნდა, მას ამდენი კანონების გამოცემა იმ თავის ღმერთმა ხომ დაადგინა, რომ კაცი არის თავი ოჯახისა, ჯერ კაცი შეიქმნა, შემდეგ მისი ნეკნისგან ქალი, მართალია ქალის მეშვეობით იბადება კაცი, მაგრამ ეს დაქვემდებარება და იერარქია ღმერთის მიერ არის დაფუძნებული და დადგენილი. და ამიტომ ძალიან ლამაზია, როდესაც ქრისტიანი ქალი თავის ქრისტიან მეუღლეს უჯერებს, ეთანხმება სიყვარულშია და მათ შუაში ურთიერთობაში არის ღმერთი. ეს რაც შეეხება ამ თემას, ქალის დაუჯერებლობის თემა პირველ თავში, რისხვის თემა, თქვენ შეზახოსების თემა. იმიტომ რომ ყველაფერს ამას თავი რომ დავანებოთ, ეფესელთა წელში პავლე მოციქული გვიჯამებს ამ ყველა ურთიერთობას და გვეუბნება, რომ თუ დათრობაა, ესე იგი ინტოქსიკაციის ქვეშ ყოფნა, ყველაზე კარგი არის
აღვივსოთ, ანუ განვიჟღითოთ ყველანაირად სული წმინდით. აქ წერია: ნუ დათვრები დღვინით, რომელშიც აღვირახსნულობა არამედ აღევსენით სულით. ესე იგი, რაღაც ინტოქსიკაციის მაგვარია, გაიჟღინთეთ მთლიანად. იყავით სული წმინდის მოქმედების ქვეშ მყოფნი, განა ალკოჰოლის ქვეშ მყოფნი და იმითი წარმართულები, არამედ აღევსენით სულით. ცოლებო დაემორჩილეთ თქვენ ქმებს როგორც უფალს. ნახეთ ამას სიტყვებია: ქრისტიანი ქმარი უნდა იყოს როგორც უფლის მოადგილე, ესე უნდა დაემორჩილა. მაგრამ იქვე წერია, რომ მამაკაცებო გიყვარდეთ თქვენი ცოლები, ისე როგორც ქრისტემ შეიყვარა ეკლესიაო. როგორი არა საოცარი პარალელი იქნება გავლებული ახაშვეროს ვაშთი დედოფალსა და აგერ ქრისტიანულ ცოლქმრობას შორის. ხა მეორე თავში საკუთარი სახელები. მესამე მუხში მოცემული გვაქვს ჰეგე. ეს იყო ის ჰარემის უფროსი, რომლის თვალშიც ესთერმა მადლი იპოვა. თვითონ სიტყვა ჰეგე ნიშნავს მედიტაციას. მეორე მნიშვნელობა არ კიდე ოხრა. მორდექაი შემოდის მოხუთე მუხში სცენაზე ამ წიგნის ერთ-ერთი მთავარი გმირი. პირველი გმირი არის, ვიცით, ღმერთი თავად. ის არის, რომელიც არ არის მოხსენიებული ამ თელ წიგში, მაგრამ აუცილებლად ყველგან ფიგურირებს. მორდექაი არის მესამე გმირი, ფაქტიურად მას კიდევ მნიშვნელობაში უსწრებს ესთერი. ესთერის ებრაული სახელი არის ჰადასა, ნიშნავს მირტს. მირტის მცენარე ესეთი ბუჩქი არის, რომელიც ზაქარია წინასწარმეტყველის წიგში არის როგორც ისრაელის სიმბოლო. და მირტის ბუჩს ისეთი ყვავილი აქვს, რომელიც ვარსკვლავს გავს. ამიტომაც მოხდა ძალიან ისეთი ბუნებრივი გადაკეთება ებრაული სახელისა ჰადასა, ვარსკვლავისა, ვარსკვლავის ფორმის ყვავილი რომ აქვს ამ მირტს, ესთერად. ზოგი ამბობს, რომ შეიძლება იმიტომ დაარქვესო ესთერი, იმიტომ რომ მაშინდელი კერპი იყო, იშტარის კერპი, რომელსაც ეთაყვანებდნენ ბაბილონელები, მაგრამ ეს უფრო ჟღერადობით მიუახლოვდება. შეიძლება სპარსელები რომ გაიგებდნენ ჰადასას სპარსულ სახელს, ესთერს თავიანთ კერპს გაიხსენებდნენ, მაგრამ თვითონ აზრიაც არის ჩადებული ესთერის სახელში, ეს არის ვარსკვლავი. და ახალ აღთქმაში ვარსკვლავი ჩვენთვის არის სიმბოლო იესო ქრისტესი, რომელიც ჩვენს გულებში როგორც დილის ვარსკვლავი უნდა მოხვწინდეს და გაგვინათოს ბნელი ცოდვით გაჟანთილი გონება და მოხდეს ჩვენი განათება შიგნიდან. ესეც ესეთი ლამაზი დაკავშირება პარალელი ამ სიტყვისა ესთერი რომ არის. კიდე გვაქვს საკუთარი სახელები: შიმყი, იაირი. შიმყი ნიშნავს ცნობილს, იაირი ნიშნავს განმანათლებას. ესენი არის მორდექაის წინაპრების სახელები. მივაქციოთ ყურადღება იმ მომენტს, რომ მორდექა იყო ბენიამინის ტომიდან და მისი წინაპარი ატარებდა სახელს კიში. საულ მეფეც იყო ბენიამინის ტომიდან და საულ მეფეც იყო კიშის ძე. ხლა თუ გავახსენე საულ მეფე, იმიტომ რომ შემდეგ თავში, მესამე თავში შევხვდებით ჰამანს, იგი იყო აგაგელი. აგაგელები იყვნენ ამალეკელების შთამომავლები. იგი აგაგის მეფეს თუ შვილები და ძეები დარჩა, იმისგან გამოვიდა ეს ბოროტი ჰამანიდან. მან ისტორია ალბათ იცოდა, მერე სპარსეთში იყო დასახლებული, იცოდა რომ წარმოშობით ამალეკელი იყო, იმიტომ რომ გარკვეული წერია აგაგელი იყო, ესე იგი აგაგ მეფის შთამომავალი იყო და იგი დამარცხებული იქნა საულ მეფის მიერ და აკუწული იქნა სამუელ წინასწარმეტყველის მიერ. და სწორედ რომელ შტოსაც მიეკუთვნებოდა საულ მეფე, ბენიამინის შტოსი, ამავე შტოს წარმომადგენელი იყო ეს ებრაელი მორდექაი. აი ეს პატარა დეტალი, რომელსაც შეგვიძლია ჩვენ ყურადღება მივაქციოთ, რომ მაინდამაინც ბენიამინის ტომიდან იყო და რა თქმა სიმონის ტომიდან ან სხვა რომელ სხვა ძმის ტომელი. იერუსალიმი ბერჯერ გითხოს ისეთი მშვიდობის ქალაქი, მშვიდობის უფლობა. იექონია უფალმა დააფუძნა, იუდა ქება, ნაბუქოდონოსორი. ეს არის ფრაზა განვითარმული, ნებუ ეს კერპის სახელია, დაიცავი შენი მსახური. ბაბილონი არის ღმერთების კარიბჭე. თერეში 21 მუხშარის ითარგმნება როგორც მკაცრი და ასკეტური და ბიქთანი ითარგმნება როგორც იღბლით მოძებული. ბიქთანი და თერეში იყვნენ ისინი, ვინც აუმხედრდებიან და შეთქმულებას მოუწყობენ ახაშვეროს მეფეს. ხო, თვითონ რა არის მთავარი თემა ამ მეორე თავისა? ესთერის გადადოფლება და მეორე ის, რომ მზადდება ის სცენა, ის ამბავი, რომელიც შემდეგ სათანადოს გახსენებული უნდა იყოს. მორდექაი გადაარჩენს ახაშვეროს მეფეს შეთქმულებისგან, ეს თავის ბოლოში არის, მაგრამ მაშინვე, როდესაც მან ეს კარგი რამ გააკეთა და მეფე სიკვდილს გადაარჩინა, არავინ არ აღნიშნა, არ დაუფასა. და ამას არანაირად ღვთისმორწმუნე ადამიანი არაფრად არ აგდებს, იმიტომ რომ ამის ის რომ ყველაზე კარგი დამფასებელი და დამახსოვრებელი და შემნახავი თუ ეს ღმერთის წმენდა და სიყვარულის კეთება, ეს არის ღმერთი და ის უნდა იყოს ჩვენი თავი და არა ადამიანების მერი აღიარება. და აი დაცემისა და აღზევების თემა მეორე თავში რო გრძელდება და უკვე მოხდება ესთერის აღზევება, ეს ლუკას ახალებაშიც არის, მარიამი ღვთისმშობელი ამას ამბობს: ადიდებს სული ჩემი უფალს, გუჩვენვა ღმერთმა თავისი მკლავის ძლიერება, გაფანტა ამპარტავანი თავიანთ გულის რახვებთან ერთად, ტახტებიდან გადმოყარა ძლიერნი,
და ამაღლა თავმდაბალიო. აქ თავმდაბალი ვინც იყო, ეს იყო ებრაელი გოგო ხადასა და იგი ღმერთმა ტახტზე, დედოფლის ტახტზე დააჩინა. ასე რომ მარიამის ეს ლოცვა ლუკას ახარებაში რომ ეს პირველ თავში შეესატყვისება ამას და მარიამზე უფრო ადრე ეს იყო ანას ლოცვა სამუელის დედის პირველ მეფეთა წიგნში მეორე თავში ეს მოხსენებული და მასაც მსგავსი სიტყვები აქვს რომელიც ფსალმშიც არის აგრეთვე ჩაწერილი. უფალი აღარიდებს და ამდიტრებს. უფალი ამდაბლებს და აღამაღლებს. მტრიდან აღადგენს, მტვრიდან აღადგენს გლახაკს. სანაგვიდან წამოაყენებს მათხოვარს, რათა დასვას დიდებულთა გვერდით და დიდების ტახტი დაუმკვიდროს მას, რადგან უფლისგანა დედამიწის საძირკველიო. ნახეთ, მტრიდან, მაპატეთ, მტვრიდან აღადგინა ჰადასა და დედოფლად დასვა. ახლა აქ სიუჟეტ თუ მიუბრუნდებით, რაში იყო ცი საქმე? როდესაც დამარცხდა ახაშვეროს მეფე, იგი დასედიანებულია და სედის რას მას რაღაცა უნდა რომ განიქაროს ეს ცუდად ყოფნა და თავის მეორე გატაცებას, ასე ღვინა და სამხედრო რქონდა, ახლა ქალებს მიმართავს და გაახსენდება, რომ თვითონ გადააყენაკ დედოფალი ვაშტი და სასწრაფოდ მისი ქვეშემდგომები აკავდა ვაშტი არ დააბრუნოს, არ გადაიფიქროსო, იმიტომ რომ ვაშტი დაბრუნდებოდა უცილებად ამ მრჩეველებზე შურს იძიებდა მათ აზრი შესთავაზეს მეფეს, რომ რაც მას გაართობდა, სილამაზის კონკურსი მოეწყოთ. არსებობს ორი მოსაზრება, რომ ეს კონკურსი არ იყო გამოცხადებული როგორც აბა ვიზგინათ მონაწილეობა არ იქნა დედოფალი გახდეთ, ამდაგვარი არ იყო, უფრო იყო დაძალებით და მოივლიდნენ მთელ ამ იმპერიას, ხალხი შეარჩევდა ლამაზმანებს და ფაქტიურად მეფის ძალაუფლებით იქ წაიყვანდნენ. ხა შეიძლება ერთ თითოეულას ოცნებად ჰქონდა და როგორც ლატარიის ბილეთის მოგება რომ დედოფალი გამხდარიყო, მაგრამ ბევრისთვის ძალიან ათელი იყო რომ უმრავლესობა ადამიანებისა ერთ დღეს მეფესთან თუ გამოცხადებოდნენ, ისიც თუ ისინი არჩეული იყვნენ, ექნებოდნენ საჯურისების უფროსის მიერ, ერთხელ მეფესთან გამოცხადების შემდეგ თუ მეფე მას ყურადღებას არ მიაქცევდა, მთელი ცხოვრება უნდა გამოკეტილი ყოფილიყო შეიძლება შეძლებაში და ფუფუნებაში, მაგრამ მარტოხელობაში დალევდა სულს და მას აღარ ეკნებოდა უფლება რომ გათხოვილიყო. და ამიტომ ბევრი არც ესწრაფოდა მაგას. ალბათ ვერ მოძებნით ამ პიროვნებას სპარსეთში, განსაკუთრებით მით უმეტეს ებრაელს, რომელიც ისურვებდა რომ მისი ქალიშვილი ასეთ კონკურსში გაეგზავნა, იმიტომ რომ ძალიან დიდი შანსი იყო იგი უარყოფილი იქნებოდა და მთელი ცხოვრება ცუდად იქნებოდა. ეს არის ერთ-ერთი მოსაზრება. ზოგი თვლიან რომ შეიძლება უნდა დათო ზოგიერთებსო რომ იქნება დედოფლობისთვის გამოეკრათხელიო. ზოგი ფიქრობს რომ შეიძლება მორდეკაი ყველანაირად იზრუნა იმაზე რომ ჰადასა გამხდარიყო დედოფალიო. ახლა ამას არცეთ ას არადასტურებს. ლაპარაკია უკვე იმაზე რომ გამეფდება ესთერი და შემდეგ გაახსენებს თავისი გამზდელი მორდეკაი, რომელიც ბიძაშვილად ეკუთვნოდა, მაგრამ მისი მამობილი გახდა, იმიტომ რომ მან იშვილა ეს პატარა ობოლი გოგო. გაახსენებს, რომ იქნებ მაგიტომ გახდი დედოფალიო და მისი ეს ფრაზა რომ იქნებ ამ დროისთვის მოხდა შენი ტახტზე ასვლა, რომ შენ ხალხს შეწევნოდიო, არანაირად არ უნდა მივაბათ კუდი, რომ აი ეს ქონდა მას თავიდან ჩაფიქრებული, იქნება ის როდესმე გამოიყენებინა, ასე რომ ამას ვერ ვიტყვით. მას უნდა დაესწინა სწორ თუ არ უნდა, ფაქტია რომ ისე გაზარდა რომ მას არ უნდა გამოემშხამებინა თავისი ებრაელობა. თვლი და უორენურის ფუწერია იგი თვლის რომ არიტყუებოდნენ ისინი, უბრალოდ ხალხი თავითვე რომ მათ უყურებდა, ვინც ხდებოდა ჰადასას, იგი თავის თავს ესთერს მერე უწოდებდა, თვლიდნენ რომ იგი იყო სპარსელი გოგონა და არ გამოუქეკეს და არ გამოიძიეს. იმ თავითვე იგი მიიღეს როგორც ლამაზი ქალი, რომელიც მეფემ ამუირჩია და მერე დედოფლად დასვა. და შეხება მორდეკაის, მორდეკაი მხოლოდ მესამე თავში გამოამშხავნებს, რატო არ უხდის ქედს ჰამანს, რომ იტყვის, რომ იგი იუდეველია. მანამდე თვლიან, რომ იგი არ ამბობდა, რომ იგი იუდეველიყო, არ წავიდა იერუსალიმში, არ დაბრუნა, პირველი გადასახლება მანამდე მოხდა, რატოღაც მან არჩია, რომ იქ დარჩენილიყო და საბოლოო ჯამში ღმერთს ჩაფიქრებული ჰქონდა, რომ მორდეკაიც იქ დარჩენილიყო და მისი შვილობილიც ჰადასაც, რომ იგი დედოფალი გამხდარიყო. შეიძლება ისინი ჩრდილში ყოფნას არჩევდნენ და შეიძლება არც იცავდნენ ებრაულ დიეტას, მაგრამ ეს ძირითადი მათ გუნებაში მაინც ჰქონდათ ჩადებული, თუნდაც ის ფაქტი, რომ მორდეკაი ქეთს არ იხდიდა და თაყვანს არ ცემდა, მუხს არ იძლეკდა ჰემანის წინაშე, იმიტომ რომ ეს ითვლებოდა როგორც კერპის ადამიანის თაყვანის ცემა და ეს იყო საშინელი დაპირისპირება ცოცხალ ღმერთთან. ეს მას არანაირად არ უნდა, შეიძლება დიეტას არ იცოდა და ქოშერის საჭმელებს არ მიირთმევდა, იმიტომ რომ ამის შესაძლებლობას არ ჰქონდა, როგორც თქვა დანიელი და მისი მეგობრები დაუპირისპირდნენ, მაგრამ მან ეს ძირითადი წესი არ დაარღვია და მუხლი არ მოიდრეკა ჩვეულებრივი ადამიანის წინაშე. ღმერთი ყველაფერს წინასწარ ალაგებს, ყველაფერს წინასწარ გამიზნულად
გეგმავს და ასე მოხდა ამ ქალის აღზევებაც. იგავებში ხომ წერია 21 თავისპირველ მუხში, რომ მეფის გული წყლის ნაკადია უფლის ხელში, საითაც მეფე მოისურვებს, ესე იგი მეფეთ მეფე ღმერთი მოისურვებს, იქით მიუშვებს მეფის გულსო. ხა მე სხვა მუხლებით ამაქ მომზადებული ამოკრეფილი when where is pita magram shevetslebi shevkushnut chemi saubari imtro bevmatganze ukve ak iqo laparaki akande da ami shemdegas gagzeldeba es saubari da damtarebi mit rom isigi rodesats shetkuleba mzaddeba ise moxteba rom mordekai aghmochteba mepis karipchestan es shemtkhovit ar khteba arnovi fikrod rom mainz damait enatreboda tavisi shvilobili mordekais da ikim ito midiodor ikneba tvali moekra dedofristiso ara ak upro sva azria chadebuli sakvimashe ro vins karipchestan khshirat მიდიოდა ბაქტერია 21-ე მუხში რომ იგი იჯდა კარიბჭესთან ეს ნიშნავს რომ მას რაღაცა სამეფო სტრუქტურაში თანამდებობის მფლობელი იყო მორდეკაი იქ ასე თქვა ყოველდღურად მუშაობდა და შეხება ჰქონდა ამიტომაც ყოველდღურად ჰემონთან და იქ ოფნისას იგი გაიგებს ამ შეთქმულების შესახებ კიდე ამ ერთ მომენტს მივაქციო ყურადღება რომ მეცხრე მუხში არის დაწერილი ესეთი რამ როდესაც მეორედ მოუყარეს თავი ქალწულებსო მეფის კარიბჭესთან იჯდა მორდეკაი არის არ დაფიქრებულა აქამდე ზოხანდლამდე ამ მუხზე. რატომ წერია, როდესაც მეორედ მოუყარეს თავი ქალწულებსო. ეს მოხსენიებული არის 19-ე მუხში, როდესაც წინა მუხლებში 17-ე და 18-ე თავში ლაპარაკი არის ესთერის გადედოფლებაზე. თავად მეფემ დაადგა თავზე სამეფო გვირგვინი ქალს და შემდეგ გადასახადებით შეონსუბუქა სამთავროებს და საჩუქრებით გასცა მეფემ გული ხოთ ესე იგი 18-ე თავმთავრდება ამით და უცებ ისევ სილამაზის კონკურსზე გადადიოდა წერია როდესაც მეორედ მოუყარეს თავი ქალწულებს მეფის კარიჭესთან იჯდა მორდეკაიო ამას ესეთი ორგვარი ახსნა მისცა უორენ ურისპიმ ესე იგი კიდევ ქალწულები მეორედ იმიტომ იყვნენ შეკრებილებიო რომ შესაძლებელია ეს ქალების მოყვარული მეფე ჰარმჰანის შეფსებას კიდევ აპირებდა. მას ყავდა დედოფალი ცოლი, მაგრამ მაინც უნდა რომ სხვა ქალებიც ყოლოდაო. ეს ერთ-ერთი მოსაზრება. არის კიდე მეორე მოსაზრება, რომ აქ ქალები იმიტომ იყვნენ დაბარებული მეორეჯერ 19-ე მუხში დედოფლ გადედოფლების შემდეგ, რომ ვინც კი იყო დარჩენილი, რომლებმაც ასე თქვა კონკურსში ბჭყალებში ყურად მონაწილეობა ვერ მიიღეს, ისინი შეკრებილები იყვნენ მათთვის გამოეცხადებინათ, რომ ისინი აღარ იყვნენ საჭირო, მეფეს უკვაყავდა თავის გულის რჩეული არჩეული და ისინი ვერცერთი დედოფალი ვერ გახდებოდნენ, და ამიტომ ისინი შეკრიბეს, რომ ეს მათთვის გაიგებინებინათ და მერე გაენთავისუფლებინათ. ხა არა აქ ნიშნობა ჩვენ რომელ მოსაზრებაში დარჩები თვითონ უორენ ურისპიმის, რომ ალბათ ეს იყო პირველი მოსაზრება, რომ ეს ქალებს დახარბებული მაინც ჰარემის გაბერვაზე ფიქრობდა, თუმცა იმიტომ არა აქ იმას დიდი მნიშვნელობა, რომ იქ უკვე დედოფალი იყო ებრაელი ქალი, რომელიც თავისათანადო დროს თავის ებრაელობას წარმოაჩენდა. იქ რო ლაპარაკია, რომ ეს ორი შეთქულების მონაწილე ბიქთანი და თერეში ხეზე ჩამოკიდესო, ლონურიტის წერია, რომ ესეთი დასჯის მეთოდი სპარსელებს არ ქონდათ. ხეზე ჩამოკიდება უფრო ებრაული წესი იყო, პირველი წესი იყო ქვებით ჩაქოლვა. ეს მე ხელად ხდებოდა, ქვა რომ ხდებოდა, გონებას კარგავდა, პიროვნება და მოკვდებოდა. ეს მაინც ითვლებოდა შედარებით მაშტოლ ჰუმანურ სიკვდილად, ესე იგი მალევე წამებით არ მოკვდებოდა. მეორე იყო ხეზე ჩამოკიდება, ეს ნაყოფლიყო სხვებისთვის მაგალითი, მაგრამ სპარსელებზე რადგან არის ეს ნახსენები, ხე რო არის იქ, უკვე ხეზე რო არის მითითება, ურანურის ბითვლის, რომ ეს იყო ძალიან სასტიკი დასჯა მოღალატებისა, მათ სოლზე ანუ პალოზე დასვამდნენ ხოლმე და ეს იყო ტანჯვით სიკვდილი, როდესაც მათი უკონალიდან ეს სარი იყო შერჭობილი და ნელ-ნელა ტანჯვით იყოფებოდნენ, ეს სარი გამოდიოდა მათი ნეკნებიდან და საშნელად კვდებოდნენ. ეს თვითონ სპარსელები ცნობილი იყვნენ როგორც ძალიან სასტიკი დამყრობლები, რომლებიც მოღალატებს ძალიან ესეთ კაცრად უპირისპირდებოდნენ. ზოგი თვლის, რომ ბიქთანი და თერეში აუმხედრდა მეფეს, იმიტომ რომ მათ ვაშთის გადედოფლება სურდათ. ვაშთი იყო წარმომადგენელი იმ შვიდი დიდგვაროვანი ოჯახისა და ისინი უჯანყდებოდნენ იმ მომენტს, რომ ღარიბი გოგო იყო ტახტზე დასმული. ესე იგი ამ დიდგვაროვან სპარსული ოჯახიდან არ იყო ეს ქალი, ესთერი, და ამის საპირისპირო დაპირისპირებლად მოხდაო. ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა, რადგან არ წერია მეორე თავში თუ რა იყო საბაბი, რატო ამხედენ, მარტო ეს წერია რომ გაცოფთნენ ვერთალმაში, ესია ზოგან წერია რომ გაბრასდნენ მეფე ახაშვეროსზე და აჯანყება მოუწესო. თავარი მაინც ეს არის, რომ ეს სასწაულებრივად მივიდა მორდეკაის ყურამდე, როგორც ის შეთქულების მომწყობნი ყველანაირად ცდილობდნენ რომ მათი შეთქმულება სხვებმა არ გაიგო, შეთქმულება არის შეთქმულება თუ ვიღაც ებრაელი ადამიანი ამის შესახებ გაიგებს. და შემდეგ მოხდება ისე, რომ ამ ამბავს გააგებინებს დედოფალს მორდეკაი, დედოფალი მეფის ყურამდე მიიყვანს, მაგრამ არ დამალავს რომ ეს
მორდექაით მოხდა და ეს ჩაიწერება მეფის წინაშე, მაგრამ ის აღმოჩნდა რომ იმ პერიოდში მეფე ძალიან დაკავებული იყო, ამაზე ეთყურება არ მიაქცია და დაფასებულ არ იქნა მორდექაი. ესეც ღმერთის ჩანაფიქრი იყო, იმიტომაც იგი მის დაფასებული არ ნოყოფლიყო, იმიტომ რომ ღმერთი აფასებს. თავიხანოთ ნოც იოსები დაბადების წიგში წერია რომ არ გახსენებია მწდეთ ხუთეს იოსები და დავიწყდა იგი და ორი წელი არ ახსოვდა მიხოთ, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდა ბიჭი შეევედრა, გამიხსენე იქ რომ წახვალ და დაუბრუნდები ფარაონსო და შემდეგ ორი წელია გასული და შემდეგ თავში 51 თავში კითხულობს, იგი ამბობს ორი წლის შემდეგ რომ ჩემს ცოდვებს ვიხსენებ დღესო. ნახეთ, წდეთ უხუთეს დაავიწყდა იოსები, ამბის ჩამწერებ და თვითონ მეფეს დაავიწყდა მორდექაი, მაგრამ ღმერთს არაფერი არ ავიწყდება, იმიტომ რომ როგორც იგავებს წელია, ცოდვულთ ბოროტება დასტევს, მართალთ კი სიკეთე მიესხვებათ. ასე რომ მორდექაიცას თავის დროზე სიკეთე მიესხვებოდა, როდესაც იქნებოდა ყველაზე შესაფერისი მომენტი, რომ მთელი ებრაელობა გადარჩენილიყო და იმ ებრაელებს შორის იქნებოდნენ იესო ქრისტეს წინაპრები, რომლებიც იმ წუთას იქ ცხოვრობდნენ, გადასახლებაში იყვნენ და ისინი ფიზიკურად უნდა გადარჩენილიყვნენ, რომ მერე წლების შემდეგ იესო ქრისტე დაბადებულიყო და სატანის გეგმა ყოფილიყო ჩაშლილი, რომელიც ამას უნდა რომ განეხორციელებინა. მადლობა. გვიან ვინ შემოგვერთა მივესალმები, მერტი ის ჩვენი შემწე, გახსნა ჩვენი გონება, გააფართო ჩვენ თვალსაწიერი და მართლაც პური არსობისა მოგცეს დღეს. პური არსობისა ღმერთის სიტყვა არის და სწორედ ამ სიტყვას უტრიალებს ჩვენ აღერ დღეს მოვლენები სოფლიოში, საქართველოში. საქართველო არ არის მოწყვეტილი მოორბიტას ამ დედამიწას, ისეც და იქაც რა მოვლენებია და საბოლოოდ გაგიჩნდება ასეთი შტაბეჭდილება, თითქოს იცი რა მიტოვებულია ქვეყანა და რაღაც ქაოტური მდგომარეობა. აი ეს თერის ციგნი სწორედ ეს თემა არის პროვიდენციისა, ხომ პროვიდენციის თემა არის, სადაც ღმერთზე სიტყვა არ არის, ლაცრობს არც მორდექაი, არც ესთერი, ამას მე გზადაგზავ ნახავ თათი თავის შემცველი ეს ციგნი და როგორ სასწაულად მოქმედებს ღმერთი. ღმერთი რომელიც არის პიროვნება. პროვიდენცია საღვთისმეტყველო ლექსიკონების განმარტებით ეს ისეთი საშუალებაა, როცა მოვლენები მატერიალური სამყაროს უნდა არსებულები, ცოცხალი იქნებეს, არაცოცხალი, შემდეგ კესიკეთე თუ ბოროტება მიდის ღმერთის ნების საბოლოო გამარჯვებამდე. შედეგი არის ღმერთის ნების გამარჯვება. აი აქ მოვლენები ისე ლაგდება, აი როგორც წინ თქვენ მოუსმინეთ, ისე ლაგდება მოვლენები, რომ მაინც უნდა განხორციელდეს ის, რაც ღმერთს იმ თავითვე მოცემულია გნებაში. შეგნებულობა იმაში მდგომარეობის ადამიანის ქრისტიანის შეგნებულობა, რომ გამოიცნოს ღმერთის ნება და არ გაუჯიუტეს და გაყვეს. ასე ვარ შექმნილი და აი ამას უჯანყდება სატანის მეშვეობით ადამიანები, პრეტენზიული თავისუფალი ვარ და არც ის ეტიმოლოგიურად ეს თავისუფალი რა არის, არც უფიქრია ამას. ხოლო სავსებით მოკლე კიდე პრეისტორია რო გავიხსენოთ ამ ისტორიაში რა არის, რა არის ეგ, რას გველაპარაკებ, ეს ცნობები მიიღეთ ცოტა ისტორიიდან, აქ წყარო ჰეროდოტეს არის გამოყენებული და ძალიან საინტერესო არის ჰეროდოტეს ისტორია, სხვათა შორის შეიძლება თქვენ ეს სკოლაში არ გისწავლეთ, არც სწავლობთ მე მგონი და ეს არის ჩვენი უბედურება, რომ ფსევდო განათლების ილუზია შემოგტენეს და გონიათ განათლებული ვართ და მე ვზივართ და ვყვირვართ, მე ევროპელი ვარ, ევროპელი ვარ. ლაპარაკი არის ისტორიის გულის სინათლეზე, ჩვენი გონების თვალსაწიერს და სწორად წავიკითხოთ ჩვენ წინ არსებული სამყაროში განთავსებული მოვლენები და ამის უკან დავინახოთ ის ძლიერი, აი ესეთი იმპერატორი რა კარგი გაგებით რა რუსის და თუ იმას მივაქცევთ ყურადღებას, ყველაფერი კარგად იქნება. თან კიდევა ბიბლია გვაცნობს ცნობას იმის შესახებ, რომ აქ ნუ ააშენებს სამოთხეს, იმიტომ რომ არ მოხერხდება ეს, არ მოხერხდება და არანაირად არ მოხდება იმიტომ, რომ ცოდვა დაცემულია, ცოდვამ დაიწყო გაშლა. ჩვენ ამას საღთო წერილი გვაწვდის მესამე თავიდან, 3:16, 15 გვახსოვს დაბადების წიგნიდან. და მთელი ისტორიის ცოდვა დაცემული ისტორიის წიგნი არის და აქედან გამოსავალს ეძებს ხალხი. თქვათ მხსნელის როლში, აი საქართველოს მაგალითად სუმხსნელის ძიებაშია. სუმხსნელის დაწყებული აი მთელი ისტორია, სამხსნელი ჯერ ბაგრატიონები იყვნენ. თქვათ შეიძლება დააკვირდეთ აი როგორი ძლიერი იმპერია იყო სპარსეთის იმპერია და აქამენიდების დინასტია მიარსება 228 წელი და ბაგრატიონების დინასტია 1000 წელი, არაფერი არ შეუქმნიათ. აი სპარსეთი აგერ და ბიბლიაშია მოხსენებული, მე სპარსული ხელოვნება, კულტურა ეს ძველი, მაინც რაც მე მისწავლე ხელოვნების ისტორიაში, სპარსული პოეზია, ლიტერატურა, ხლა ამას გვერდს ვერ აულის ვერავინ ხო რეგვენის გარდა. ასე რომ ჩვენ ვტრაბახობთ, ვტრაბახობთ და რა ვიცი რა ჩემო კარგო, გვაქვს რამე სატრა, დავანებოთ ტრაბახს თავი და მოდი რა მიყვეთ რა, რაც მოგცა ღმერთმა რიც უნარი და ის განვითაროთ და მოგეფერება ღმერთი კაცო, თავდაბალს ღმერთი აამაღლებს. ჩვენ კიდე დაბადებიდან ამაღლებული ვართ და ახლა ამაღლებული ადამიანი გაბრეკილი არის და ღმერთ იმას არ ჭირდება. ერთ შეხედვით ხო ახლა საქართველოს პროცესებში არის ქაოსი. მაგრამ არა, ჩვენ რო ვიცით ამ წიგნის, ყველაფერი მოწესრიგდება, ყველაფერი დაალაგდება. ღმერთის ნებით მიდის ყველაფერი.
ასე რომ ჯობია გამოვიჩნოთ ეგ და გადავიდეთ, თორე ისე მაინც ვერაფერს ვერ გააცხობს ადამიანის. ამ დღეს აქ ადამიანი თავისი ადამიანური ძალებით ვერ მოაწესრიგებს. ეს თავისუფლება კიდე მოკვდავ ადამიანს რაჯენება თუნდა თავისუფლება, მაინც ჩაძაღლდები, მოკვდები და მიწას მიგაყრიან და დაგტყეპნიან და მიგაშარდავენ კიდე ძაღლები. აი ეს ვერ შეიძლება ვერამირო ცხოვრების საზრისი რაში მდგომარეობს. ადამიანის ცხოვრების საზრისის პოვნა თვითონ არ შეუძლია. აი სწორედ ისრაელი, რომელიც ამას ცენტრად დაისვა კითხვა, რატომ ამ დამაინც ესე ერი? იმით რომ გამორჩეული არა და არა მეგობრებო. აი ამაზე პასუხი რწმენის ისტორია ბიბლია და რწმენი დგებულობთ ხომ? ებრაელთა მთელი წერილი ეგ არის ახალი აღთქმის ესე იგი წერილი მთელი წმენაზე აგებული ხო წმენის გმირებზე მე 11 თავი. რწმენი დგებულობთ რომ მოწყობილია სამყარო ღმერთის მიერ და ჩამონათვალია ხო? რწმენა კიდე საიდან აგვაქვს მოსმენისაგან. მოსმენა საიდან არა იგივე ღვთის სიტყვა გვეუბნება ღმერთის სიტყვისაგან. აი ღმერთის მთელი სიტყვა გავრცობილი იმით აი ჩვენ ახლა ამას ვწავლობთ. რა მოხდა? ღმერთის ნებას რატო გადაუხვია? ისრაელმა, რომელიც იმის გამო პერიოდულად რომ შორდებოდა ღმერთს, როგორი აწიოკება იყო და ხელიდან ხელში გადადიოდა წარმართი მეფეების, იმპერატორების ხელში. დაწყებული ასურეთი, ბაბილონი, მიდია, სპარსეთი, ერთად ეს მიდო სპარსეთის ის მერე გაერთიანდა და გაერთიანებული ძალებით იყვნენ ეს. მანამდე მიდიის სამეფო ძლიერი სამეფო იყო, რომლის შესახებაც ჰეროდოტე მოგვითხრობს, მაგრამ აი კიროსმა დაიქვემდებარა მიდია ტახტზე როდის ეს უძლიერესი მმართველი და 550 წელს დაიქვემდებარებს ამას. თვითონ იყო დაქვემდებარებული და მერე დაიქვემდებარებს და დაიწყება სპარსული იმპერიის აქემენიდა დინასტიის სვლა დედამიწაზე აღმოსავლურ იმაში. სურვილი აქვს დაიპყრო მთელი სოფლიო. ბიბლიაში ერთ ქონდა ასეთი ნიმროდს პირველ წიგში რო ვისავლეთ შესაძლოა პირველ წიგში. ეს ადამიანს რა არასვენებს? იმიტომ რომ ღმერთის ადგილს რატო იჭერს? იმპერატორი რა არის? ღმერთის ადგილს დაიკავებს და უნდა ყველა გააბედნიეროს. ადამიანების შეგნებაში შედის ეს რომ ღმერთის მოადგილე არის ადამიანი და მხსნელი ზეებაში ეს უყველა. ეს პოლიტიკაშიც გადავიდა. აზიურ სივრცეს ახასიათებს პიროვნების დიქტატორების ძიება. წურვილია დიქტატორობაში და ამან მიიღო მეორე უკიდურესი ფორმა დამახინჯებული სახით, რაც დღეს საქართველოსში ვხედავთ. არავის არ უნდა ესეთი დიქტატურა, ძალიანაც სწორია და კარგია, მაგრამ იმის ადგილზე ვინ შემოგყავს? სვანერად ქაოსი დაისანდრუგებს. ახლა ეს დიქტატორის რაღაცა პატარა გაგები დიქტატორის იმედი რო აქვს, ივანიშვილი რო არის ახლა ეს დიქტატორი, მანამდე იყო მიშა, მანამდე იყო გრიშა, მერე იყო ედიკა და სულ ერთ კაცზე, ეს გიშველის, გიშველის, ივანიშვილო სადახარ, ეგ არაფერი არ არის პარტიის თავმჯდომარე გარეთ არის და მისი უმრავლესობა არის ამ პარტიიდან თავრობაში. მაგრამ ივანიშვილის რა უფლება აქვს ახლა ბრძანებები გაცეს პარტიის თავმჯდომარე? ბრძანებები გაცეს, ეს გააკეთეთ, ის გააკეთეთ. ეს არის ოცნების პარტიის თავმჯდომარე. და დუბლ შემადგენლობას ამზადებს, თუ გაამართლებს ეგ პარტია პარლამენტში არჩევნების შედეგად კიდე მანდ შევა ხალხი. ისე რატომ აქ ადამიანს მოთხოვნილა ბიზინა მუშველოს? ეგ ხო არაფერი არ არის. ერთი პარტიის თავმჯდომარე როგორც თარხან მოურავი, როგორც ნათელაშვილი და როგორც ვთქვათ მე და შენ რო შევქნათ პარტია. ხალხი რატომ მისცქერის ამას? აი ნახეთ აღმოსავლური აზიური ცნობიერება ეს დიქტატორის, იმპერატორის ძიებაში და ჩვენს ბიბლიიდან ამ აღმოსავლური იმპერატორების ისტორია ვისწავლეთ და რა მოუვიდა მათ ღმერთის ნებით, აგერ გავისწავლეთ ასურეთი, ბაბილონი, სპარსეთსაც მევადგებით. და ბოლოს დასავლეთის ესეთი გაგება როგორ მოუღებს ბოლოს? იმიტომ კი არა რომ დასავლეთის ვთქვათ ალექსანდრე მაკედონელი იყო ქრისტიანი. ღმერთი პროვიდენციით როგორ იყენებს ამას, მოვლენებს როგორ ალაგებს ესე? როგორც სამეთ ესთერის წიგში არის ხომ? ნახეთ როგორ აგდო რა ვითარებაში ჯერთი ქსერქსე. ტიტული ეს სახელი არ არის. ნიშნულობაც განიმარტა აქ ხომ? რამოდენმე ნიშნულობა აქ, მე გითხარი არტაქსესე დიდი мама, პატივდებული და ასე შემდეგ. ეს არის ტიტული, ისევე როგორც არის რომაულ იმაში არის კეისარი. მოგეხსენებათ ხო? ტიტული რაც ნიშნავს, წოდება, ჩინი. ხო და გვარად არ აღვიქვათ ეს. ეს აქემენიდების დინასტიის ძლიერი წარმომადგენლები სწორედ აქ ჩამოთვლილი ყავს ჩვენ კიროსი, კამბიზი, კამბიზე აქ ბიბლიაში თუ არ ფიგურირებს, საერო იმაში არის. კამბიზი, დარიოსი, დარიოს პირველი, ქსერქსე, არტაქსერქსე. აი ბიბლიაში სწორედ დარიოსი ფიგურირებს კედლის აშენებაზე და აზრის, ასევე ბრძანებას რო გამოსცემს კიროსი 538 წელს, 539 წელს ბაბილონს დაიქვემდებარებს და უკვე ტყვეები ბაბილონისა ამის დაქვემდებარებაშია, მაგრამ შესრულდა ისაიას წინასწარმეტყველების ღმერთიდან რა თქმა უნდა, რომ გამოიცემოდა ბრძანება 150-ადრე წინასწარმეტყველა ისაიამ ეგ რომ კიროსი სახელიც კი იყო დააბრუნებდა ხალხს. აი ახლა ამას ღმერთისნებას გამოეხმაურა ვინმე? დააკვირდით
დაახლოებით 2 მილიონზე მეტი შევიდა და საერთოდ სხვადასხვა მონაცემები სპარსულ იმპერიაში იყო დაახლოებით 10-დან 15 მილიონამდე. შეიძლება ციფრი გადაჭარბებული იყოს, მაგრამ სხვადასხვა წყაროებიდან საშუალო არითმეტიკულის გამოყვანა შეგვიძლია. 15 მილიონამდე თუ ავიღებ, დაუშვათ. ერთ თეოლოგმა ესე მოგვაწოდა, მეორე მესამე, არავინ არ იცის რა და როგორ, მაგრამ ჩვენც ვეყრდნობით წყაროების სიმრავლეს და სადღაც უნდა შევჯერდეთ და დააშვება ტერმინი პირობითად თქვათ. ხოლე ვორკინკილა კაცი არ იყო იქა. და რატო არ გამრავლდებოდნენ, როცა ისრაელში ისეთი დოზით არ იყო, ხლა სექსუალური ცხოვრებას იქ არ ქონდა ტკბობისა და იმის სიამოვნება პირველ პლანში. სექსუალური ცხოვრება იყო გამრავლებისთვის. და დღესაც არის შენარჩუნება ებრაელებში ეს. პირველ რიგში გამრავლებისთვის, მეორე ამას სიამოვნებაც ახლავს, მაგრამ როცა გამრავლება აღარ გინდა, შვილი აღარ გინდა, ზედმეტია ბარგი, ცოლი, ტანჯვა, გაუმარჯოს სექს, კონტრაცეპტივებს და სადაც მოგვინდება ბუჩქებში სააკაშვილმა როთქვა, ავიპლაკოთ ფეხები და ვიკოტრიალოთ. არ არის ეს ესე მეგობრებო, არა, ნამდვილად არ არის რა. ტყავი გავძვრებას უყველას. ხო და არანაირად ეს სწორი არ არის და თუ ვართ ამ მისწრაფებები, არ გავამართლოთ რომ ეს სწორია. პერიგეთ მოვინანიოთ რომ რა ვქნა ესე და არ ვთქვათ რომ ეს არის კარგი წამალია, კარგი ბოზობა, კარგი ეს არ არის კარგი, არა. მორალს ძალით ვერ იმასვიზამთ. პროპაგანდა, განათლება ღმერთის მეშვეობით და ლექციების კითხვა აუცილებელია. მსმენელი მაინც ღმერთი იმუშავებს და გულს გაუთმობს. ეს რაც ხდება ხოლმე დიქტატურით მორალი და რაღაც არაფერი არ გამოვა. ესთერში ჩვენ სწავლობთ სწორედ უპირისპირდება ცოცხალ ღმერთს, რომელიც არ ჩანს, მაგრამ ჩრდილშია, იმიტომ რომ თქვა ხელებს ავიფარავ, როცა მე დავინახავ თქვენ უკუღმართობას, რომ გადაეშვითო წარმართული თაყვანის სემაში, მე მაშინ ხელებს ავიფარავ. პერიფრაზირებას ვახთან ბიბლიის მეორე ჯურის კანონის 31 თავის 29-ე ხოლმე შეგიძლიათ მე ჩაინიშნა და წაიკითხოთ რა მუხლებსაც ვიძახი. იმის გამო რომ დროში და შეზღუდული ვარ, ბევრია სალაპარაკო, ბევრი მაქვს სათქმელი, რა გადმოგცეთ, როგორ შევკუმშო, ხო მეტი მინდა მოგაცოდოთ, ვინც არის ეს, ვინც ის თვითონ მოძებნის, მაგრამ ხوარი რო ის ძნელი მასალა გაბნეული, უყარო თავი და ძალიან ნადვილად მიაწოდო ადამიანს და ამანაც ეფექტი გამოიღოს, ხომ? ამიტომ ხშირად იმის წინაშე ვარ, აი როგორ გადმოცე ფართოდ, მოკლედ, გასაგებენაზე, რთულად, თუ ჩემი თავი მოვიწონოთ ახლა და ცნობადი სახე გავხდეთ, ხოლოთ იმიტომ რომ ბიჭო რა განათლებულია. ეს მიზანი არ არის. მიზანი არის როგორ შეეხოს გულს, სხვათო წერილი. და როცა მე ამასთან შევდივარ და შეეხო ჩემ გულს, როგორ შეეხოს თქვენ გულს ეს და იმან მოაწესრიგოს. თუ დაისადგურებს ჩვენ გონებაში, ცნობიერებაში საფრთხო წელი სიტყვა ღმერთისა, რომელსაც მაგიური ზემოქმედება აქვს, მე აღარ დამჭიდება დიქტატორი. ჩემი დიქტატორი ცოცხალი ღმერთია. დიქტატორი სიტყვა სიტყვით ნიშნავს მიმთითებელს, ბრძანებელი. ხო, აი ესეთი. სატანა დაიკავა მაგისი ადგილი და ახლა ეგრე წოდებული თავისუფალი, აი როგორც ქრისტიანულად რო გამარტე, ასეთები თავისუფალი სატანა არის და გატყუებს რომ თითქოს შენახარ გამგებელი შენი იმისა. შენი შეეული ერთმა დებილ მესეცა თქვა. ჩემი შეეულია რასაც მინდა იმას უზამ. არა მეგობარო, საზოგადოების წევრი ხარ, მოქალაქე ხარ. წადი მაშინ ტყეში, წალგი, მარტო, ცალკე, არის კიდე აუთუშებელი კონძულები და აიქ რაც გინდა ყირაზე დატექი. მაგრამ გერქვა სახელმწიფო კანონში, მოქალაქე შენ აღარ ეკუთვნის შენ თავს. გინდა არ გინდა თესესია. ასევე ღმერთმა გამაჩინა, მე ჩემ თავს არ ვეკუთვნი. ღმერთის კუთვნილება ვარ. ეს დედამიწა მისი კუთვნილებაა. აი ეს არის სწორი სამყაროზე შეხედულება და მე როგორ გადაპლაკუნდებიან გადამთესი კიდევ ნახოთ ეს საწავლენ. ამიტომ როცა გამოდიან ეს არც ფიქრობენ ეს დეფექტიანები და ჩემი შეეულია და როგორც მინდა ისე მოვექცევი. იცით რა ზიგეთ, ყვი ოჯახშიდან გადი მაშინ, სახელმწიფოდან გადი. გადი ბატონო ბოსტანში. მოქალაქე ხარ? და მოქალაქეს კანონები სახელმწიფოში ანგარიშვალდებული არის ყველა მოქალაქე სახელმწიფოს წინაშე. ეს იქნება სამხედრო მოვალეობა, განათლება, ასია მეგობრებო, ეს ღმერთმა დააწესა. და ესეც იმის გამო რომ ღმერთს დავშორდით. ამიტომ სახელმწიფოს დამარსებელი ღმერთია, არა იმიტომ რომ მაგარია, იმიტომ რომ ეს ჩვენ ცოდვილ ბუნებას თოკავს. ალიკაფს ამოდებს და ცოფიანები როვა რა შევჭამოთ ერთმანეთი. ჩამოგვამხო თავი ეს ალიკაფი რომელსაც ქვია სახელმწიფო. აი ეს უნდა შეიგნოს ყველამ ბიბლია მის გვასწავლოთ შემოკარგებ. ეხლა პატარა პრეისტორია მეთქი. გავიხსენოთ კიდე. ვინ არის და რა არის ეს რა ხდება ეს აი ლოცვაზე აქ არ არის ლაპარაკი ღმერთზე არ არის ლაპარაკი. Ну, ყველას აქ წაკითხულათ თავის არა დაინტერესო. ზამხატრულად იკითხება და ძალიან ისეთი რამეა. კოლორიტი სპარსული არის. გვაცნობს სპარსულ წარმართულებას. ჩვენ გავიცანით ბაბილონი. Ну, ყოველ შემთხვევაში მე დანიელზე რო გადავალთ უფრო კარგად გავიცნობთ, მაგრამ პატარა მოცემულობებით აი რაც ბიბლიდან არის. ეს ისრაელი რატომ აღმოჩნდა სულ ერთ შემთხვევაში წარმართებში? ასურეთში და ის დაიკარგა იქ აღარ ვიცით როგორ იყო ყავს კი აძრობდნენ და მე გარდაიქმნა იქ სამარიტელებთან სისხლის აღრევის შედეგად და ამას ახალახთმაში გვეხვდებით იესო ქრისტე მანდაც დადიოდა სამარიაში და იქ სასწაულებს ახდენდა ასურეთის მე 722 წელს რომ მოხდა უკვე ბაბილონი ესენი სულყველარიან წარმართები სახელმწიფო არის წარმართული და ღმერთის ცოცხალი ღმერთის ადგილას არის დიქტატორი და ნახეთ რა მდგომარეობა არც ეც არ შერჩა მარადული არსეობის უფლება
და ისინი განადგურა ღმერთმა და ამას იყენებს ყოველთვის დაუპირისპიროს ვინ არის ნამდვილი დიქტატორი ცოცხალი ღმერთის. აი ამ წარმართულ დაბნოში ერთი ოაზისი არის ეს ისრაელი, რომელსაც ცოცხალი ღმერთი მიყვება და ჩვენ რო კითხულობთ ამას, აქედან რაღაცა ძლიერი ჭუის სასავლებელია. ვერ მოვაწყობთ ცხოვრებას თუ არა ღმერთთან ურთიერთობა, გამორიცხულია. მაშინ სახელმწიფოთ უნდა იცხოვრო. დიდი უმრავლესობა ჯოგისა ცხოვრობს სახელმწიფოთი, მაგრამ ნაწილობრივით ეხლა ლიბერალიზმით აღარ სახელმწიფოში ცხოვრება უნდა და ესენი გადაგებენ ანარქიას. მერე რომ მიუთითებ რაღაცას გადახტებიან. არა, ესე კი არა, ლეგალიზაცია გვინდა. კაცო, ექსპერიმენტის მჭამელების სურველები რო იყოს ახლა საქართველოში, ლეგალიზაცია უნდა მოახდინოთ და კანონიერი ექსპერიმენტ მჭამიებს უყუროთ ჩვენ და იმასთან საქმე დაიჭიროთ. ამიტომ მოდი ვასწავლოთ, რომ თვითონ ადამიანი მივიდეს იმ შეკრებაზე, ამას ვარი უთხრას. სად წაგვიკითხია ჩვენ ბიბლიაში რომელიმე პერსონაჟი წამლებს იკეთებდეს ან ნარკოტიკებით ხრებოდეს, რა მაშინ არ იყო გონია თუ გონიათ? ეხლა ყველაფერი არაფერი ამ ძიშკოს ახალი. რაც ეხლა არის, ამაზე უკეთესი იყო მე 3000 წლეულში, მე 4000 წლეულში, ამას ადასტურებს აი სტაძრები და ის შემორჩენილია ეგვიპტის ფარაონები. ამას დღეს ვინმე გააკეთებს? დღევანდელი ნარკოშები რო არიან, ემონ პენი ვარ. იმუშავებს იქა? ლაფატკა რო აიღოს, ლაფატკას გაყვება თან. ისეთი სუსტები არიან და გამოთაყვანებულები და ღვიძლგამოცლილები და ნაღვლის ბუშტები და კუჩი ვერ გადის ვერამი ოყნის გარეშე. რა გაგვიჭირეს საქმე ამაება, ხო? ამიტომ ჩვენ რომ არ მოყვეთ მაგიმაში აზრებით, გრძნობებით, ჩვენ მაინც ვჭირდება შენ დაიწუნე, მე ავიღებ. ამიტომ აი დაწუნებული ისრაელიც დააკვირდეთ რა მოვიდა მათ. გადასახდნენ, დაავიწყდათ, როგორც საქართველოსში აფხაზეთიდან გადასახლებული ქართველები ჩვენ ტერიტორიაზე, გავიდოთ, რომ ნელ-ნელა ყველას დაავიწყდა, იმიტომ რომ ყველა ფეხი მოიკიდა თბილისში, ზოგი საზღვარგარეთ გავიდა და აღარავის აღარ ახსოვს ეგა. და რომც ხვალ გაიცეს ბრძანება დაბრუნდეთ უკან, უნდა მოსულიყო თუ გატყვებთ იქიდან ალბათ 1000 კაცით არ დაბრუნდება. იმიტომ როგორც ახლე მოიწეს იქა, ზოგმა ის სტატუსი შეიძინა, ზოგმა ეს სასახლეები მან დაიჭირა. სოხუმი უნდა საცხოვრებლად დაანგრეულში მივიდეს. ნახეთ ბიბლიაშიც რა მაგარი რამეა. როდესაც ეს მიმონგრეული ეს იერუსალიმი და 1000 ჯერ გაფრთხილებული ერი, რომ არ ჩავარდნენ ამ მდგომარეობაში და აქციეს ზურგი, ღმერთმა ხელები აიფარა თვალზე, მაგრამ კერგა იქცა. ჩtildeli და ნათვენები და თვალყურს და ადასტურებს და უდიდეს სიყვარულს ამერის მიერ, იმიტომ რომ აღთქმა დადებული იყო უპირობო და ამას სიყვარულს ხოლმე სად გაიქცევი? დედა შვილს რაც უნდა ვიგინდარა იყოს, იგივე ნარკომანი რო არის დედისთვის, რა გონიათ უხარია რო ნარკომანია? დაასდებს ის, მაგრამ რა არიცით, არ ახალისებს ამაში, ცდილობს რაღაცნაირი საშუალებებით, ხო? ან ესე, ან ესე, ვითომ მოჩვენებითაც შეიძლება გვერდზე დაუდგეს, შენიანი ვარ, მაგრამ მაგას დამაჯერებს, რომ ნორმალურ დედას მოწონს შვილი, როგორ ინგრევა, მისი ცნობიერება, რომელი დედას მოეწონება ბოზი, პრასტიტუტკა ქალიშვილი, ხან ერთთან არის, ხან მეორასთან არის, ხან ერთი მუტრუკი მოყვება, ხან მეორე პენისი. ჩვენ პენისები და ვაგინები კი არა ვართ. ჩვენ ვართ სულიერი მოღვაწეები და სხეული, რომელიც ღმერთმა მოგცა, ამის გახრწნა, გადახსერება პასუხს ვაგებთ ხალხო. მოგვივლინა მდედრი და მამრი, გვითხრა გამრავლდი. გამრავლდები, კეთილინებეთ ეს პასუხისგებლობა აიღე. გამრავლდები, ინაყოფიერე, ისე გაჩერდი რა. და დროს ატარებლად ჩვენ დედამიწაზე არ მოსულვართ, მით უმეტეს ცოდვა დაცემულ სამყაროში. სატანამ რა შემოაგდო იცი? 21 საუკუნეა, გაიხედე ფანჯარაში, ხედავ ელექტრონიკის ეპოქა. დედით ქვენისამ, აი როგორც იტყოდ ერთი გახელი ზაქრო. არ არის მეგობრებო, მოჩვენება ეგა, მოჩვენ. ნახეთ საითკა იმდის ყველაფერი. და ჩვენ ვიცით ეს ბიბლიაზე დაყნები და რა კარგი არის, რომ მადლობა ღმერთს, რომ გონება ჩვენი როგორ მოაწყრო. კარგად ვაკითხებს იმ შავ ფერებსაც და იმ შავში თეთრს რა უპირატესობა აქვს, ამასაც მეუბნება. ეს თერის წიგშიდაც ეს ვარსკვლავი რო არის და ის ვარსკვლავი, რომელიც ღმერთმა შექმნა და ეს სახელი უკვე დააკვირეთ სპარსული სახელი, ეს თაყვანისცემა უკვე იმ თავითვე იმ გამნილებისა და დარღვეულია ეს. შემთხვევით კი არის, რომ აი ამ ებრაელ ქალს უკვე ბაბილონში გადასახლებული მისი წინა, ეს კი არ არის გადასახლებული, ეს რო ყოფილიყო 100 წელი გვაშორებს ამ ამბებს, მაშინ ეს იქნებოდა ბერახჩუა ქალი. ეს ხოიც როგორ არის ბიბლიაში მოთხრობილი, მისი წინაპრები გაიგივებულია ამასთან, ეს იდენტიფიკაციით გადმოსახლდნენ. თორე თვითონ ეს ახალგაზრდა ყმაწვილი ქალია და მოქმედება ვითარდება როდეს 485 წელი არის ტახზე ქსერქსეს მმართველობის პერიოდი, ხომ? და 483 წელიდან იწყება ეს პირველი წიგნი, ჩვენ ახლა გადავშალეთ და წავიკითხეთ. ეს ქალი ხო რამდენი წელი არის? როგორ ფიქრობთ, ძველი პერიოდი არ არის მესამე 1000 წელი, რომ 200 წელი და 300 წელი. მან სიცოცხლის სამგრძნობო კი დავიდა 60-70 წელზე და ახლა ბერახჩუთ ჯერ არ მოხიბლულ არც ერთი მეფე. ამის ასაკი იქნება არა უმეტეს 20-22 წელისა, თუ ნაკლები არა კიდე. ესე იგი ეს საერთოდ სულ დაავიწყდა საიდან არის და დარჩა მისი წინაპრები რო წავიდნენ. წინაპრები რა არის? მისი ტომელები იმ ბრძანებას რო დაექვემდებარებენ, ეს თქვა ბრძანება გამოსცა კიროსმა 538 წელი ძველ წელთაღრიცხვით, ამას გამოეხმაურა.
მარტო 50000 კაცი. აი ეს იყვნენ გულმხურვალე ხა, მერთის მოყვარები. აი ესენი იყვნენ პატრიოტები და მიწიერი გაგებით არა პატრიოტები. ნამდვილი პატრიოტები, რომლის აჩრდელი ადგილობრივი ტერიტორია და ესეც იქიდან ზე პატრიოტიზმი ჩამოგაქვს ამ პატრიოტიზმში და აკავშირებ. ამიტომ პატრიოტიზმი ეს ქრისტიანული ცნება არის. და უცლებად ადამიანი პატრიოტი უნდა იყოს. პატერ მამა არის. მამა განაგებს ყველას, მამა უჩვენო რომელი ხარ სათაშილა წმინდა იყოს სახელი შენ და ამ შემდეგ გახსოვთ. ისე რომ პატრიოტიზმი როგორ არის დამახინჯებული დღეს და ერთი ბოსტანს მოფხოჭინე და დაარქმევენ. აი ეს იყვნენ პატრიოტები. ის პატერი მამამ რო უხმო დაბრუნდით ჩემთან და ეს ხო წინა სახე არის იმისა რაც წინ გველოდება. ნუ გავიქვავებთ გულებს. გაიქვევის გულები. გამოეხმაურ რამას 50000 კაცი პირველად ზორობაბელის ხელმძღვანელ და 528 წელს დაიწერა ხალხი 50000 კაცი. შემდგომ 80 წლის მერე მეორე ნაკადი წამოვიდა. უკვე ეზრას ხელმძღვანელობით, მას მოყვა მესამე ნეემიას ხელმძღვანელობით. მთლიანობაში 60000 კაციც არისო. ჰა? 3 მილიონი გადასახდა, 4-დან მეტი და იგამრავლენ და უკან რამდენი ბრუნდება. რა არის ადამიანის ბუნება რა იქ ენა ისწავლე სახელები ყველამ გარდაირქვა და აკვირდეთ ამას პარსული სახელი ქვია მარდოხაისაც ესეც ებრაელია ბენიამინის ტომიდან ბენიამიდან ვიცით ვინ გამოვიდა ბენიამის პირველი მეფე საულია ბენიამინი ვიცით მერე პავლე მოდის ხომ ასე და ესეც ბენიამინის შტოდან სამხრეთ სამეფოში ორი ის იყო შტო იუდა და ბენიამინი იუდა ლიდერობს იუდან ეს ლომის სიმბოლო ასეთი გერბზე და ეს ქრისტეს რაღაც მნიშვნელობა წინა სახე აქედან უნდა გამოვიდეს დაპირებული მესი ამ შტოდან და ეს გენეალოგია მოცემულია მათესთან და ლუკასთან ერთი ზემოდან ქვემოთ მეორე ქვემოდან ზემოთ აი ამ ხალხს რატო არ გაუხარდათ ის რომ უკან და დაავიწყდათ 70 წელი გავით პირველ წელს ალბათ ყველა ტირიზდეს აღწერილი ეზეკიესთან ჩვენი არფები ჩამოკიდებულია იმ დინარზე ბაბილონ და ტიროდნენ აიფარეს აგონდება ყველას უკვე გვიანღა არის მოინანი ეს იქ პირველი პერიოდი ვინც წავიდა ეს ტირილტელი წარმოიდგინეთ სურათები ტირიან მოხუცები დაყარეს არჩიეს კარგი ხალხი დაასაჭურისეს აი ეს ტრაგედია საშინელი ტრაგედია არის მაგრამ კანონზომიერი არის თუ არა დაუჯერეს ღმერთს არა სამაგეროთ ღმერთი გაებუტა არა მაინც მიყვება მაინც მასთან არის უყურებს და მოვლენებს თუ მე არ მომაქცევ ყურადღებას მოვლენებს ისე დავალაგებ მაინც ჩემსაც გაგაკეთებინებ ეს რა დაბრუნება ჩემთან ეს თერში სწორედ ეს არის პროვიდენცია სწორედ ესეთი რამეა დღესაც ჩვენ ცხოვრობთ 21 საუკუნეში პროვიდენციაში და ვინც ბიბლია კარგად იცის იმას პირდაპირი კონტაქტი აქვს საღთო წერილ ღმერთთან დიდი უმრავლესობა პროვიდენციით არის ამიტომ ტყავიც გაძვრება ხო გონიათ რომ ვითომ უშლიან ღმერთსა მაინც გამოვა მისი საქმე არის ადამიანის ხსნა გადარჩენა მაგრამ არა ძალით და ვინც ამას არ გაყვება, არ გააცნობიერებს, რომ ჩაერთოს, როგორ ხდება, თავისუფლებაც არ მერქმევა მე პოლიტიკური ტერმინი და არც თოჯინა ვარ ღმერთს. აი ეს არის უცნაური, ეს ვერ დაალაგეს თეოლოგებმა და რადიკალიზმის გზას დაადგნენ. ღმერთი არ არის, ან დეტერმინიზმი, ან აბსოლუტური, სადა არის ბოდვები და დაიყარეს სისულელეები და გაივსო მაკულატურით ეს ბიბლიოთეკები. და გამოთაყვანებული ხალხი ცოდვილი დაცემული ბუნება მიელთვის ცოდვილი წიგნებსა და ლიტერატურას და იქიდან სარგებლობს. გამოითაყვანებ ჯერ ისედაც რა დგინდა ცოდვილი ბუნება გაგდა ახლა უტინო კაცის ლოგიკური მოწესრიგებული ცოდვილი მეცნიერების დახუნძრო რეშმაკად გინდა და იბლის აფერზე. ასეთი განათლება არის დღეს იმ ერში რომელიც ვითომ თავისუფლების იმით გამოდიან. ჩვენ არა ვართ მონები, ჩვენ ვართ ევროპელები. ევროპაში არ არის ვიღარ დავასახელებ გვარს რა დღეში არის როგორ მოუჭირა ევროპულმა კანონებმა მისხოვებას ეკონომიკური ის და ისეც კი აღმოაჩინა რა გულწივია ევროპა, რა გულწივია ამერიკა და რა გადარჩენიათ შიზოფრენია დაეწყოთ. წაბძანდნენ ესეთი ქართველები და დაუჭრნენ ნარკომანებს იქა და უთანაგრძნობამ თბილისში. ნახოთ რა დროს გაატარებენ. ცხოვრება ძიმეა. ჩვენ ცოდვად დაცემულ სამყაროში ღმერთმა გითხრა გაგიჭirdებათო და უფრო მეტად გაუჭirdება იმას, ვინც ღმერთთან არის. ამიტომ ღმერთი იმიტომ ჭirdება ამ ცოდვად დაცემულ სამყაროში იმის გარეშე მე აქ ვერ ვიცხოვრებ. და ის არის ჩვენი ზუსტი აი ესეთი კომპასი. და კომპასი გჭirdება ხო უსერტყეში. ზღვაზე. გჭirdება ეს ვერ გაიგნებთ ვერაფერს ხომ? ნავიგაცია აუცილებელია. აი სწორედ დიდი ნავიგატორი, სწორედ ღმერთი არის ეს ნავიგაცია ბიბლია. გავერკვიოთ ამ დაუგებრობებში, ტვინს როგ ვირეცხავენ, დაგვიგროვდა უამრავი ბალასტი, რამდენი დეგენერატი იყო და პროფესორობა დაიღეს და დაგვიყარეს ეს წიგნები, შეყარეს ინსტიტუტში, შეგვაგდეს ჩვენ და გააგვაშენეს, გაგვლესეს, გამოგვლესეს და აბატონე იმ განათლების, ლიბერალური განათლების ნაყოფის საქართველოში იმ რუსთავის პროსპექტზე. ეს დამთავრდება კომბლებით და ღირსიც იქნებიან. ეხლა რატო აკავშირებ ამერს? ხო გითხარით რომ ჩვენ რასაც ვწავლობ თანამედროვე კონტექსტში თუ არ წავიკითხავთ, ცოტა ეს იქნება აკადემიური და ისე მე არ შემეხება. ეს ციგნი არის გვეხება, გვეხება ეს თავიდან ბოლომდე, რომ კარგად გავერკვეთ იმ მოვლენებში, რომელიც მოვლენების წინაშე ჩვენ გვიხდება ცხოვრება. და ვაგრძელებ. ესე იგი, ნახეთ, სახელები გადაირქვეს.
სპარსული ისენი აიღეს, ენა ისწავლეს, ბევრს არ ახსოვს ენა. მიმოიფანტნენ იმ იმპერიაში, კოლოსალური იმპერია, 127 ოლქი, პროვინცია და წარმოიდგნენ ტერიტორია რუკაზე. წარმოიდგნენ, რუკას დახედეთ რა, დღევანდელ აი სადღაც სუნთლად ინდო-დელისი კი არა, აი პაკისტანის მისადგომები. აი ეს რუკა მაქვს ნანახი მე. არა მაქვს ეს თვალსაჩინოება, რომ გაჩვენოთ და უფრო თვალსაჩინოებით კარგია საუბარი, დაფა და დახაზვა და რაღაც წლები და ქრონოლოგია, მაგარი რამე. ახლა ყველაფერს ამას წარმოსახვითი უნარებითა და ლოგიკით გეუნებით, მაგრამ იმედია თქვენც რაღაცნაირად მე თქვენ თვითონ მოძებნეთ, თავარია გზაზე დავდგეთ, ხომ? დღევანდელი პაკისტანი ახლა და რამხელაზეა დაშორებული, ხომ? იმ ევროპული მას და იქიდან მოყოლებული, ესე იგი ეგვიპტის აი ნილოსის მისადგომები და ცოტა ჩრდილო აღმოსავლეთი, დღევანდელი ეთიოპია, ამ ტერიტორიებით გააგრძელეთ ეგა და კასპიის ზღვა ისინი ჩაათრიეთ ეგა. აი ეს იყო სპარსეთის იმპერია. და მიუხედავად ამისა, ეს მიიწევს კიდე დასავლეთისკენ. და წამოიწყო ლაშქრობები საბერძნეთში. ამ დროს საბერძნეთი როგორია? სამხედრო შეიარაღები, რა თქმა უნდა, სიმრავლით სპარსელები ბევრი იყვნენ. რითაჯობეს ბერძნებმა, იცით? ბერძნებმა სწორედ აჯობეს იმით, რომ იქ ინდივიდუალიზმი იყო წინაპლანზე წამოწეული. და საბერძნეთის ისტორიაში ნახავთ რამდენი ჰუმანიტარული ლიბერალური საკვანი არის, ეგ ლიბერალიზმი, ეგ პოლითეიზმია, მაგრამ აი ეს რასაც დღეს ესე მიეტვიან, იქიდან იღებს საფუძველს. და ევროპამ კიდე ის გაფილტრა, შუა საუკუნეების ევროპა, აღორძინების ეპოქა და რეფორმაციას დაუქვემდებარე, ეს კი არ გადაუგდია. ესე იგი ქრისტეს დაუქვემდებარე და ასე თუ ისე სახლი ცოტა გაამყარა, სოციალური სახელმწიფო ესე იგი და ასატანია ცხოვრება. ღმერთი პლუს ჰუმანიზმი. ესე იგი ღმერთი და ადამიანი. გაერთიანებულია დიოფიზიტური მიდგომა. ღმერთი და ადამიანი. ასევე სავლაშიც მიწიერი კეისარის და ღვთისა. ეს უნდა ქონდეს. ეს ორი ბუნება ქონდა იესო ქრისტეს, ორი. 100% ღმერთი, 100% ადამიანი. ცხოვრებაში ეს არ შეიძლება მის მოგალეჭა. პრიმატი ღმერთის არის და ეკონომიკაც აუცილებელია, სამსახურიც აუცილებელია, მორალი აუცილებელია და მორალი უნდა შევინარჩუნოთ განა ადამიანური წესებით, არამედ ღმერთმა რომ დაგვიწესა. არის პარო, არის მრუშო, არის უროს ხრისი ქონება. ვინმე ასრულებს ამას, კაცო? თუ ამას შეასრულებ, თუ რატომ ხარ მონახარ? ესე იგი ხარ სექტანტი. თუ ამას ასრულებ, თუ იცი რომ სექტანტი ხარ. დღეს დაგცენის ლიბერალები, თუ ესენი რესტორანში არ დანე კლუბებში, რამი და კლუბებში, მუსიკა სახჭავთ და მოუსმენ. რა გავეკითხო ახლა, ვინ გავიჩნო იქ? ეს და რატომ იქ გაცნობი ქალწულად მოყვანო? სიტყვაზე ვიძახი? რატომ ეს კლუბები? ვინ მოიგონა ესა? აი ეს არის, აი რაც უფრო იზრდება პლანეტა დემოგრაფიულად, სისულელეები მატულობს, მაგრამ არასოდეს არ გამოდის იმ მდგომარეობიდან, აი კონტროლიდან და ქაოსად არის გრძნობა. მოჩვენებით და ჩაცროვით ომ ირევა პირველი მსოფლიო მიმ, აი მე დაინგრა ქვეყანა. არა, არა, ღმერთი პროვიდენციით მუშაობდა. და თუ ამას კარგად გავიგეთ, მიხედავთ, აი ეგაც რა კარგად არის პროვინცია. ნადიმი იწება. კომპოზიციურად რო გავარჩოთ, ახლა მე არ შეუდგენია ეს ლიტერატურულ განხილვას, შემიძლია ესეისტურად გავარჩოთ. სხვათაშორის უორენ უირზბის თეოლოგიურად კი არა განხილული, ესეისტურად. ესეისტია ეს ქრისტიანი და ესე ხო იცით რა, ლიტერატურული ფორმა საკითხავი ლამაზი რო იყოს. ეს არ არის თქვათ კომენტარები მუხლი მუხლზე. ეს არ არის თქვათ თეოლოგიური ამის სუფთა თეოლოგია მიდგომა, როგორც მავანი და მავანი აკეთებს, რომელიმე მაკდონალდი, რომელიმე მაკი. თუმცა ხა შეცდომებს ბევრი უშვებს, აი მაგი ბევრი შეცდომები თავის ლექციებში გააპარა, იმიტომ რომ ისეც ახლა არეყდონმა გამოცხადებს სხვადასხვა ლიტერატურა, სხვადასხვა ისენია და მერე და მერე აღმოჩენება შეიძლება ბევრი რამ ესე გადაახალისოს და შენ კიდე დარჩენ ძველიმებში. ამიტომ მაგისთან აღრეულია ყველაფერი და კერძოდ ერთი ძალიან ესეთი შეცდომა არ ვიცი რატომ მოვიდა, როცა იძახის რომ ქსერქსე და ესთერი მშობლები იყვნენ კიროსისო. ახლა არ ვიცი ეს რატომ მოვიდა. კიროსი იყო 538 წელი. ესენი არიან 100 წლით დაშორებული ამ ამბავს. რანაირად გამოდგა, თავი გამისივით, ახლა რო არ ვიცოდე. წარმოიდგინე ახლა ბრიყულად რომ მიდიხარ წიგთან და დაუჯერებ. არ დაუჯეროთ არავის, წყაროებია ბევრი, შევამოწმოთ, ლაფსუსები არსებობს, რაღაცა გულგრილობა არსებობს ერთგვარი რედაქტორების მიერ. შეცდომა მეც მომივა საუბარში. ხო, ავტორიტეტი ხომ არ, ღმერთი ხომ არა ვარ და ამის გამოსწორებაზე უნდა იფიქროს კაცმა. ამიტომ არის პირველი გამოცემა, მეორე გამოცემა გადამუშავებული. შეცდომები იქნება, მეგობრებო. და როცა ერთი ციგნით სარგებლობთ, შეიძლება თქვენ შეცდომა გაიმეოროთ. ციგნი სიყვარულზე კი არ არის, პროვიდენციაზეა, ღმერთს როგორ უყვარს ადამიანი. და არა ესთერისა და სპარსელის სიყვარულზე მან არ არის. ბიბლიაში კანონიკურში იმიტომ არის ეს ესთერი. ჩვენ ხომ არა ვართ ისეთი პიროვნებები, გადასახლებულები, გაბუტულები ღმერთზე. და მე ჩვენ ხომ არა ვართ ის ადამიანები, რომლებიც ცოცხალი ღმერთის მაგრა ჩვენ სახელის ინფორმაციაში უკვე წარმართობა არის. აგეთრაც გაბატონებული არის ასტროლოგია, მკითხაობა, ხო, ცაგარელი ზის და მკითხაობს ყოველ თვეს, ვინ გაბედნიერდება და ვინ გაუბედურდება. რას გვატყუებენ? და სპარსელები მოიხსენება წარმართები იყვნენ. და აქ წარმართის იმაში შეგვიყვანა სული წმინდამ. დაგენანება რომ ამ წარმართებში ეს ებრაელი
ერი, როგორ დაავიწყდათ? Არც ლოცვები იციან, არც ურთიერთობა. ლოცვა რა არის ურთიერთობა ღმერთთან? Როცა არ იცნობ ადამიანს, ურთიერთობა გექნება? Აი მარდო ხეიც და ესეც, აი ცეთ აი რაღაც ინსტინქტურად მოქმედებენ, რაღაც გადმოცემით, მაგრამ არც ადმინიშნება არ არის რომ ან ერთი ლოცულობს, ან მეორე ლოცულობს. ხალხი გაერთო ცხოვრებით და უკან არ წავიდნენ. დარჩნენ სპარსეთში. სული წმინდამ ახლა იქიდან გადმოგვიყვანა აი 50000 კაცს რო გავყევით ეზრა ნეემიასთან. მე რიგ გამოტოვა პატარა შვალედი და ახლა ჩავაჯინეთ. ეზრასთან მე-6-ე მე-7-ე წიგნის შვალედის პერიოდი ეს რაც ხდება 10 წლიანი. აი ეს ქრონოლოგია ხო ვიცით ხო გავიცანით თავიდან ბოლომდე. და თან ამ წიგში, აი ამ წიგში რომელიც თავში შესავალში სტრონგის ის იქნა წაკითხული ლიას მე იქაც შეცნობა 4 წლის ისტორია არ არის 10 წლის ისტორია 483 წელი. 473 წელი. ან 10 თავიანში არის ქრონოლოგია 10 წლიანი და დაყოფილია ის სამ ნაწილებადაც ესე იგი. მესამე მეფობაზე ეს არის 583 წელი, იმართება ნადიმი. პირველი თავი ამას გადმოგვცემს. შემდგომ არის დიდი შვალეთი, რომელიც არ ჩანს. აი ომების რაც ნადალემ წაიკითხა თქვენთან ხო ახლა თავის იმაში. თორო ეს ნადიმი გამოწეულია მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ამ სპარსეთის ქსერქსეს თავში აქავარდნენ. პირველად ყველა დიქტატორის პრობლემა ეგ არის მოფშტენა და შიშები, ესე იყო მაკედონელი, ყველა ეგრეა ღმერთს ადგილს რო დაიკავებ. და უნდა რომ სოფლიო გააბედნიეროს ამ კაცმა. ხუმრობ ნახევარწლიანი ნადიმი. ლუდოვიკო მე-15-ეს ერთ-ერთმა დაახლოებულმა პირველად ცნობებში რაც სხვა წყაროებიდან წავიკითხე, ვერაფრით ვერ გაიგო ეს რა რო კითხულობდა ამ თავს. აი ეს რამდენი ხარჯი, ეს რა ფუჭი რაღაცა იყო ეს, რისთვის გადაიხადა ესაო და რატო გადაიყარა ამდენი ფული? აი როგორ გაუძლო ამან? სხვათაშორის უნდა გითხრათ რომ 80-იან წლებში, მე 20 საუკუნის 80-იან წლებში, სადღაც 88 აღარ მახსოვს ზუსტად, ირანმა, თანამედროვე ირანმა 2500 წლის ისტორია გადაიხადა და გამოხმაურება ჰქონდა აი იმას, აი ძველი სპარსეთის პარსეთს და მანაც დიდი ნადიმი გადაიხადა, მილიონობით დოლარი დაიხარჯა, მაშინ როდესაც ხალხი ჩაფხავებული არის ირანშიც დღეს. იცით ხო ირანის მოსახლეობა ჯერ ტერიტორიულად 1,65,000 კვადრატული კილომეტრია, ნახევარი უდაბნო, ხალხი ჩაფხავებული. რა მდგომარეობაში არის 80 მილიონზე მეტი ისა და ამხელა ხარჯები მაგანაც სადღაც 80-იან წლებში, გასული საუკუნისა, არ დაენანა ეს ფული. აღნიშნა 2500 წლის რაღაცა იუბილე. აი ესეთი ატაქსერქსე და ეს აი ამბიცია. აი ეს არის მაგარი ამბიცია. ქსერქსეც იწევს ხალხს, მაგრამ გართობა ტაშმანდურისთვის კი არა. უნდა მას კოალიციას შექმნას, თანხმობა რაღაცნაირად გარკვეულ მოიმხროს ვიღაცები და ემზადება შტურმისთვის დასავლეთისკენ. კბილებს აკაცკაცებს საბერძნეთი. ნიშანში ეს არის ამოღებული. გარკვეული გაგებით კომპლექსიც ახასიათებს, იცით რომ ბერძენ სპარსელ თომები თითქმის 50 წელზე მეც გაგრძელდა, 480 წელი, 51 ერთხელ დამარცხდნენ სპარსელები. სპარსელების დამარცხება ბერძნებიც ერთგან თუ დამარცხდნენ, მეორე სალამინის, თერმოპილის ეს ბრძოლებიც ახლა ნატალია გაკვეთ მოიხსენია ხომ? აი ეს ამზადებს შტურს და უკვე ტრაბახობს და ამაში ჩადოფული. ხაზინა თითქმის დაცარიელი და ამან ესეც კომპოზიციურად სწორია. სწორედ ამ ხაზინამ ასეთი დარტყმა რომ მიაყენა ამან, ამიცარგლებს ამანი ხომ? ეს ამანი რომელიც ჩამომავალი არის ყამალიკელებისა დაახლოებით 1000 წლის უკან რო გავიდეთ, ეს არის იაკობის ძმის ესავის შვილიშვილი ყამალიკელი. მოგეხსენებათ ეს მტრობა, მე ამას გზადაძე კიდე შევეხებით, მესამე მეოთხე მეხუთე თავებზე რო გადავალთ, არნაკლებად საინტერესო გავრცობითი თემები გვექნება ჩვენ ამასთან დაკავშირებით. რაღაცა თავში როგორ არ დაგჩება, მე როგორ ღმერთის წყალობით, ამიტომ ათქვი, ღმერთო გავგხსენი ჩვენი გონებო და შენი სიტყვა ისე შემოვიდეს ჩვენში, რომ აღარ დაგჭირდეს გახსენებები თავში გავითავისოთ და ზეპირად ვიცოდეთ ეს ყველაფერი რამე თუ სული ეს, თავად ღმერთისა და სიყვარული ეს არის ღმერთის სიყვარული პრევიდენციულად. მე რომ გონია რომ მე გავნაგებ ქვეყანას, ხო ადამიანს ესე გონია. რა ხდება აქ? ნახეთ რა სცენა თამაშდება. აღმოსავლური ტიპიური აღმოსავლური წარმართული შეხედულება სამყაროზე, მორალზე, ეთიკაზე. ქალები ცალკე არიან, კაცი ცალკე არის. ამას რაღაცა მოუფშვინა რო დათურა და აგერ თავის ცოლს ხა ტრაბახია ლამაზი ქალი ყავდა ასტინი, ასტინი დავტოვოთ ეს ცოტა ის ებრაული სახელები ძალიან ისეთი ის არის. ავაშა თუ რაღაცა კარტად ეგრე არის და მოეპრიანა უცებ რო თავი მოიწონოს რო რა ლამაზი ქალი ყავს და უბრძანა გამოსვლა. ნუ აქ ახლა ურემის ესე ისტორიის შენაკადები რომელიც გაცნობილი იყო, არავინ არ ვიცით, ბიბლია არ გვეუბნება ამას, აი ფეხბძიმეთ იყო, არ იყოფა, არავინ არ ვიცით. ეს არის თავისებურად ლიტერატურული კარგი საკითხავ წიგნად რო დაიწეროს ბიბლიაზე დაყნობი წიგნები. და ამიტომ იძახი მაკენტოშის ურემის ესე ისტორია ის არის, თუ არ ვიცით ბიბლიის ტექსტი მუხლები, ამ წიგნს შეიძლება გზაზე აღაცხინოს. და თუ ესეც შეიძლება და კარგი არის, იმიტომ რომ არაფერს ათეისტურს არ ლაპარაკობს ეს კაცი. ეს რომ საინტერესო გახადოს თხრობა და შემოგ და სხვა წყაროებიდან ან რაც ბიბლიაში არ არის და ერთ-ერთი ასეთია რომ ქსერქსეს ცოლი სავარაუდოდ შეიძლება მეუღლე ყოფილიყო. ეს არ არის ამაზე ცნობა, არ ვიცით. ბიბლია დუმს და მე რატო ვთქვა?
ის კი წერია, რომ ლამაზი ქალია და რო დათრებე კაც, ხო უნდა დაიტრაბა ხო, დღევანდელი ქართულებიც ტრაბა ხოლმე თავიანსი ლამაზი ცოლებით, ხო? წარამაწა ჩემი ეკა იძახის ივანიშვილი, იქით ახი კალაძე საყავსა მადელ, გამოა და მადელი ქალი. ხო ტრაბა ხოლმე ბევრი. იქით ეს დაპოციალო საფრანგეთის პრეზიდენტი ბერახჩუა ქალით და ვითომ ლამაზი ყავს. აქით ეს ნაშასთან დადის პუტინი, აქით ტრამპი დადის ნაშასთან. ყველა ხო თავის ცოლებით ტრაბახობს, რა ლამაზია და რაც უფრო ახალგაზრდა. ეს ჩვეულებრივი ამბავია, ფსიქოლოგია სწორია. აქაც იგივეა. ეს ქსეთქზე გამოჭუკდა, დალია თან რა ელოდება, წინ ცოტა ტრაბახობს კიდევაც, ფეთქებათ ტიპის ნამდვილი არის ისტორია და რაც მე წაკითხული მაგრამ აი წყაროებს აღარ გაცნობილი, ხო ძალიან კომპეტენტურს და არა ეს საქართველოს საბჭოთა კავშირში მარქსიზმ-ლენინიზმით ირგვა სწავლდნენ სისულელ ლექსიკა, ხო? ვერ გაიგებდით ცავსა და ბოლოს და ტვინი ხო და არეული და ისტორია შეაზიზღეს ყველას ჩვენთან. განსაკუთრებით გოგებს საერთოდ ის გულიერეოდათ, ისე იყო დაალაგებული კრეტინულად რა და როცა კარგად გადმოცემი წაიქაი ბაუერი როარი და 1000 წიგნებია მათ გერმანელი ავტორები. ეს არის კარგი საკითხავი წიგნი. თუნდაც ჰეროდოტე ავიღოთ. ბევრი რამე მათ შეიძლება ჰეროდოტეს მიერ მე-5 საუკუნეა ჰეროდოტე გითხარით, ბერძენი ისტორიის მამად ცნობილი და ძალიან კარგი საინტერესო საკითხავი წიგნია. წესჩვეულებებს გვაცნობს აღმოსავლური მისას, პარსელებისას და ძალიან ბევრი ჩანართები აქვს, ბევრი გადმოცემები და თლათ ახლა 100%-ით ვერ დავეხმობთ მაგას, მაგრამ მოვლენეთ, მაინც ახლოს არის ეს კაცი. მაინც ახლოს. აკითხარი 450-90-ში დაბადებული, 425-ში გარდაცვლილი, 65 წელი სასახლეში გარდაიცვალა და იმ ეპოქასთან ეს უფრო ახლოს არის ვიდრე ჩვენ. და წყაროს დღევანდელი ისტორიკოსი რომ მოკიდებს ხელს, ჩვენ ახლა ვერ გადავაბარდგებით 2500 წელს იქით. ჩვენამდე რა წყაროებია, ამის გავაანალიზებთ, ლოგიკურად და მოვაწესრიგებთ და ასე მოვიტანთ თანამედროვე ეპოქაში. ეს არის დღევანდელი ისტორიკოსი. აბა ანგელოზები კი არ ამყვანან ეს დეფექტიანები, წარამარო რომ იბრიქება ყველა ქართველი ისტორია, ისტორია. არა, არაფერი არ ცეს. თავარი ისტორია გვაიწყდება ჩვენ. ღმერთისა და ადამიანის ისტორია ვისწავლოთ ჯობია. რა ტოლუარი ადამიანი და რა ჭკვიანი არის ღმერთი და რა გულღრძო, უჯიგრო არის ეს ადამიანი და რა მოსიყვარულეა ღმერთი. სწორედ ამ მოსიყვარულე ღმერთს გავყვებით პროვიდენციულად ესთერში. მეოთხე თავის მე-14 მუხლი ამ წიგნის მე-14 თავის მე-14 მუხლი არის ეგრეთ წოდებული საკვანძო მუხლი. რა წერია და მარდოხაი რო ეუბნება ესთერის რო შენ თუ ამას არ გააკეთებო შენ თუ ამას არ გააკეთებო. მაინც ღმერთი მაგას სხვა იმას დაავალებსო და ტყავი გაგძვრება შენს და იმხა ღმერთი მაინც გააკეთებსო. ამიტომ შანსი ხელიდან არ გაუშოთო. მიხედავთ ამისა ძალიან დიდი რისკის წინაშე დადგები ესთერი, ამას ჩვენ მერე გავეჩნობით, მესამე თავიდან რო დავიწყეთ. მაგრამ ჯერ ისევ ქსერქსეს რო დაუბრუნდეთ და შევიდეთ აიმეებში, რას აკეთებს ეს კაცი? ამ ხელა ხარჯები გაიღო, ნახევარწლიანი ღრეობა, მოგეხსენოთ რომ სპარსეთის იმპერიაში სამი სატახტო ქალაქი იყო სხვადასხვა აი ესეთი მონაცვლეობით. ერთი იყო სუზაში, შროშანი როარი ეკა შუშა ანა სუზა სპარსულად, მეორე არის ეკბატანაში და მესამე არის ბაბილონში. ბაბილონი ამან აიღო. ეს მონაცვლეობით ხანიქით არის, ხანაქით არის ეს ტიპი. და სასახლეში ახლა მიდის თავისებური ნადიმი და ღმერთმა როგორ ჩააგდო. მოვლენები ნახეთ როგორ ლაგდება. რო არ გაუსასტიკდა გული ამ ქალს, ჯერთი შეურაცხყოფელია. გარყოული გაგებით რო კითხულობთ, დაიბოღმებ. რა რა, ოპო გაბედა რა კაცმა რა, მე რო ხვდებით რომ პროვიდენციით ნახე ღმერთი რას აკეთებს. რომ აი ეს უნდა ჩამოეშორებინა ქალი ამ მდგომარეობიდან და მისი ადგილს უნდა დაეკავებინა საერთოდ უცნობ ახალგაზრდა ყმაწვილ ებრაელ ქალს, რათა ღმერთს ამის მეშვეობით თავის საქმე გაეკეთებინა და ჩვენამდე რო კითხულობთ ამას, აი ეს არის რო გვახარებს რომ შე რო გონია დამალულია ღმერთი შენთან არის და ვაი რო თუ არ გააცნობინებ ტყავი გაგზრება, ის საქმეს მაინც გააკეთებს. შენ კიდე ხელს ვერ შეუშლი. ეს ყველა უნდა ვიცოდოთ მეგობრებო. ამიტომ ჯობია შეგნებლობის რანგში ავიყვანოთ ეს და პირდაპირ მithumetes ხა ქრისტიანებმა ქრისტე უკვე განკაცდა მოვიდა მოხსნა იყო ქრისტიანი თუ არიცნობ ხმერს რა ქრისტიანი ხარ ტოლუ მაგრამ სამწუხაროდ საქართველოსი ტოლუების რწმენა არის გამეფებული არავინ არის ის იესო ვინ არის ის ნარკომანების გონია სანთლებით არ დარბიან ან 9 აპრილს რო დარბუნდნენ ჩვენთანაც ღმერთი რო ბღაობდა თაკომბალა და თავგასიებული წერეთელი მან ღმერთიც რა მეიცის არავინ არაფერი არ იცის ხალხო არ შეიძლება ასე უცოდინარობა ასე სიტულვე სირეგვენე და გერქვას მორწმუნე რა განსხვავება შენსა და აი სპარსელების შორის? რა განსხვავება? ხა არ ქრისტიანი, უნდა იცნობდე ამას. სამწუხაროდ დაივიწყა მორდოხაიმაც. ეს პატარა კაცს ნიშნავს ამის ინფორმაცია, შემცვლელია, საინტერესო ისაა ხა მორდოხაის. ხო, თუმცა ებრაელებია ორი, ერთი ბენიამინის შტომიდან არის და გითხარით ბენიამინი ვინ იყო, საიდან მოდის ეს შტო იუდასთან რო გაიყო რა. სხვათა შორის ეს შტო 2000-ს გაიყო, ნახევარი იქით გადავიდა, ნახევარი აქით, მაგრამ ამას როცა ვლაპარაკობთ და ლაპარაკობენ დაწვრილებით ჩაგვეძიავენ, ვიტყვით რომ თლიანი მთელი ბენიამინის შტო არ დარჩა იუდასთან, ნახევარი იქით წავიდა. ადამიანებში ხო იცი რა ძმები იყოფა იაკობი და ესავი და ხლა ერთი შტო როგორ გაჩერდებოდა იქა და ზუსტია კომპოზიციურათაც ხო და აქედან გამოვიდა თქვა ეს კიში ეს საული ვიცით პავლე
სხვა ახლა დიდი ისეთი ტიპები ნება არ, მაგრამ რაც საულმა თავი შეირცხვენა ამ შტოში, ის აღადგინა პავლემ. პავლეც ხომ მაგშტოს ჩამოვალ, მაგრამ პირველი მეფე ამ მონარქიის იმაში, რომელიც 112 წელს მეც გრძელდება, 1053 წლიდან ვიდრე 931 წლამდე გაყოფამდე, ჩვენ ესეც ვისწავლეთ. სოლომონამდე მოდი ვთქვათ ხომ, აი ეს სამეფო დინასტია, სულ იყო სამი მეფე. პირველი საული არის. ხო, კარგად დაიწყო, ძალიან ცუდა დაამთავრა. მერე დავით და ეს არის ჭეშმარიტი. აი აქიდან გამოდის, ხო? სახარებაში ეს არის მოხსენებული იესოს დაან ისეთ მიწერწინაპრად, ხო? დავითის ძეო შეგვიფარე, რომ დაძდნენ იესოს. და ესთერი, ჩემთვის იმიტომ არის საინტერესო, რომ როგორ მუშაობს ღმერთი, ისე რომ მე მგონია არ არის და გახარებული ვარ და ისე ჩემი ძალებით გონია რომ ვაკეთებ რამეს. ქსერქსეს ეს უნდა ცოდნოდა. მაგრამ როგორ გაიგებდა, რომ ეს ცოცხალ ღმერთს არის ცნობს და მითუმეტეს ებრაელებმა დაივიწყეს. ღმერთის ნება მათ იგნორ გაუკეთეს, იგნორაცია ღმერთის ნებას და დათანხმდა მაგას 50000, ჰაჰა 60000 კაცი. დანარჩენები დაკავდნენ მატერიით და დააკვირდით დღესაც მსოფლიოში მიმოფანტული ებრაელები. მსოფლიოში დაახლოებით 30 მილიონამდე, ზუსტი ციფრი შეიძლება 40-50 მილიონი და ადგილზე ისრაელში არის 6 მილიონი. ამერიკაში 6 მილიონია. არ დაძრულან? იცით რატომ? მაგარი მატერიალური ცხოვრებაში არიან, ლიბერალიში, ბანკები, ჰოლივუდი, მაგრამ როგორ ფიქრობთ, არ შესრულდება? შესრულდება. ვაი იმას, ვინც ღმერთის ნებას ზურგს შეაქცევს და მართლაც ქება და დიდება იმას, ვინც ღმერთის ნებას გაყვა და არ შეუშინდა იმას, რომ დანგრეულ ქალაქში შევიდოდა და არაფერი არ ექნებოდა და იქ დაიწყებდა ჯერ პირველში ტაძრის აშენებას. აღადგენდნენ ურთიერთობას ღმერთთან და ეს აღორძინება სულიერი აღორძინების წინასახია დაბადების სწორედ ის, რაც ჩვენ გავიარეთ ეზრასა და ნეემიას წიგში. კედელი სიმბოლოც გავიაზრეთ, ტაძრის სიმბოლო. და ახლა უბრუნდებით შვალეთში, რაც გამოტოვეთ, რა მოხდა იმ ებრაელებს, რა მოუვიდათ და რა მზადდება? ანტისემიტიზმი, მეგობრებო, ახალი ამბავი კი არ არის. ანტისემიტიზმი, ესე იგი, ებრაელი ერის მოწინააღმდეგეს ქვია ანტი. ანტისემიტიზმი, სემიტური ტომიდან არის, სემი, მოგეხ, სემი, ქამი და იაფეტი. სემის ჩამოავლები არიან ესენი. ჯერ კიდე ეგვიპტეში. როგორ უნდათ ამერის გაწყვეტა? სატანას, რა თქმა უნდა. რატო ებრძვის სატანა ამერს? რომ მან მოისმინა, რომ აქედან უნდა მოვიდეს იესო ქრისტე. დაუნდობელი ბრძოლაა დაწყებული, ესე იგი, მე-19 მე-20 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვა ვიდრე დღემდე. დღესაც ანტისემიტიზმი, მიუხედავად იმისა, რომ ლიბერალიზმია, როგორ ფიქრობთ რა არ არის? ფარულ ფორმაშია ეგა. არავის არ ეხახვება ებრაელები? არავის, მეგობრებო. ამიტომ პირველი აღმოჩენა ჩემი ეს იყო, რომ რაღაცნაირად შემესწავლა ისა და ახლა თუ ტუჩებს არ ამოუწუწნ ებრაელებს, ის პატივისცემა და სიმპათია მაგის მაგ, იმიტომ რომ ღმერთმა რატომღაც დაწუნებული, ესე იგი ერი, რომელიც ღმერთი დაიწუნა, როგორ ექცევა პროვიდენციულად. მე იმიტომ რუდუნებით ვკითხლობ ამერს, რომ აქედან იესო ქრისტე უნდა მოვიდეს უკვე ჩემი მხსნელი და იმ ოჯახში შემყვანი, რომელსაც ებრაელებისა და აბრაამის შთამომავალი ქვია. ესე იგი, ქრისტეში ყველა გავთავისუფლდით. ქრისტეში წაიშალა ჩვენი ნაციონალური სა და დავწყდით, დამშვიდით და ველოდებით იმ ახალს, იმ საუკეთეს, რომელიც წინ ველოდება ახალიცა და ახალი დედამიწა. აბა რადგან ამის კითხვა? აბა ამით ახლა თავი გამოვილაყოთ. ხო, ჯობია წამლები ვიკეთოთ მაშინ, ვიფშვიტინოთ და სულ ერთია გოგო ხარ, ქალი ხარ, აგინდა გინდა ის მიიკერე, სასქესო ორგანო ვაგინა, გინდა კუტო მოიჭერი და გადააგდე. აი ეს მეგობრებო, ეს ახლა არის გამოთაყვანება. ხო, ერთხელ და სამუდამოდ ეს თურ წვენას ვინმე საკ მერყეობს, გთხოვთ და დავამუშავოთ კარგად ეგ საკითხები რა. ამას ღმერთი მიხედავს ყველას. ჩვენ არ ვიმონაწილოთ მაქსფეროში. ამ წიგშიც კიდე ისмахარებს, რომ როგორი ერთგულია ღმერთი. ხალხმა ერთგულება არ იცის. იატოვის. ვინც ის როგორ დაცინოდნენ იქ რო წავიდა და უცნაურია, ნემია რატომ არის გამორჩეული თლიანად ერთი წიგნიც კი, რომ მიუხედავად ამისა ის არ დაბადებულა ისრაელში, აი ვინ არის კიდე ჭეშმარიტი პატრიოტი. აი ვის უყვარს ღმერთი, ის არის პატრიოტი. ის ღმერთის მითითებებით აკეთებს, მიწყობს ცხოვრებას აქ. ღმერთის მითითებით მრავლდება. და არა თავისი ლიბერალური ხუშტურით, რომლის პრეზიდენტი სატანა არის. ამიტომ ხილება არის საჭირო, ვინ იბრძვის ჩვენ. აი დაიწყო გენოციდი, ჩაფიქრებულია. ხედავ რომ ამით შეაჭანჭყაროს ღმერთმა და მართლაც შეჭაჭყანდა. ის ახალი დღესასწაული, მართლაც სასწაული პურიმი, რომელიც ამ წიგნიდან არის და დღესაც ებრაელები ამ დღესასწაულზე იგონებენ ამ წიგს და კითხულობენ. აი ეს პურიმი კენჭისყრა რო ააგდეს, როდის უნდა დაჟილიყვნენ ისინი. ნახეთ ებრაელებმა როგორ მოუხმეს ცოცხალ ღმერთს და ისე ხედავ პროვიდენციით ღმერთმა მოაბრუნა ხალხი და ცოცხალი ღმერთი როგორც არსთა გამრიგე ისე წარდგა ამათ წინაშე. ხო ჩვენ ვკითხულობთ ამ მოვლენებს გვაშორებს ჩვენ 2500 წელი. უპირატესობა გვაქვს როცა ქრისტე გავიცანით და ისტორიას იმიტომ ვკითხულობთ საიდან გამოვიდა მაცხოვარი და რა დიდი უპირატესობა აქვს ქრისტეს.
ჩვენ ხო ვკითხულობ ცოდვადაცემული ეპოქა, ცოდვილი ხალხი და რწმენაში დალოდებული უნდა ყოფილიყო ისრაელელი. მათ ტრადიციებით დაავიწყდათ. ვლაპარაკობ ბიბლიურ ტრადიციებზე, მოსეს ტრადიციები და არა მიწიერი. ის ტრადიციები, ადამიანური ტრადიციები დააბრუნეს. შესაბამისად, სინაგოგები, თავშესაკრებული ემიგრაციულ იმაში რო იყვნენ გადახვეწილები, რო ერთად ყოფილიყვნენ, ნაციონალიზმი ნელ-ნელა მუშავდებოდა. იცით რომ ბაბილონში ჩაეყარა საფუძველი სინაგოგების, დღესაც რო გრიალებს ხო თავისი კულულები და თავის ცილინდრები და გონიათ ახლა ღმერთს ემსახურებიან და იესო ქრისტეს დღესაც აგინებენ ძალიან ბევრი. ამიტომ ანტისემიტიზმი უკვე ებრაელია. თვითონ არის მოწინააღმდეგე ქრისტესი, იზდაზდებს ქრისტიანს. პარადოქსია. ჩვენ კი ებრაელები შევიყვარეთ ქრისტიანება. ქრისტიანება ებრაელები შევიყვარეთ და ებრაელები ქრისტიანებს დევნიან. უცნაურია პირდაპირ. თვითონ იქცნენ ეგენი ანტისემიტებად და არც იციან ეს არ გეუბნებთ სიტყვების თამაში. და სანამ ქრისტე იქ არ შევა, მაგათ პრობლემები ექნებათ. იმიტომ რომ მიეცნენ მატერიალიზმს, გადაირევა დავითი და ისინი რომ წამოაყენოთ ახლა ეს ხალხი, რა ხდება ისრაელში? პარადები, სექსუალური ჰომოსექსუალიზმი. ვერ გაიგებ ვინ არის წარმართებიდან აღრეული და ამ დროს არის სინაგოგის მე რაღაცა შეთითხნილი იუდაისტური ნაციონალური რელიგია და აი ეს იწვევს ანტისემიტიზმს უკვე ახლა. ახლა რით არის გამოწვეული ანტისემიტიზმი? მაშინ გასაგებია რით იყო ანტიქრისტე. ებრძვის, ესე იგი, სატანა არ მოვიდეს იესო ქრისტე სოფლიოს მხსნელი. ეხლა რატო გრძელდება ანტისემიტიზმი? პირველი სოფლიო ომი, საუკუნეებში, მეორე სოფლიო ომი, აქეთ საბჭოთა კავშირი. რატო? სწორედ იმიტომ, შემოკარგებ რომ ებრაელი ერმა დაივიწყა ღმერთი და თვითონ ნაციონალიზმში არ მოჭდა. და მაგარი ტიპები ვართ, ბანკებს ეგენი განაგებენ, მაგარი მატერიალისტები არიან და აი ნახე ღმერთმა აუჯანყა ხალხი და ანტისემიტიზმი ეხლა რომ მიუშვა ებრაელისკენ, ჩვენ არაფერი პრობლემა არ მოგვივა, იმიტომ რომ იესო მოვიდა. და ამიტომ თანაუგრძნობთ ებრაელებს, რომ იმიტომ დაგდებენ შენ, რომ შენ ღმერთი ხო დაივიწყე. და შენზე რო ყოფილიყავი დამოკიდებული, იესო არ მოვიდოდ, ხო სიტყვაზე ვიძახი. და ეხლა რატო არ მობრუნდები შენ ღმერთისკენ და გაგრძელდება ეს ანტისემიტიზმი მანამდე, სანამ ესენი ჯგუფი არ მოვლენ და სულ ბოლო ანტისემიტიზმი მთელი მსოფლიო გაერთიანდება ამერის გასაწყვეტად. იცით თუ არა, ეგ აპოკალიფსში ჩაწერილია და აი მერე მოდის იესო რო ჩაერევა და ეს ბოლო არმაგედონი. ამით დასასრული არის ესხატოლოგიური ამ დედამიწაზე ცხოვრებისა. მანამდე პრობლემების წინაშე სულ იქნებიან ისრაელიელები, იმიტომ რომ მათ არ შეასრულეს ის, რაც უნდა გაეს სპარსეთში მათ. ცოცხალი ღმერთი კი არის ქადაგეს. თავიანთ სახკარს მიხედა ყველა სპარსული ისწავლა და გაგრიალდნენ და რა უცნაურია, რასაც არ ელოდებოდა ესთერი, წარმოიდგენდა იმას, რომ დედოფლის ადგილს ეს დაიჭერდა და აი ამის ხელით ებრაელებს დაანახვებდა ღმერთი თავის სიყვარულს. რომ აი რატო ჩავარდით მაგ მდგომარეობაში, ხო გითხარით, წამოდით აქეთო და თუ ხართ მანდ, რატო დამივიწყეთ? მაგარი წიგნია, მეგობრებო, ამ კუთხით თუ შეხედავთ და მე არ მინდა გამიგრძელდეს დრო, დაგღალოთ და შემოვინახავ კიდე ამას ჩვენ ხო კიდე წინგვიდებს 4 კვირა და 4 კვირის განმავლობაში არერთხელ დავურუნდებით ამ თემებს და კიდე უფრო და უფრო ნელ-ნელა მოხდება ჩვენი დახვეწა ცნობიერებისა ამ მასალასთან მიმართებაში და იქნებ ჩვენი გული ზგათბეს და მე უფრო მაგრად გავიგებთ იესო მარა გააკეთა. მე უფრო კარგად გავიგებთ ყველა ადამიანი რატომ ასაყვარელი გამიგეთ, როგორი გული დაგწდება, როგორი დეგრადირებულია თაობა, რო გადახედავ, რა ვქნათ, ჩვენზე არ არის დამოკიდებული ის გადაგჩენია. ილოცოს ქრისტიანმა ადამიანმა, რომ ყველა ადამიანს მოუბრუნოს გული, არც ერთი ადამიანი არ უნდა დაიკარგოს. ამას კი იძახის იესო, მაგრამ ამტრულებს ეს ჯერათ იმის ადგილზე, რომ რაღაცა წარმართული რელიგიაა ქრისტეს სახელით. ყველაზე დიდი დანაშაულია, როცა ქრისტეს იყენებს შენი წარმართული ვნებებისა გამოთ ამას რწმენას დაარქმევ. აი რატო ვიჯებით საქართველოში 1000 წელზე მეტი ეს ბაგრატიონების დინასტიამ ტყავი გაგვაძრო და ღმერთმა არ მოვაშორა. და აგერ სპარსელებს 228 წელში გაუფთას უყველაფერი, ხო? ჩვენ რა ღმერთი გაგვიწყრა? თუ შინაური ომი, თუ გარეული, თუ აწიოკებები, ეს დიფერენცირება სოციალური, შენ გლეხი ხარ და გლეხო ხარ, შენ მუშა ხარ და მუშა ხარ, შენ ვიგინდა რა? აა, წამას არ იკეთებ, მუშა ხარ. მუშები რო ამოიღოთ სამყაროდან, წმენდავები, მკერავები, პლანაკეში რას გამიკეთებს? ეხლა მე საქართველოს 24 წელია დავტოვე და ეხლა ისეთი პირობები არის, რომ გადავხედი ამ იმეებში, YouTube-ებში, გული შემეწუხდა. მადლობა, ღმერთო, იქ აღარა ვარ. გადავირეოდი, ნუ. სადაც ხოვნა გახვიდე, კაცი ხარ ბოლო-ბოლო, ვიღაცას ხოვნა ხელი ჩამორთვა. ნარკოშა მინდა, ეხლა მე ეკრო, აა, ევროპელი ხარ? არა, მეც ევროპელი ვარ, ჩემი დედა რა. და და გოიმათ უნდა ჩამთვალოს. აა, არ ეწევი, გლეხო ხარ რა. ამის გამო ხალხი ნახეთ რა დღეში არის. თვით პარლამენტში ხომ ამხილას სააკაშვილი მერთხელ, ნუ მოდი უნდა თქვათ, რომ სააკაშვილი ამხრივ. კაცი რომელიც არც პლანს ეწეოდა, რომ მოვიდა და არც წამარწი იჭდა და არც ქურდები ევასებოდა.
მერე მომგონი ესეც გამოათაყვანეს, იმიტომ რომ სულ ცოტა кайფებული იყო კაცი რა. რაღა ექსტაზებს მაგასაც შეუგდებდნენ, აბა, არ გინდა საღორეში პრეზიდენტი იყო და საღითვალით უყუ როგორებს? უნდა დალიო, გამოაჯუკეს კაცი, გაათახსირეს. აი ივანიშვილი არა ეს, არ ჩაკეტილი ბრძენი არის რა, რაღა ატაქსერსე და რაღა ეს. აი ეს არის ქსერქსე თუ არის. პატარა იმპერიაში მეორე მოსულა, პირველი მოსულა, მეორე მოსულა ბიზინა იქით, ბიზინა აქით. ბიზინა თუ და ბიზინასუ და დაყვება ხოროვა, ბიზინას მომღერალი შვილი, ბიზინას ეკა ხელოვნება მწოდნე. ბიზინას დონეზე ვართ ხალხო, გეუნებით, აი დაწყევლილია ერი. მაგრამ როგორ უნდა უშველო, მე არ ვიცი, ცი. კარგია რომ ვიღაცებს მაინც ან იუმორით, ან იმით გავაგებინოთ, ესა და დისტანცირება მოახდინოს და ისევ ღმერთის ჩარევით. იმედია, რომ ვინც მოუხმობს ღმერთის სახეს გადარჩება. ერში დიდი დოზი თუ იქნება ღმერთის მოსიყვარული ადამიანი, ლოცვა კურთხევას ბევრი ამას შეუძლია. შიოლაშვილის ლოცვა კურთხევა აგერ არის ناقოფი. ნარკუშები გაზარდა შიოლაშვილი. ა ყველა ნათლულია ის, ვინც ახლა თქვენ თბილისში უყურებთ 5000 თუ 10000 კაცია, სულ ყველა მონათლულია შიოლაშვილის მიერ. აი ეს არის ნათელი მირონობა. ახლა არ მითხრათ რომ ესე არ არის. ბავშვებიდან ყველა ჩააყოფინეს ვედროში თავი, ახლა ეგრე არის და თან კიდე ციგნიც არ გამოსა, რომ დაირაზმა ხალხი და ნათლა და ნათლა შიოლაშვილის ცოდვაში აქ ფეხი არ ვიცი რა. დღეა და ღამე გუნა იპუტავდეს თავს, შემოიხიოს ისა და ჯვალო ჩაიცვას, როგორც მარდუხი და კარდაკარდადიოდეს. მას კიდე ღმერთის სტატუსი აქვს ხალხო. ღმერთის და ორი ღმერთი, ხო იცი, არანაკლები ამბიცია აქვს ბიზნესს და ახლა აი ორი ღმერთი, ვინ ვის ახლა აი ბიზნესს უწყდება, ის ღმერთი, მე ღმერთი, ახლა ტრანსცენდენტი ღმერთი, მე იმპერია ღმერთი, არა ზმა ვა და აი ეს მიდის ახლა. და ელოდება როდის, ა ყურში მარილი ჩაყრა, არ გაამართლა, ვერ ჩააყარეს თუ ხელი აუკანკალდა, მცდელობა ციხეშია გამოწყდეული. ახლა ელოდებიან იქნებ გაძვრეს სული. და აი მერე ბიზნეს ზეობა ნახეთ. მე მიქარავს ატაქსერსე და კამბიზი. აი ეს მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ახლა მე ცოტა გადავაჭერბე, უტრება, იუმორისტულია, მაგრამ არსი დავიჭიროთ საუბარში. ესთერის ციგნის კითხვის პროცესში მე ბევრჯერ რომ ვთქვა და მიუბრუნდები თემას, სულ თანამედროვე ის მაგონდება და ის სიყვარული, რაც ღმერთმა ჩვენთვის გაიმეტა. ძალიან ჭირს ცხოვრება დედამიწაზე ღმერთო. ამიტომ ღმერთი იმიტომ ჭირდება ადამიანს, რომ რაც დროგავა უფრო და უფრო შეჭირებაში წავალთ. ეს ნაგზონ, რაც დროგავა უფრო და უფრო დაგვცინებენ. უფრო და უფრო ისე კარჩაკედილი გაიტყვი, აი კარჩაკედილი ცხოვრებას ეწევა. არავინ არ უნდა. იცი არც სვამს, არც არაფერი. ანგელოზე აფრინდი, ხო? გახსოვთ როგორ უდიერად მოიხსენება ადამიანი, რომელიც არის ესეთი ზნეობრივი. ხო, ბიჭო, რა არის? არ ეწევა, არც აფრინდი, მაშინ აფრინდი. და როგორ ცხენია შენ თუ ძლიერი არ ახარ. როცა ღმერთს არ იცნობ, ყველა ვარიანტი შეგაცდენენ. ყველა ვარიანტი რო ჯოგს დიდი გავლენა აქვს. როგორ ზალით ჩაგტრიან პაპიროს და მოგაწევინებ, ზალით ჩაგიტენავენ და ტაბლეტკები ხო ოხრათ არის. ხო ხო გინდა ის ტონუსი რა და მოგიჩოჩდება როდის რა დაბოგმილი ხარ. აა ეს ტონუსი დალი და შეიძლება კარგად იქნები. უი აღარაფერი აღა ეს ხო ჯოჯოხეთი ეს ცხოვრო. ხო ხო საყვალელმა მიღალატა შეყონა. აგერ დალი რა გაფერად შეიძლება კარგად იქნები. დალებს და გიჯი. შეიძლება მუსიკაც კიდე რა დაკა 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 ტლინკა ფეგე ფეხსაწე დაწერა და მეორე დღეს ლომკებში გა. აა ლომკები აი დალი ისე კარგად და სვამწრი და ტრიალებენ აი მაშინ. ეს არის ბიჭო ცხოვრება. ესენ უნდა შეყარო ერთ ადგილზე. ნახო რა ქვეყანას აშენებენ. და ეს ჩაფიქრებულია. ღმერთს აქვს ეგეთი ადგილი. სუყელე ეს ხალხი. სხვადასხვა ის, ვინც განუდგა ღმერთს და წარმართული მასში გავიდა და სხვადასხვის ნარკოტიკების წარმართული ღმერთიდან იღებს სათავეს. ქრისტიანულ ღმერთს ეს არ ჭირდება. ნარკოტიკის უკან ხო ჩვენ ადგას. იგივე ლოთობა, იგივე სუყელაფერი, ეს რა ყველაფერი რაც დამახინჭდა, რომელიც საწინააღმდეგოა, რაც ღმერთის გაჩენილი ყველაფერი საწნამ თავის სამსახურში გადაამუშავა, შეტენა ხალხს, პრო დააჯერა. რა არაფერი არ არის, არავინ არ არის, ნუკეშინია, მორალი არ არის, რაც გინდა გააკეთე. არ ჯოჯოხეთი, არაფერია, სულ 60-ია, აქაც 60-ია, იქაც 60-ია, რაც გინდა ქენი, სულო და გულო. კი, როგორ არ გინდათ, ამას არ ადასტურებს ბიბლია. ამიტომ ჩვენ მაინც გამოვეყოთ ამ ამბებს მეგობრებო და ზუსტად გავიგოთ რა წერი აქვს. ატაქსერქსე სწორედ ღმერთმა ისეთ მდგომარეობაში ჩააყენა. ესე იგი საზღვარი დაარღვია ქსერქსე. ზოგან ისე მოიხსენება ეს ზოგო ის, მაგრამ ქსერქსე დავტოვოთ რო არ დავიბნათ ქსერქსე. მოკლედ გამოჭუკდა დალია. აუვარდა თავში. მოითხოვა ცოლი. ცოლი გაბრაზდა. ხალე ის ცალკე იმათი ცოლების ის, როგორც ხდება რა, პრეზიდენტი თავის ცოლებს აკაც კი და ხვდება. კაცი ცალკეა, ესე წესი ესეთ რო გაართო იმის ქალები და ეს დედოფალია პოლო-პოლო ხო და თავისი ამბიცია აქვს ამასაც. უცნაურია გულიც როგორ გაუსასტიკდა და დაარღვია სამი წესი აქ ნატალია მაცილაპარა უერმონიზმს და დაყვდებით ხომ? ნახეთ, გამოიცა სულელური კანონი. უცნაურია რა. როგორ აყვა და გამოიცა ესეთი კანონი შეშენა. ე, ცოლები ახლა ამას მიბაძავენ, უკაცრავად და გამოგვიშვამენ. საასრეფოდ კანონი გამოიცა. როგორ ქონარა აბა ცოლე ვაფშე ტყავი გააძეთ. ნუ აღმოსავლურ სპარსულ და დღევანდელ მუსულმანურ სამყაროში ქალი როგორც ის არის მოსახმარნიებთი ისეა როიცოდეთ. ეხლაც ესეა.
ქალი გარფასობს. მადლობა ქრისტეს, რომ ქალი აღადგინა და დააფასა, მაგრამ არ გადააფასა, როგორც დღეს ლიბერალებმა გადააფასეს და ქალს ქალობა აღარ უნდა, კაცობა უნდა, კაც კიდე რომ გადახედა, შენ თუ კაცობა გინდა, მე შენ ქალობა მინდა და ისევ დამახინჯებული გერმაფროდიტული ურთიერთობაა, მაგრამ დამახინჯებული, არანაირი ჰომოსექსუალიზმი. ეს არის ფსიქოლოგიური, მისტიური ჰეტეროსექსუალიზმი. ხომ მხოლოდ დამახინჯებული, იმიტომ რომ შენ თუ ქალობა არ გინდა და კაცობა გინდა, მე კიდე კაცობა არ მინდა. და ეგ არ არის. და ერთმანეთს ესე ეძებენ. აი ეს არის ყველაფერი გაუყოღმართებული. იმიტომ რომ ერთმა წესებით და ქალი კაცთან არის. ეს საწყისები, ეს არის ჰარმონია, ეს არის მთლიანობა. ჰომოსექსუალიზმი გაჩენა ედემის ბაღში. ადამი, ადამახი, ადამიანი გაჩნდა. ხო, რუსულად, რუსულში სხვადასხვაის მუშინა რა, მუშ, მუშინა. ფუძე ისეც აქვს, მუჟესტვენი, მამაცი. ჟენშინა ცოტა ისეთი რაღაცა, ის სინაზესთან, უფრო ნაცგრძნობებს როიწევს, იმიტომ რომ მამაცობას მოკლებული არის ქალი. ეს კიდე შეურაცხყოფათ არის ახმული ლიბერალურ თეოლოგიაში, ფილოსოფიაში და ქალი ისე დღეში არის, ეხლა რა ვიცი, ქალი არის ყველაფერი უკვე რა. და საერთოდ ბევრ ქალს უნდა გენიტალიებს გაუსინჯოთ, იქნებ სასქესო ორგანო კაცისა აქ უკვე და აქვს კიდევაც ბევრს. მოკლედ კატასტროფის წინაშეა დედამიწა. ჩვენ ეხლა რატო ვლაპარაკობთ ამას? ყველა ჩათრეული არ ვიყოთ მაგმორებში. მოდის რა ნაკათი. და თუნდაც აზრით, იცი რა, უიმე ცოდვები არიან, ავადმყოფები კი არ არიან, ნეგეთები დაიბადნენ. ჰომოსექსუალიზმი ეს დაავადება კი არ არის. და ჯერ ერთი დაავადება არის, ცოდვა ესა. ცოდვა. და პირდაპირ წერია რომ ვერც მამათმავლები, ვერც მალაკოსები, ვერც ლოთები, ვერც მეძავები ცათას სასუფეველს ვერ დაემკვიდრებენ. მაცხოვარმა თქვა ეს იესო ქრისტემ, რომელსაც ეგინც ახსენებენ. ეს იდიოტები ესენი. ამიტომ ეს ხალხი მართლაც საცოდავია, იმიტომ რომ ცოდვაში რჩებიან. ქართულ სიტყვაში საცოდავი ნიშნავს ცოდვაში დარჩენილს, მაგრამ არ ითქვიან საცოდავს ამაზე, ვინც ქრისტიანია. მე არასოდეს არ ვთქვი ქრისტიანზე, უი საცოდავი, ის მოუკვდა, ეს მოუკვდა. ანუ გამოსყიდული ხარ. და ქართულ სიტყვაში ნახეთ რა კარგად არის ეგა საცოდავი. უი ცოდვა. ხო, ცოდვა, ცოდული ბუნებაშია. თუ ქრისტეს არ მოუხმოს დარჩება, მაგაში მართლა საცოდავია, ცოდვის შედეგად ტყაპანს მოანდეს, სადაც ჯერ არ სატანასთან და აი მე რომ ნახოთ რა ჭხერაობა წავა იქა. ასე რომ მეგობრებო, გავერთ ახლა მე ამ თელი რაღაცეებით და თქვენი ესენც შეიძლება გადავალე ყურები და მომიტევეთ, ჩვენ დაუბრუნდეთ ჩვენ იმას და ვთხოვოთ კიდე ღმერთს ყოველი დღე, რა თქმა უნდა, მისი დღე არის, მაგრამ განსაკუთრებულად დღე, რომელიც მედიტირება ხდება და სპეკულირება საღვთო წერილზე, ისე სრულყოს ჩვენი გონება და ჩვენი გული, რომ დიდი დოზით შემოიტანოს ეს და მისი სიტყვებით იმართებოდეს ყველაფერი. სამყარო მისი სიტყვებით იმართება, ჩემი გული და ჩემი გონება იყოს ისეთი, რომ ძალამიეცეს ჩვენ სიტყვებს, დაგვამუნჯოს, როცა სისულელეს ვიტ. აი გაგვაჩეროს თითქოს, აი აურიოს ჩვენი საუბარი. ენაწყენი გაგხვადოს, როცა მისი მთელი დიდებით მისი ნება გამომჟღავნდება ჩვენ ლოგიკაში და ჩვენ შემეცნებაში. ესე რა აზრი აქვს მეგობრებო ცხოვებას? მაინც ჩაბზაღლებით ერთ ჩვენ ერთხელ და მოდით რა, როცა ქრისტიანი იმაში შევალთ, თვითონ ტერმინი ჩაძაღლება აღარ იყოს და იყოს გარდაცვალება. ხო არ ქართულში ჩაძაღლდა? კანგე, ძაღლი იყოს შენი მკვდრისა და კანგე. აი შეიძლება ადამიანს ღმერთის გაჩენილი ადამიანს ჩაძაღლდა უთხრა. ეს არ არის სწორი. ქრისტიანები ძაღლები არ არიან, ადამიანები არიან, გამოსყიდულები არიან, იმიტომ რომ ქრისტიანი ქრისტემ ეს ხალხი სულყელა გამოისყიდა. ის ვინც რუსთაველის პროსპექტზე ხლა თავისუფლებას აწვევა ვითომ ეს ტოლუები. აი თუ მეტ ყურადღებას მივაქცევთ, ის შემოდის ჩვენი მასწავლებელია სულიერი და ამ წიგნზე დაყრდნობით ჩვენ სწორ წარმოდგენას გვაძლევს სამყაროში მიმდინარე პროცესებზე, მეგობრობაზე, სიყვარულზე, ოჯახზე, სქესზე, სექსზე, ყველაფერი მისი გაჩენილია და თუ ღმერთის ნებით მოвихმართ, ღვინო იქნება ეს. თუნდაც აი წამალი ნარკოტიკი იმ შემთხვევაში, როცა განგრენა გაქვს, როცა ანესთეზია საჭიროა, გაიკეთო უნდა, მაგრამ ეს ახლა საკაიფოდ გაიკეთო. თანდათან მე გაგიჭდება ძვაჩვენ, ის დაკარგავ, ესე არ არის, ეს მოგონილი არის მხოლოდ იმიტომ, რომ დაუყუჩებელი რო არ ყუჩდება ტკივილი და სამედიცინო იმაში უნდა იყოს ეს. და აუცილებლობის გამო უნდა იყოს დანიშნული ეს და არა გამაბრაზე ახლა ვიღაცა და მასვით რა რაღაცა ახლა მინდა გავერთო და ვიცინო და ვიღრიალო და კლუბში შევიდე მხოლოდ იმიტომ, რომ დავლიო და მე ვიტალინკავო როკვები რაღაცა სულელური ნორმალური ადამიანი იქშევა. ეს ხო ჯოგის დაწესებულებაა, ეს ხო სატანის დაწესებულებაა და მსოფლიოში რამდენჯერა აფეთქეს, აი პალესტინაში, აი ეგეთ ადგილებში შედიან. ქრისტიანი არ შევა იქ, სადაც ძალიან ბევრი ხალხი არის რა. იქ შეიძლება რაღაცა მოხდეს. აუ და მოერიდო ასეთ იმას, ეს ჩვენ არ გვეხება. მერც მადლობა უთხრათ, რომ ჩვენ სწორად გვახერდებს სამყაროზე და თავისებური გაგებით მომცეს ძალა და შეგნება თითოეულ ჩვენთაგანს ვილოცოთ და ის ხალხი, რომლებიც ჩვენი ნაწილია, ერისა, მაინც ქართველენოვანია, იქნებ გული გაუნათეს რა და რაც მეტი ადამიანს შევიძენთ ჩვენ, უფრო კარგია, იმიტომ რომ ჩვენიანი არიან ეგ დებილები,
და არც იციან რა საკეთებენ ბნელს ავალს და არა უწყიან ვიდრე ვალს. სინათლეა საჭირო. ამ დიდ სინათლეს იესო ქრისტეს, რომელიც ბიბლიიდან მოწოდებულია, კიდე ერთი ნაწილი მიუძღვენით ესთერის წიგნით და მადლობა ღმერთო, რომ ეს წიგნიც დაგვაწყებინე. აგვატანე 4 კვირა გვაცოცხლე შენი სიყვარული, შენი შემწევთ, რომ ეს სიტყვა ბოლომდე გაჭდეს. ისე არც ერთი არ წაიყვანო ჩვენთაგანი, სანამ ეს სიტყვა ბოლომდე არ გაჭდება. მერე კი წამიყვანე, მიმიღე შენთან უფალო ნეტარებისთვის, გაჩენილი ნეტარებაში უნდა დავივანოთ. დიდი მადლობა მოსმენისათვის.